მშვიდობისა, ხუთშაბათის საქმიან დილას ვიწყებთ. დღეს 13 თებერვალია. ტელეპიროზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად ზუსტად 7 საათი და 27 წუთი სრულდება ამ დროისათვის. 2020-2030 წლებისათვის შესაძლოა ADB-მ საცხოვრებლად ვარგისი ქალაქების განვითარების საინვესტიციო პროგრამისათვის 362 მილიონი ევრო გამოყოს. ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე რეგიონული კომიტეტის სხდომაზე საქართველოს მთავრობის მიერ რატიფიცირებისათვის წარმოდგენილი საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკის სასესხო შეთანხმებას წარადგენს. 2020 წელს 11 თებერვალს ფოთის ნავსადგურის ოპერატორმა APM ტერმინალსმა ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს ახალი ტერმინალის მშენებლობისათვის მიწის სამშენებლოდ გამოყენების პირობების დამტკიცების შესახებ მიმართა და განცხადება ამასთან დაკავშირებით გააკეთა. APM-ში პარალელურად ამბობენ მედიისათვის, რომ ისინი არსებული პორტის გაფართოებას და გაღრმავებას გეკმავენ. მათივე ინფორმაციით, კომპანია 250 მილიონი დოლარის ინვესტირებას და 13.14 მეტრის სიღრმის ფარგლებში ახალი ნავმისადგომის მოწყობას გეგმავენ. მიიღებს თუ არა განცხადებაზე დადებით პასუხს კომპანია ვიცე-პრემიერმა ამაზე წინასწარ კონკრეტული პასუხი ჯერ ვერ გაგვცა. მაია ცქიტიშვილის გუშინ ამ მიმართვაზე ინფორმაცია არ ჰქონდა. მიწის ნაკვეთის სამშენებლოდ გამოყენების პირობების დადგენისათვის აუცილებელია ქონების ეროვნული სააგენტოს თანხმობა. შესაბამისად, თანხმობა დამოკიდებულია სხვა ადმინისტრაციული ორგანოების თანხმობაზეც. მინისტრი ამბობს, რომ თუ კომპანია სახელმწიფო სპორტის გაფართოება გაღრმავების ნებართვის თხოვნით მიმართავს, ამ საკითხს ყველა შესაბამისი უწყება განიხილავს და გადაწყვეტილება ისე იქნება მიღებული. გუშინვე ანაკლიის კონსორციუმმა განაცხადა ამ ყველაფრის და ამ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ, რომ მათ აღარ რჩებათ სხვა გზა და ისინი არბიტრაჟს მიმართავენ. მცირე და საშუალო ბიზნესისათვის საქართველოში მთავარი პრობლემა ფინანსებთან ხელმისაწვდომობაა. ეს შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის მისიის დირექტორმა პიტერ ვიბლერმა განაცხადა. მისი თქმით, საქართველოში მსხვილი ბიზნესისათვის დაფინანსების უფრო მეტი წყაროებია და მათ სესხებსაც უკეთეს პირობებში აძლევენ. ფინანსებზე ხელმისაწვდომობის გაზრდის და კიდევ ერთი ინსტრუმენტის გამოყენების შესაძლებლობაზე ვისაუბრებთ დღეს სტუმართან ერთად. რა სჭირდება, რა აკლია და რა უნდა გაკეთდეს სალიზინგო კომპანიების განვითარებისათვის, როგორც საკანონმდებლო ბაზას, ისე სხვა სტრუქტურებს. ამ თემას ვუბრუნდებით სალიზინგო კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელთან საუბრით. აიეტ კუკავა შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში. გამართული ფინანსებით, რეპუტაციით და ზრდაზე ორიენტირებული გეგმებით კომპანია McDonald's-ი საქართველოს ახალ პარტნიორთან ერთად იწყებს მუშაობას. McDonald's საქართველოს მსოფლიოში აღიარებულ საერთაშორისო კომპანია Havi Logistic-თან გრძელვადიან თანამშრომლობას აანონსებს, რაც იმას ნიშნავს, რომ McDonald's-ის რესტორნების ქსელის მემარაგების მართვას 45 წლიანი გამოცდილების მსოფლიო დონის კომპანია უზრუნველყოფს. McDonald's-ის საქართველოს და Havis გეგმებზე ვისაუბრებთ სტუდიაში კრისტიან ნოვაკი, East Europe Havis უფროსი ვიცე-პრეზიდენტი და თენგიზ გაპანაძე, McDonald's საქართველოს გენერალური დირექტორი შემოგვიერთდებიან. 29 აპრილიდან 3 მაისის ჩათვლით უძრავი ქონების საერთაშორისო გამოფენა უნდა გაიმართოს, რომელზეც სამშენებლო და დეველოპერული კომპანიები, საკონსულტაციო და საფინანსო ორგანიზაციები მომხმარებელს მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე საგანგებოდ მომზადებულ შეთავაზებებს წარუდგენენ. გეგმები და მიზნები ღონისძიებისა, რომელსაც Property Georgia, FIAPSI Georgia, Expo Georgia, საქართველოს უძრავი ქონების და ბიზნეს ასოციაციები ერთობლივი თანამშრომლობით გეგმავენ. დეტალებზე სტუმრები ისაუბრებენ. ლევან ვებხვაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ლიკა ქარდავა, Property Georgia-ს დამფუძნებელი გვერდებიან სტუდიაში. იქამდე კიდევ ერთი გამოფენა გველოდება 4 აპრილს დედაქალაქში კიდევ ერთი მასშტაბური ღონისძიება უნდა ჩატარდეს. Sheraton Grand Tbilisi მეტეხი პალაცში უძრავი ქონება გამოფენა გაყიდვა Aria Expo 2020-ის მასპინძელი იქნება. ვინ იქნებიან წარმომადგენლები ორდღიან გამოფენაზე და რა ტიპის შეთავაზებით ისარგებლებენ მომხმარებლები, თათია ჩაფიჩაძე და მისი სტუმრები გაგვარკვევენ დეტალებში. თამარ მაშავა, Aria ჯგუფის დირექტორი და დამფუძნებელი და ნინო ჯინჯილავა, Aria ჯგუფის მმართველი პარტნიორი ისაუბრებენ Aria Expo 2020-ის გადაცემის ბოლო ბლოკში. დილამშვიდობის ყველას მოგესალმებით, ყველას ბედნიერ და ბარაქიან დღეს გისურვებთ. ტრადიციულად ტელეპიროზე BMG-ის გუნდი ვქოგავთ ჩვენს საქმიან ეთერებს. საქმიანი დილით ვიწყებთ ანა ლაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ. და გიორგი საკეთებს. ლეონდო საქმიანი დილას. კი ბატონო. კარგი, სანამ საქართველოს ეკონომიკის ამბებზე გადავალთ,
კიდევ ერთი თემა, მულტინაციონალური შვეიცარიული ბანკის ცნობილი და ბოლო პერიოდში საკმაოდ გახმაურებული Credit Suisse-ის მთავარი აღმასრულებელი დირექტორი ტიჯან თიამი გადადგა. ამის მიზეზი გასულ წელს მომხდარი ორი ჯაშუშური სკანდალი გახდა. ამის გამო, რის გამოც ფინანსური კონგლომერატი საკმაოდ დაზარალდა. საუბარია, რომ Credit Suisse-ის დირექტორთა საბჭო დაეთანხმა მის გადადგომას და ახალ დირექტორად Credit Suisse-ის ვეტერანი თანამშრომელი თომას გოქშტეინი დანიშნა. ამის შესახებ თავად ბანკის ოფიციალური განცხადებიდან ირკვევა და ცნობილია, რომ გასულ წელს Credit Suisse-ის უკვე ყოფილი მთავარი საოპერაციო ოფიცერი პიერ ოლივიე ბუე ჩართული იყო ამ ჯაშუშურ ოპერაციებში და ერთ-ერთ შემთხვევაში ჩართვა ეხებოდა ქონების მართვის ყოფილ უფროსს, იქბალ ხანსაც, რომლის წინააღმდეგაც მიმდინარეობდა სწორედ თვალთვალი. ამის შემდგომ ერთ-ერთი მათგანი დაადანაშაულეს Credit Suisse-ის ადამიანური რესურსების ყოფილი უფროსის წინააღმდეგ სათვალთვალო ოპერაციის შეკვეთაშიც და ბუეს ამ ოპერაციების შესახებ ბანკის მმართველებისთვის ინფორმაცია არ მიუწოდებია, ხოლო მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ თვალთვალის შესახებ დადასტურდა ეს ინფორმაცია და დაკვეთა, იქ მალევე გადადგა. საკმაოდ სერიოზულ კრიზისშია ლეგენდარული ამერიკული კომპანია Boeing-ი. მინდა გითხრათ, რომ მან ვერცერთი დაკვეთა ვერ მიიღო იანვარში ახალ თვითმფრინავებზე და ეს ძიმე შედეგები კომპანიას 1962 წლის იანვრის შემდეგ არ ქონია. ფაქტია, კომპანია რთულად გამოდის კრიზისიდან, რომელიც ერთ დროს ყველაზე გაყიდვადი 737 MAX-ის ორი ავიალაინერის კატასტროფის შემდეგ ხდება. წინა თვეშიც, ანუ დეკემბერში Boeing-მა მხოლოდ 13 ავიალაინერი მიაწოდა დამკვეთებს, ამ იანვარში კი შეკვეთები არის 0. შარშან ამ დროს Boeing-ი 46 ავიამზიდის მიწოდებას ახორციელებდა და 45-ზე ქონდა დაკვეთა, წელს კი 0. და ეს სასახად ამ ორ ავიაკატასტროფასთან არის კავშირში. ამასობაში Boston Dynamics-მა უკაცრავად არ მოისვენა და მაგათ რა მოასვენებ, რომ მსოფლიოს პირველი რობოტიზებული დასაქმებულიც მოეხმლინა. დიახ, ის კომპანია Boston Dynamics-ის ნაშიერია და მას Spot-ი ჰქვია, Spot-ი. რობოტი ძაღლია, სახელად Spot-ი, ნორვეგიული კომპანია Aker BP-ის თანამშრომელი ხდება და პატრულირებას გაუწევს გემს, რომელიც სწორედ ნავთობისა და გაზის მოძიებით არის დაკავებული. ნორვეგიის ზღვაში მოცურავე გემზე Spot-მა პატრულირებისას უნდა შეაგროვოს ინფორმაცია, მოამზადოს სხვადასხვა რაპორტები მიმდინარე და შესაძლო ნაკლოვანებებზე პროცესისა და აი ამ საქმით დამსაქმებელს, ანუ Aker BP-ის წარმოება უნდა გახადოს უფრო უსაფრთხო და ეფექტური. ახალი თანამშრომლის წარდგენა კომპანიის მესვეურებმა ოსლოში ამ დათქმებით გააკეთეს და თავიც მოიწონეს, რომ Spot-ი პირველი რობოტიზებული თანამშრომელია არა მხოლოდ მათ კომპანიაში, არამედ მთელ მსოფლიოში. ეკომეგობრულ კომპანიად ქცევისთვის ახალმწვერვალებს მათ შორის Amazon-იც იპყრობს, რომლისთვისაც რივიან 100,000 ეკომეგობრულ საბარგო მანქანას შექმნის. მომსახურების სფეროში ლიდერობის და საცალო გაყიდვებში ნომერ პირველი ონლაინ პლატფორმა ცდილობს გახდეს მაგალითი ყველა მსხვილი კომპანიებისთვის, რომლებსაც მსგავსი ნაბიჯების გადადგმა, ანუ მსოფლიოს ეკოლოგიური კეთილდღეობისთვის ხელშეწყობაში მცირედი წვლილის შეტანაც შეუძლიათ. კორონავირუსი სერიოზულად გადაადგილებს მოთამაშეებს და დღის წესრიგსაც ბიზნესსა და ეკონომიკაში მსოფლიოს მასშტაბით ეს ფაქტია და ამ თვეში მეცნიერები ელიან პიკს იმ კორონავირუსის გავრცელებისა. კორონავირუსის კიდევ ერთი მსხვერპლი რუსეთში მდებარე Nissan-ის ქარხანა შეიძლება აღმოჩნდეს, რადგან ჩინეთიდან მისაღები ტექნიკური მასალების მიწოდება მარტისთვის ამ ქარხნის გაჩერება, უბრალოდ მასალების მიწოდების შეფერხება გაჩერებას გარდუვალს გახდის. საუბარია Nissan-ის ქარხანაზე რუსეთში და ამავე მიზეზით სხვადასხვა Nissan-მა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ხვალიდან 17 თებერვლის ჩათვლით პერიოდში შეაჩერებს ქარხნის ოპერირებას იაპონიაში. მოდი ბიზნეს ამბებით რახან Nissan-ი ვახსენეთ და მისი ქარხანა რუსეთშივე დავრჩეთ, სადაც სამთავრობო ცვლილებების შემდეგ საკმაოდ სერიოზული ამბებია და ღირს ვიცოდეთ ჩვენ და ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა ზოგადად რა ხდება სამეზობლოში რუსეთში უმსხვილესი სახელმწიფო შემნახულ ბანკში, ეგრეთ წოდებულ Sberbank-ზეა საუბარი, რომელსაც ერთ-ერთი აქტიური და გამორჩეული მოღვაწე გერმან გრეფი ხელმძღვანელობს. იგი მოწილეს იცვლის რუსეთის ცენტრალური ბანკი, ანუ იგივე ეროვნული ბანკი,
Sberbankში საკონტროლო პაკეტის მფლობელია 50% პლუს 1 აქცია და სწორედ აი ამ წილის, ანუ ცენტრობანკისგან მას გამოისყიდის რუსეთის მთავრობა, რაშიც არნახული 2 ტრილიონ 800 მილიარდი რუბლის დახარჯვას გეგმავენ. ყველას გაუღვირდა აღნიშნული ნასყიდობა, თუმცა გასაკვირი არაფერი არ არის. თუ რუსეთის პრეზიდენტის წინასაარჩევნო პროგრამას გადაავლებთ თვალს, რას აპირებს 2024 წლამდე და რა დაპირებები გასცა თავის საპროგრამო გამოსვლაში ვლადიმერ პუტინმა, იდეაში თანხა ამ ყველაფრისთვის დიდად საკმარისი არ არის, რადგან სოციალურ დაპირებებზე პუტინს დაახლოებით 4 ტრილიონი რუბლის სჭირდება და სბერბანკში ამ წილის შეძენას კი რუსეთის მთავრობა გეგმავს სპეციალურად რამდენიმე წლის წინ შექმნილი ფონდის სახსრებით და ამ ფონდს ჰქვია ეროვნული ნაციონალური კეთილდღეობის ფონდი. სწორედ აი ამ ფონდში აკუმულირებული თანხა, რომელიც ძირითადად ნავთობიდან შემოსავლებით ივსებოდა, გადავა ცენტრალურ ბანკში, რომელიც წლების მიხედვით ჩაატრიალებს ამ ფონდს ბიუჯეტში და უზრუნველყოფს ვლადიმერ პუტინის სოციალური დანაპირებების შესრულებას. რა შეიძლება ამ ამბავს მოყვეს? არც არაფერი, ცენტრობანკს და გერმან გრეფის სბერბანკ შორის ისეთ ბევრი კონფლიქტი იყო ადრეც, თუმცა ეხლა 2020 წელს დავოსის ფორუმიდან გრეფმა საქმიანი საუზმისას გასაგებად განაცხადა, რომ მესაკუთრეს შეცვლის შემთხვევაში ის დატოვებს სბერბანკს. ამიტომ უნდა ველოდოთ გერმან გრეფის გადანაცვლება სხვა სფეროში რუსეთის ნომერ პირველი ბანკის თავკაცობიდან. გრეფი არ დაიჩაგრავს თავს. ის დიდარი, საკმაოდ კარგი განათლების, კავშირების და უნარების ადამიანია, რუსეთის ეკონომიკის მინისტრობაც მოასწრო. არ დაიკარგება მოკლედ ცხოვრებაში. აი ის რაც უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე გერმან გრეფის პროფესიული მომავალი, ეხება თავად რუსეთის ფედერაციას და მოდი გადავხედოთ წინასწარ მონაცემებს, როგორ ასრულებს ჭრილოელი მეზობელი 2019 წელს. ცხადია ეს მხოლოდ წინასწარი მონაცემებია. და ვიცოდეთ რა ხდება მის ეკონომიკასთან დაკავშირებით. რუსეთი ჯერ კიდევ 2016 წლიდან გამოვიდა რეცესიული მდგომარეობიდან და ამ წელს მისი ზრდის მაჩვენებელი სულ 0.3% იყო, ინფლაცია კი 5.4. მომდევნო 2 წლიან პერიოდში მთლიანი შიდა პროდუქტი 1.6%-ით გაიზარდა და ინფლაცია 1.6 და 2.3%-ით, ეს GDP-ზეა საუბარი. ინფლაცია კი ფიქსირდებოდა სადღაც 3.5-დან 4%-იან ნიშნულზე. აღნიშნულ პერიოდში რუსეთის მხრიდან საგარეო მოთხოვნაც იყო გაზრდილი, 2017-ში რუსეთის იმპორტი 6.7%-ით, 2018-ში 2.6-ით გაიზარდა, შესაბამისად 2017 წელს საქართველოსთან ექსპორტი ლამის 100%-ს აარტყა 92.9, ხოლო უკვე 2018-ში კი 10.1% და გასულ წელს რუსეთის ზრდის მაჩვენებელი კი შედარებით დაბალია ვიდრე წინა 2 წლისა და 3 კვარტლის მიხედვით 2019 წელს რუსეთი არის დაახლოებით 1.1%-ით გაზრდილი, რაც კიდევ ერთხელ ვამბობ, თითქმის 1.1%-ით ჩამორჩება 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში. შესაბამისად, საგარეო მოთხოვნის დაც უფრო დაბალი იყო მიუხედავად იმისა, საქართველოსთან რუსეთში ექსპორტირებული საქონელი და მომსახურების ღირებულება თითქმის 14%-ით გაიზარდა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 3.8%-ით მეტია. დღეს არსებული პროგნოზებით მომდევნო 5 წელი რუსეთის ეკონომიკური ზრდა საშუალოდ ყოველწლიურად 2%-იანი იქნება, ხოლო ინფლაცია კი საშუალოდ 4%-ის ფარგლებში დაფიქსირდება. რუსეთის ყოველწლიური საგარეო მოთხოვნის ზრდა ასევე 3.4%-იან ავარაუდები, რაც საქართველოს რუსეთში ექსპორტზე ზრდის კუთხითაც შესაბამისად აისახება. კიდევ ერთ მეზობელთან შევიჭრიდოთ დილაუთენია, რომელიც ვაგლახ რომ ჩვენი თავმოუგმელი ენერგოპოლიტიკის გამო რუსეთთან ერთად კვლავ გახდა ჩვენი ენერგოდეფიციტის მთავარი შემავსებელი. მადლობა აზერბაიჯანს მუდმივი პარტნიორობისთვის, განსაკუთრებით ყველაზე კრიტიკულ მომენტებში საქართველოს ეს ახსოვს და არასდროს დაივიწყებს. ეს არაერთხელ დადასტურებულა ამ ქვეყნის გვერდში დგომით, ისევე როგორც ჩვენი თანამონაწილეობა სხვადასხვა მეგაპროექტებში, ეს გარდასულ წელთა დიდებიდან, რო გავიხსენოთ, რომლისგან სამწუხაროდ რაღაც არაფერი დარჩა. საკმაოდ გააქტიურდა საქართველოს ბოლო თვეები აზერბაიჯანთან ურთიერთობაში, რაშიც მე არც არაფერს ხედავ, პირიქითაც, ვიზიტზეა ბოლო თვეების განმავლობაში, იქით, აქეთ. ჩვენ ვფლობთ რამდენიმე კერძო ვიზიტის შესახებაც ინფორმაციას, რომელშიც ჩართულნი არიან ხელისუფლებასთან დაახლოებული ბიზნესმენები, მათი ძირითადი საზრუნი სწორედ
სწორი კომუნიკაციის, ელექტრომატარებლების იმპორტის და გლობალური საკითხების მოგვარებაა, რაც პერიოდულად განიხილება კიდეც ბაქოსა და თბილისში. ახლა კი ამ ყველაფრის მოდი ოფიციალურ პროტოკოლურ მხარეს ჩავხედოთ. თბილისში აზერბაიჯანის ეკონომიკის მინისტრი გსტუმრობდა, რომელიც ქართველი კოლეგის გარდა შეხვდა პრემიერ-მინისტრსაც, მიხეილ ჯაბაროვი, ასე ხვია აზერბაიჯანის შედარებით ახალ ეკონომიკის მინისტრს, რომელიც ილხამ ალიევმა ამ პოსტზე გასული წლის ოქტომბერში დანიშნა. ის მანამდე შემოსავლების სამსახურს ხელმძღვანელობდა და ეკონომიკის მინისტრი 44 წლის გახლავთ. ცხადია, ის მარტო არ ჩამოსულა, დელეგაციაც აგერ ნახეთ ტრადიციულად მნიშვნელოვანი და სრულიად ნაცნობი არის ქართული მხარისთვის. ისინი დიდად არ იცვლებიან. საუბარია სახელმწიფო ნავთობკომპანია სოკარის პრეზიდენტზე როვნაკ აბდულაევზე, აზერბაიჯანის რკინიგზის შეფი ჯავიდ გურბანოვი, ბაქოს პორტის გენერალური დირექტორი ჩემო ბატონო ტალეხ ზიადოვი და ცხადია აზერბაიჯანის ელჩი საქართველოში დურსუნ ჰასანოვი. თემა არ იყო მხოლოდ სოკარის საკითხები, ამაზე მოგვიანებით ცხადია მიდიოდა საუბრები საერთო ტვირთბრუნვის შესაძლო ამაღლებაზე და პრობლემებზე, რომელიც მარაბდა კარწახის პროექტის დასრულება ამოქმედებას უკავშირდება. ჯაბაროვის ეს ვიზიტი იმითაც გამოირჩევა, რომ მარიოჩი ის დახურულ კარს მიღმა, მედიისთვის ყოველ შემთხვევაში საქართველოში მოღვაწე აზერბაიჯანულ კომპანიებს და მათ მესვეურებს შეხვდა, ამდენი არ ესწრებოდა, მაგრამ ეკონომიკის სამინისტრო სტატისტიკას თუ დავეყრდნობით, 700-ზე მეტი აზერბაიჯანული კომპანია ოპერირებს საქართველოში და ყველა გადასარევად გზნობს თავსო. აზები, ესე ქვია იმ ორგანიზაციას, რომელიც წევრებსაც ფარმაცევტიკა, ბანკები, ენერგეტიკა, გადაზიდვები და ბევრი სხვა პროფილის კომპანიებს აერთიანებს საქართველოში ფაქტიურად განხორციელებულ აზერბაიჯანულ ინვესტიციებს და კარგი სიახლე რაც გვაქვს ამ შეხვედრებიდან კიდევ ერთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორ კომპანიას უკავშირდება. ეს სოკარია, აზერბაიჯანის 100%-ის მფლობელობაში ყოფი კომპანია, რომელიც საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ეკონომიკური აგენტიც არის. Forbes-ის რეიტინგების ლიდერის, დამსაქმებელის და ამბების, მოკლედ სიახლე რაზეც მუშაობ, დეტალების გასარკვევად უკავშირდება სოკარისათვის თარობის მხრიდან შიდა გასადენების მორიგ გადაცემას, გაზგამანაწილებელი კომპანიის ხელში საქართველოს სხვადასხვა ქალაქში მდებარე გასადენები გადავა. საუბარია ჩოხატაურის, ხაშურის, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფლებსა და ქალაქ მარტვილში მდებარე გასადენებზე. აქ ჯამში არის გადახდა თუ არ ვცდები 6.154.000 ლარი და ის გადახდა უნდა დაიწყოს 2027 წელს. და ეს კიდე ეტაპობრივად გადაიხდება და 2036 წელს არის თანხის გადახდის ვალდებულება. და აი აქ უბრალოდ ორი რამ არის გასარკვევი, რას აკეთებს ამ შემთხვევაში კონკრეტულად სახელმწიფო ეკონომიკის სამინისტროს სახით, რომელიც გაზიფიცირების პროგრამით იწონებდა თავს და იქ სხვაობა რა არის მათ და ამ შემთხვევაში სოკარ შორის შესაძლოა მათ მზა გასადენები გადასცეს. იმიტომ რომ ეკონომიკის სამინისტრო პოზიციონირებდა რომ ამას დამოუკიდებლად გააკეთებს, ანუ გაზიფიცირებას და არავისი დახმარება არ გჭირდებოდა და მეორე რა არასრული 3 მილიონი დოლარის გადახდა თქვა მოხდა გასადენში, რაშიც ფული ჩვენმა პარტნიორებმა და კოლეგებმა სოკარიდან 2036 წლამდე უნდა იხადონ და რა ტიპის კალკულაციაა და როგორ შედგა ეს ყველაფერი. მანამდე კი სოკარ ენერჯი ჯორჯიას გენერალური დირექტორი მაჰირ მამედოვი $1.5 მილიარდ მხოლოდ გადასახადების სახით გადახდაზე საუბრობს სოკარის მიერ და მას შემდეგ რაც კომპანიამ ოპერირება საქართველოში დაიწყო და ასევე მაჰირ მამედოვი და იქვე ადასტურებს რომ $1.1 მილიარდის ინვესტირება განახორციელეს ქართულ ეკონომიკაში და ესეც საუბარია 2006 წლიდან. ერთიც ბატონი მამედოვის უშუალო ხელმძღვანელი და სოკარის პრეზიდენტი ქართველებისთვის ასევე კარგად ნაცნობი როვნაკ აბდულაევი სოკარის მიერ ახალი კომპანიის შექმნის შესახებ საუბრობს. სოკარ დაუნსტრიმი, აი ესე ერქმევა კომპანიას, რომელიც სოკარის სხვადასხვა უცხოურ საწარმოებში დასაქმებულ ახალგაზრდებს მოუყრის თავს და სამშობლოში დაბრუნებისთანავე დასაქმდებიან ამ კომპანიაში ახალი ტექნოლოგიების დასახვეწად, ხოლო მათ ადგილზე ეს თურქეთი იქნება თუ სოკარის სხვა საწარმოები მსოფლიოში ახალი ნაკადით გაემგზავრებიან ახალგაზრდებიო. საქართველოში კი რეზუმირებისთვის ამ თემაზე არის საუბარი დაახლოებით 130 ერთობლივ საწარმოზე ან საინვესტიციო პროექტზე აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის და ბოლო წლების რეცესიის შემდეგ 2019 წლის პირველი ნახევარი აზერბაიჯანის ეკონომიკისთვის მინდა გითხრათ აღანაგებო რომ აღმოჩნდა პოზიტიური, ორი კვარტლის ეკონომიკური ზრდა 2.4%-ია. ესაც ეხება აზერბაიჯანს
თუმცა წლის მეორე ნახევარში ნავთობის შემცირების ფასზე შემცირების გამო წლიური ზრდა კორექტირდება 2.2%-ზე. რაც შეეხება ინფლაციას 2019 წელს სამომხმარებლო ფასების ინდექსი 2.6%-ით გაიზარდა. ზოგადად 2018-2019 წლებში აზერბაიჯანი საქართველოს ნომერ პირველი სავაჭრო პარტნიორი გახდა და მომდევნო 5 წლიან პერიოდში აზერბაიჯანის ეკონომიკის ყოველწლიური ზრდა საშუალო 2.2%-ით არის პროგნოზირებული, ხოლო მათ, ვინც აზერბაიჯანთან იკავებთ აქტიურ საქმიან ურთიერთობას, ინფლაცია 3.5% იქნება. საგარეო მოთხოვნა 3.2%-ზე არის ნავარაუდები, რაც აზერბაიჯანში ექსპორტის ზრდაზე ცხადია, ცალსახად დადებითად აისახება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა, პარემ ერთ თემასაც, პარემ რეგიონს მოვაქცევ ყველას ერთად. ნათია თურნავა ასევე სომხეთის ტერიტორიული მართვისა და ინფრასტრუქტურის მინისტრს სურენ პაპიკიანსაც შეხვდა, რომელიც საქართველოში სამუშაო ვიზიტით იმყოფება. ეხლა აქვე სომხეთზე ჩავახსოვთ, ცოტა თან დამელოდეთ. მოკლედ საინტერესო სტუმრიანობაა საქართველოში, რაც გვაკლდა ნამდვილად ბოლო პერიოდში და გასულ წელს. აქაც აქცენტი გაკეთდა ენერგეტიკისა და ტრანსპორტის სექტორებზე. პაპიკიანი, ანუ ინფრასტრუქტურის მინისტრი სომხეთისა პაშინიანის გუნდის წევრია მთავრობის, საკმაოდ ახალგაზრდა გახლავთ, იგი 34 წლის არის. უცოლოა გოგოებო, დანარჩენი ახლა თქვენი ისით. მოკლედ მისი სამშობლოს ეკონომიკა კი, რომელიც ასევე სხვადასხვა პოლიტიკურმა პარაზიტებმა მანიპულაციებისთვის გამოიყენეს, აი ასე გამოიყურება. ანუ სომხეთი 2017 წელს სომხეთში მაღალი ეკონომიკური ზრდა 7.7%-იანი ნიშნულით დაფიქსირდა, 2018 წელს ეს მაჩვენებელი 5.6% იყო და აღნიშნულ პერიოდში ინფლაცია 2.6-1.8%-ია. თავის მხრივ ეკონომიკურ ზრდაში მოხმარებას წამყვანი როლი გააჩნდა, რაც სომხეთის მიერ საგარეო მოთხოვნაზე ცხადია დადებითად ისახება. კონკრეტულად 2017-ში სომხეთი იმპორტი 25%-ით იზრდება, 2018-ში 21.4%-ით და აღნიშნულმა საქართველოსთან სომხეთში საქონელი ზრდა და მომსახურების ექსპორტი ცხადია დადებითადაც იმოქმედა და ამ პერიოდში საქართველოსთან ექსპორტის მაჩვენებელი თითქმის 40%-ამდე 39.4%-ით ხედავთ ახლა და 32.5%-ით გაიზარდა. გასული წლის 11 თვის მონაცემებით სომხეთის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 6.6%-ია, ხოლო ინფლაცია 1.5%. ამავე პერიოდში სომხეთის იმპორტი 6.6%-ით გაიზარდა, ხოლო საქართველოსთან სომხეთში ექსპორტის მაჩვენებელი თითქმის 50%-ით არის გაზრდილი. მომდევნო წლებშიც სომხეთის ეკონომიკას გასულ წლებთან შედარებით უფრო მოგრძალებული ზრდა, მაგრამ ცალსახად სტაბილური ზრდა არის პროგნოზირებული 4.6%-ის ფარგლებში და ამავე პერიოდში სომხეთის მიერ საგარეო მოთხოვნის ყოველწლიური ზრდის პროგნოზი საშუალოდ 5.1%-ია. ესეც ძალიან კარგი ფონია საქართველოსთან სომხეთში ექსპორტის გავლენის მოსახდენად. ამასობაში მოდი კიდე ერთი პირობა ჩავისვათ. ჩემი მგონი რეგიონის ყველა ქვეყანა ამოწურე. ნინი ლონგურაშვილმა დაპირებული შეასრულა და 2019 წელს შაქრის იმპორტის 3.6%-იანი შემცირების ფონზე იმპორტირებული იყო 128,616 ტონა შაქარი, რომლის ღირებულებამაც $50,300,000 შეადგინა. ეს ინფორმაცია საქსტატიდან გამოვითხოვეთ. სტატისტიკურად წლების განმავლობაში იმპორტიორ ქვეყანას ბრაზილია წარმოადგენდა, საიდანაც 2018 წელს $21,300,000 ღირებულების შაქარი შევისყიდეთ. 2019-ში ეს მაჩვენებელი იყო 76.2%-ით შემცირებული. 2019 წლის მონაცემებით კი ბრაზილია პოლონეთმა ჩაანაცვლა. ახლა გრაფიკზეც დაინახავთ იმ 10 იმპორტიორი ქვეყნის სრულ სიას, საიდანაც 2019 წელს შაქრის იმპორტი განხორციელდა. ეს სურათი კი ასეთ ჯამში მონაცემებს გვაძლევს. შესაბამისად, ნინი ლონგურაშვილი დაინტერესდა, რამ გამოიწვია 13%-იანი შემცირება და რა ხდება დღეს საქართველოს შაქრის ბაზარზე. ამაში სრულად გასარკვევად კი იმპორტიორებს მივაკითხეთ, ნახოთ როგორი არის შედეგები.
საქართველოში შაქარზე ფასის კლება სადისტრიბუციო კომპანიები ბაზარზე იმპორტიორების სიმრავლეს და ევროპულ ბაზრებზე პროდუქტების გაიაფებას უკავშირებენ. Სხვადასხვა იმპორტიორებთან საუბრის შემდეგ მივიღეთ პასუხი, რომ ტომარა შაქრის ფასი ბოლო ორ თვეში 80-დან 65 ლარამდე დაეცა. ისინი ამას სეზონურობასაც უკავშირებენ, რადგან იანვარ-თებერვალში შაქრის მოხმარება მცირდება. იმპორტიორთა პროგნოზებით დაბალი ფასი გაზაფხულამდე შენარჩუნდება. შაქრის იმპორტი დიდად არ ასახულა ჩვენზე, იმიტომ რომ ჩვენი კომპანია არ არის ეგეთი დიდი, რომ დაგვტყობოდა ვთქვათ. თუმცა შაქრის ფასი ტომარაზე დაახლოებით 10-15 ლარით არის შემცირებული, რომელიც დაიკლო ერთი თვის წინ დაახლოებით დაიწყო დაკლება და ეხლა არის ჩამოსული 10-15 ლარამდე ტომარაზე დაახლოებით. დღევანდელი ფასი არის 65 ლარი, კილო გამოდის 65, გამოვლებული 40 გაყოფილი 50, იქნება ლარი და 30 კილოგრამი, 1 კილოგრამი. ტენდენცია მიდის დაკლებისკენ კიდო. რაც შეეხება ბაზრის სტრუქტურას, საქართველო მთლიანად იმპორტზეა დამოკიდებული და BMG-ს მიერ საქსტატიდან გამოთხოვილი მონაცემების მიხედვით 2019 წელს საქართველოს შაქრის ბაზარი 50.3 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენდა. წინა წელთან შედარებით ბაზარი, ანუ შაქრის მოხმარება 16.3% არის შემცირებული. 2019 წელს შაქრის იმპორტი ბოლო 3 წლის მინიმუმამდე დაეცა და 129,000 ტონა შეადგინა, როცა 2018 წელს 163,000 ტონა, ხოლო 2017 წელს 158,000 ტონა შაქარი მოვიხმარეთ. იანვარი-თებერვალი ესეთი პერიოდია, ყველანაირი მოხმარება მცირდება და მათ შორის შაქრისაც. შაქრის მოხმარება დამოკიდებული არის კიდე სხვა რაღაც წარმოებებზე, რომელიც ნაკლებად იყიდება, იგივე ლიმონათი, იგივე სასმელები და ეს სასმელების რეალიზაცია მოკლებულია რაღაც სახლებში რო აკეთებენ პროდუქტებს, შესანახ პროდუქტებს, ესენი არ კეთდება და მოკლებულია ზოგადად რეალიზაციები ამ პერიოდში შაქრის და სხვა რაღაცებიც. 2017-2018 წლებში მთავარ იმპორტიორ ქვეყანას ბრაზილია წარმოადგენდა, საიდანაც 2018 წელს 21.3 მილიონი დოლარის ღირებულების შაქარი შევისყიდეთ. 2019 წელს კი ეს მაჩვენებელი 76.2%-ით შემცირდა. ბრაზილია 2019 წელს პოლონეთმა ჩაანაცვლა. იმპორტიორთა ქვეყნების ტოპ-10-ში 2019 წლის მონაცემებით პოლონეთი ლიდერობს, საიდანაც 15.2 მილიონი დოლარის 41,000 ტონა შაქარი შევისყიდეთ. რუსეთი იმპორტიორთა ქვეყნების სიაში მესამე ადგილს იკავებს, თუმცა იმპორტიორები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ 2020 წელს პირველ ადგილზე რუსეთი იქნება, რადგან შაქარზე ფასი საგრძნობლად დაწია. შაქრის ფასი, როგორც ასეთი, არის საკმაოდ დაბალი. დემთამდე 2019 წელს ძალიან დიდი მოსავალი მიიღო შაქრის ჭახლის რუსეთმა და უკრაინამ. ამიტომ რუსეთმა ფასი დაწია და შესაბამისად ამიტომაც არის, რომ რუსეთთან უფრო მეტი დაიწყება ამ წელსაც რუსეთიდან უფრო მეტი შაქრის იმპორტი. პოლონეთიდან ზრდა ზოგადად ევროპული შაქარი დაიაფებული იყო წლის დასაწყისში, ეს გაგრძელდა 2019 წლის 7-8 თვის განმავლობაში საკმაოდ კაი ფასი იყო და შესაბამისად გაიზარდა ევროპული შაქრის ექსპორტი, იმპორტი და მე როცა რუსეთმა დაიწყო შაქრის ფასი დააგდო, გაჩერდა პოლონეთის წლის განმავლობაში შეიძლება სტატისტიკურად პოლონეთი უსწრებდეს იმ გაგებით, რომ პერიოდში მუშაობდა, მაგრამ ბოლო პერიოდში რუსეთმა დაწია ფასი საკმაოდ. იაფიანი შაქრის იმპორტის ზრდამ და ბაზარზე არსებულმა კონკურენციამ საქართველოში ერთადერთი ადგილობრივი მწარმოებელი კომპანია აგარის შაქრის მუშაობა შეაფერხა. შესაბამისად, აგარის შაქრის ქარხანა მარტიდან კონსერვაციაშია. ჩვენ დავუკავშირდით კომპანიას. ნიკოლოზ ნათვილაძე, აგარის შაქრის დამფუძნებლის წარმომადგენელი, გვეუბნება, რომ კომპანიის მიერ 2019 წელს რეალიზებული შაქრის რაოდენობამ 40,000 ტონას გადააჭარბა. ქარხნის შეჩერება განპირობებული იყო და დღემდე არის ისეთი ფაქტორებით, როგორიცაა იაფასიანი შაქრის იმპორტის გაზრდა ქვეყნის მასშტაბით, ასევე საერთაშორისო ბაზარზე შაქრის ნედლეულის გაძვირება. შესაბამისად, კონსერვაციის რეჟიმის დაწყებიდან დღემდე ქარხანას არ უწარმოებია ადგილობრივი შაქარი და კომპანია ამ პერიოდში ეწეოდა უცხოური შაქრის იმპორტს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2019 წლის განმავლობაში ასევე დღეის მდგომარეობით ქვეყანა ამ პროდუქტის მიმართულებით 100%-ით დამოკიდებულია იმპორტზე. საქსტატის ინფორმაცია მოიცავს მხოლოდ თანხობრივ მაჩვენებელს, მხოლოდ ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით რთული განსასაზღვრია იმპორტის კლებადობისა და მატების ზუსტი მაჩვენებელი. ფიქრობ, რაოდენობრივი მოცულობის მიხედვით 2019 წლის მდგომარეობით იმპორტის საერთო მოცულობა გაზრდილია.
2019 წელს იმპორტის 13.6%-ით შემცირებას იმპორტიორების სეზონურობას უკავშირებენ. მათი პროგნოზებით, გაზაფხულისათვის იმპორტის ზრდა არის მოსალოდნელი, რადგან ამ პერიოდში პროდუქტის მოხმარებაც იზრდება. ბაზარზე შაქრის დაბალი ფასიც დროებითია და ის სავარაუდოდ 2-3 თვის განმავლობაში შენარჩუნდება. წინასაარჩევნო დახძრული საქმეები და წინასაარჩევნო სასამართლოები. წინასაარჩევნო მატროსოვზე. წინასაარჩევნო თავდასხმები. მორალი და ზნეობა თუ კი არ გააჩნია ადამიანს, ელემენტარული დისკომფორტის განცდა არ გაქვთ იმასთან მიმართებაში, რაც გააკეთა ჩვენმა კოლეგამ. როცა პური ძვირდება და ხალხს წინასაარჩევნოდ სანახაობას თავაზობ, იჭერ ოპონენტებს, ატარებ პროკურატურასა და სასამართლოებში, თავს ესხმი მედიას და ყველას, ვისაც კრიტიკული აზრი უჩნდება, ნაციონალად აცხადებ. თქვენი საუბრად ნაცმოძრაობის სახელით და თქვენი პოლიტიკური პარტიის სახელით. არის თუ არა ოპონენტების ციხით განეიტრალება, ან მედიაზე თავდასხმები იმის დადასტურება, რომ ხელისუფლება ძალას ნელ-ნელა კარგავს. ხალხი არავის არ აინტერესებს. ჯიბები გაისქელონ, კუბომეტრობით ფული დადონ, ეგ არის მაგათი ინტერესი. მთავრობა საერთოდ არ გვისმენს. არ გვისმენს, არც აფხედავს. კამები აქვთ მარტო და ტელეფონთან არაპასუხობენ. უნდათ თუ არა პოლიტიკური შოუ ადამიანებს იმ დროს, როცა მათ შეათ, როცა წამალს ვერ ყიდულობენ, როცა სამსახურს ვერ შოულობენ. მედიკამენტებს ვერ ვეძებობ. ქრონიკული დაავადებები მაქვს და ვერ ვეძებობ. პატრონი არავინ არ აქვს დედა. უპატრონოთ არის მთელი ქვეყანა დარჩენილი. როგორ აცხადებენ ყველას მტრად, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს საღამოს 8-ზე რეაქციაში პური და სანახაობა. მითხარით, რითი ვარჩინო ოჯახი? რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის ინფორმაციით, მიმდინარე წელს რეგიონებში 340 მილიონი ლარის 6350-მდე პროდუქტის დაფინანსება მოხდება, მათ შორის გრძელდება სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, გზების, ხიდების მშენებლობა და სხვა სამუშაოები. ანაკლის განვითარების კონსორციუმმა სპეციალური განცხადება გაავრცელა გუშინ გამოქვეყნებულ სხვადასხვა ინფორმაციასთან დაკავშირებით და ამ განცხადების მიხედვით 2020 წლის 23 იანვარს კონსორციუმმა სახელმწიფოს განცხადება გადაუგზავნა და მას დავის დაწყების შესახებ ოფიციალურად უკვე აცნობა. სახელმწიფოსა და კონსორციუმის შორის დადებული შეთანხმება დავის გადაწყვეტისათვის სპეციალურ ვადებს ითვალისწინებს, რომლის ფარგლებშიც განსაზღვრულია ვადები დავის გადასაწყვეტად, თუ ამ პერიოდში ვერ მოხერხდა დავის გადაწყვეტა, მაშინ სავარაუდოდ პროცესი საერთაშორისო არბიტრაჟში გადაინაცვლებს. ხდება ხოლმე, არ არის ეს ტრაგედია, ყველაფერი გამოსწორებადია. ასეთი არის თემურ ჭყონიას შეფასება საუკეთესო ევროპული ქვეყნების ბიზნესისთვის კვლევაში საქართველოს მე-18 ადგილზე ჩამოქვეითებასთან დაკავშირებით. ეკონომიკის სამინისტრო საკრედიტო საგარანტიო სქემის რედიზაინზე მუშაობს. საკრედიტო საგარანტიო სქემა ოფიციალურად 2019 წელს ამოქმედა, მაგრამ ამ დრომდე მექანიზმი ფაქტობრივად არ მუშაობს. გასულ წელს პროგრამის ბიუჯეტი 20 მილიონი ლარი იყო, რომელიც არ ათვისებულა.
12 არასამთავრობო ორგანიზაცია ინფორმაციული უსაფრთხოების შესახებ საქართველოს პარლამენტში წარდგენილ კანონპროექტებს აკრიტიკებს. მათი განცხადებით და მათ მიაჩნიათ, რომ შემუშავებული უნდა იყოს მართვის მოდელი, რომელიც უზრუნველყოფს ინფორმაციული ნაკადების თავისუფლებას. Airbnb-მ 2019 წლის პირველი 9 თვის განმავლობაში 322 მილიონი დოლარი დაკარგა. ამასთან დაკავშირებით Wall Street Journal წერს, როგორც გამოცემა აღნიშნავს, ეს შესაძლოა საბინაო სტარტაპებისათვის შემაშფოთებელი ნიშანი იყოს, მაშინ როდესაც კომპანია IPO-სათვის ემზადება. Bill Gates-ი ჩვენ სიახლეს აყიდულობს ეს კომპანია სინოდმა BBC-სგან უცხადა, მას შემდეგ რაც დასავლური მედიამ აქტიურად ავრცელებდა ინფორმაციას, რომ წყალბადის საწვავზე მომუშავე სუპერიახტა Gates-მა კომპანიას შეუკვეთა. მედია წერდა, რომ Microsoft-ის დამფუძნებელმა იახტაში 644 მილიონი დოლარი გადაიხადა. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა, ორი ვარიანტი იყო ამ ბლოკის დასაწყებად საქმიანი ხუთშაბათის სტარტისთვის, ვინც ახლა გაიღვიძა ჩვეულად ისევ შედარებით უკეთესი განწყობისთვის ვარიანტი ავერჩიეთ და მოდით ასეთ ამბავს მოგიყვებით. მოგეთ, იმდენი ვქენით, რეინიერის ერთი შეხედვით არაფრის მომცემ გამოკითხვაში თბილისი პარისაც ჯობნის და იქამდე რომსაც აჯობა. ეს გამოკითხვა ავიაკომპანიის მხრიდან Instagram-ზე ტარდება სოციალური ქსელების მომხმარებლების მობილიზებამ და პროაქტიულმა მხარდაჭერამ კი თბილისისა არ გატყუებთ რეინიერის გვერდით თითქმის 700,000 მომხმარებელს ეგრეთ წოდებული სთორის რეჟიმში აჩვენა და უთხრა, რომ სანტორინიზე უკეთესი ქალაქი გვაქვს ტურისტების დასახვედრად, რომს თბილისი ჯობს და ჩვენიანზე აიფელზე თლად უკეთესია. ასე 2020 წლის საუკეთესო მიმართულების 8 ქალაქისგან შემდგარ სიაში, რომელიც ცოტა ადრე ბევრად დიდი იყო და ახლა კიდევ უფრო დაპატარავდა, წარმოდგენილი იყო საქართველოს დედაქალაქიც და არის ამ დრომდეც. გამარჯვებული მიმართულებები დღეს უნდა დასახელდეს 8 ქალაქის 4 წყვილში თბილის ტიტულს ბარსელონა, მალიორკა, ლონდონი ეცილებოდნენ. წუხანდელი მონაცემებით თბილისი უკვე 4-ეულშია, ახლა მალიორკაზე უმჯობესობა უნდა დავამტკიცოთ და ამაშიც რა თქმა უნდა სოციალურ ქსელში ხმის მიცემის ფუნქცია დაგვეხმარება. რა ვიცი, რამე თქმის წარმატებები თბილისს ცოტა გამხელეთ ჯობს და მეც მივეცი ხმად დედაქალაქის სასარგებლოდ, ისე მართლა ძალიან სასაცილო ამბავი ამ ყველაფრის ფონზე ტურისტული პოტენციალით მსოფლიოს ლიდერებს რომ ვეჭიმებით და ყაზარმული მობილიზებით შედეგებზე გავლენაც რომ შესაბამისი გვაქვს. რატომაც არა, წარმატებები თბილისს და ტურიზმს საქართველოში. თან რეინიერიც არ გტოვებს უყურადღებოთ, მარკეტინგულ აქტივობებში არც მოვიკოჭრებთ პრინციპში ხელისუფლების მხრიდან, თუმცა ვისაც ჩვენ მხოლოდ ხმის მიცემა შეგვიძლია და მეტი სტუმარი შეიძლება ამით ჩამოვიყვანოთ, რატომაც არა, მივცეთ ხმა დედაქალაქს. ავიაკომპანიის ვებგვერდზე კი ამ პარალელური გამალებული ხმის მიცემის დროს გაჩნდა სტატია სათაურით მომაჯადოებელი ქალაქი თბილისი, უგემრიელესი სამზარეულოთი, შთამბეჭდავი ისტორიით და მომაჯადოებელი ადგილების სიმრავლით საქართველოს ევროპის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულება. წერს თავად ირლანდიური ავიაკომპანია რეინიერი საქართველოს დედაქალაქის შესახებ. გასულ წელს საქართველოს 8,700,000-ზე მეტი ტურისტი მიიღო. აქტიური ღამის ცხოვრებით, ძველი ქალაქის განსაცვიფრებელი ხედებით, უძველესი ისტორიული ადგილების სიმრავლით და სათხილამურო კურორტების სიახლოვით. თბილისი არის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ტურისტული ცენტრი. Berlin out, თბილისი in. ეს არის ფრაზა, რომელსაც ადგილობრივები ხშირად იყენებენ. აღნიშნულია ავიაკომპანიის ოფიციალურ გვერდზე. ამჟამად რეინიერი ფრენებს თბილისი, მილანის და ქუთაისი მარსელის მიმართულებით ასრულებს და კარგი იქნება ალბათ კიდევ უფრო მეტი მიმართულება თუ გაჩნდება და მეტი ქვეყნის წარმომადგენელს ექნება საქართველოში ასეთი იაფი ფრენებით სარგებლობის შესაძლებლობა და ჩვენც მათი გამოყენება. ურცხვად პარიზზე უკეთესობას ვჩემულობდით და სხვებს არც ვარწმუნებთ, რომ ეს მართლა ასია, თუმცა არა მხოლოდ სოციალური ქსელებით და არა მხოლოდ ტურისტული მიმართულებით. საფრანგეთის დედაქალაქში ქართული ღვინის წარდგენა, ღვინის და ალკოჰოლური სასმელების საერთაშორისო გამოფენაზე Wine Expo-ზე შედგა. ქართული ღვინის მწარმოებელ კომპანიებს ჰქონდათ საკუთარი პროდუქციის წარდგენის და შეთავაზების შესაძლებლობა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის პროფესიონალთა წინაშე, რაც თავის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ახალი სავაჭრო პარტნიორების მოძიებისათვის და ბაზრების დივერსიფიცირებისათვის. Are there any other reasons why Georgian wine are around 10% of the national total? ყოველივე ეს ხელს შეუწყობს ქართული ღვინის პოპულარიზაციის ზრდას, ქართული ღვინის სახელის დამკვიდრებას გლობალურ ბაზარზე და თავისთავად ცხადია, ეს თავის მხრივ ხელს შეუწყობს ჩვენი ბაზრების დივერსიფიცირებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია.
მე ვეცნობი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ღვინოებს, მაქვს დიდი გამოცდილება და ქართული ღვინო ჩემთვის იყო აღმოჩენა. პირველი შთაბეჭდილება ძალიან განსხვავებული და სახასიათოა. განსაკუთრებით მიმზიდველია ქვევრის ღვინო, მისი დაყენების ტრადიციული მეთოდი. მშრალ ღვინოებთან ერთად განსაკუთრებით საინტერესოა ქართული ნახევრად ტკბილი ღვინოებიც. ქართული თეთრი ღვინო ჩემთვის იყო აღმოჩენა და სწორედ ეს იყო ამ გამოფენაზე ჩემი მოსვლის მიზანი. 1000-ლიანი ისტორიის მქონე ქართულ ღვინოს 6 წლის წინ გავეცანი და ეს იყო ჩემთვის აღმოჩენა. შესანიშნავია როგორც ტრადიციული, ისე კლასიკური მეთოდები დაყენებული ღვინოები. ქვევრის ღვინო არის ყოველთვის სიახლე, განსხვავებული, მრავალფეროვანი, უნიკალური, რასაც სხვაგან ვერ გასინჯავ. ბედნიერი ვარ, რომ მომეცა შესაძლებლობა გამესინჯა და სხვისთვისაც წარმედგინა ქართული ღვინის უნიკალური გემოები. იმედია ღვინო ბევრს მოეწონება, სამშობლოშიც ბევრს დალევენ და ღვინის სამშობლოსაც ჩამოაკითხავენ. წელს ტურიზმიდან შემოსავლები მართლა ჰაერით დაგჭირდება. სხვათა შორის გალტენ ტაგარტმა განაახლა 2020 წლის ტურიზმის პროგნოზი და საინვესტიციო ბანკი მიმდინარე წელს ქვეყანაში 5.600.000 ტურისტის შემოსვლას ელის, რაც წლიურად 10.9%-ით გაზრდილი მაჩვენებელი იქნება. რაც შეეხება ტურიზმიდან მიღებულ შემოსავალს, ისევ გალტენ ტაგარტის პროგნოზს თუ ჩავხედავ, ტურიზმიდან მიღებული თანხის მოცულობა 3 მილიარდ 700 მილიონ დოლარამდე უნდა გაიზარდოს, რაც წლიურად არის 12.3%-ით გაზრდილი მაჩვენებელი და წინასწარი მონაცემებით 2020 წლის იანვრის თვეში შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოში 193 მილიონი დოლარი იყო, რაც ნიშნავს იმას, რომ ზრდა 17.9%-ს აჭარბებდა და ეს არის 29 მილიონით მეტი, ვიდრე წინა წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელი. ღვინოს და მხიარულებას დიდად ნუ მივეძალებით, უზღვაოდ მსოფლიო ჩვენზე მხოლოდ იმას ნამდვილად არისმენ და კითხულობდა ამ დღეებში, რომ საუკეთესო ტურისტული მიმართულებაა საქართველო. სხვა მხრივად შეგვაფასეს და დაგვაფასეს მეთქი ამას ნამდვილად ვერ გეტყვით. ევროკავშირის პალატის მიერ გამოქვეყნებულ ბოლო კვლევაში საქართველოს რეიტინგი გაუარესებულია. უკუსლა ეხება როგორც ადგილს, ანუ პოზიციას სიაში სხვა ქვეყნებთან შედარებით, ასევე სარეიტინგო ქულას. ევროკავშირის პალატის რეიტინგში საქართველო 46 ქვეყანას შორის არის მე-18 პოზიციაზე და გასულ წელთან შედარებით ეს არის 2 საფეხურით გაუარესებული მაჩვენებელი. ისიც უნდა ვთქვათ, რომ პალატა რეიტინგის შედგენისას ძირითადად ეყრდნობა მსოფლიო ბანკის ბიზნესის კეთების რეიტინგს და ასევე საერთაშორისო გამჭვირვალობის კორუფციის აღქმის ინდექსს. თუ ამ ინდექსში საქართველოს პოზიციებს ჩავხედავთ, აღმოჩნდება, რომ სწორედ კორუფციის აღქმის ინდექსში საქართველოს პოზიცია მიქონია გავლენა ევროკავშირის პალატის მიერ გამოქვეყნებულ რეიტინგზე და მონაცემების გაუარესებაზე. მსოფლიო ბანკის ბიზნესის კეთების რეიტინგში ალბათ გახსოვთ, რომ ჩვენ მე-7 ადგილზე ვართ, კორუფციის აღქმის ინდექსში კი წელს პოზიციები 2 ქულით გაგვივარესდა და 180 ქვეყანას შორის 44 ადგილზე აღმოჩნდით. როგორ აფასებს ბიზნესი ამ პოზიციებს და რა შეფასებები კეთდებოდა გუშინ მათი მხრიდან ინვესტორების მოლოდინებისა თუ განწყობების ცვლილების თემაზე, ამას ელენე გოგბერაშვილის სიუჟეტში ცოტა მოგვიანებით მოისმენთ და ისე თუ გულის დამშვიდება გინდათ, გეტყვით, რომ რეგიონში ჩვენი პოზიცია სხვა ქვეყნებთან შედარებით მოწინავეა. მაგრამ რა ვიცი, ის რომ რუსეთს, სომხეთს ან აზერბაიჯანს უსწრებთ, არ ამგონია გვამშვიდებდეს და დიდად კმაყოფილებაში გვამყოფებდეს. აი მიზეზი იმ ყველაფრისა, რაც ამ რეიტინგებზე გავლენას ახდენს კი შეგვიძლია რომ თანმიმდევრულად წავეკითხოთ და ვნახოთ ხოლმე BMG-ს ვებგვერდზე, რომელთანაც ამონარიდები სიახლეების სკოლაში მოგიმზადეთ და მოდით გადავხედოთ ბიზნეს ამბებს. კონკურენციის შესახებ კანონში ცვლილებებით სააგენტოს მანდატი იზრდება, მათ შორის საგამოძიებო ფუნქციის შესრულებაზე სააგენტო უფლებამოსილი იქნება კომპანიები ადგილზე წინასწარი გაფრთხილების გარეშე შეამოწმონ. 1 აპრილიდან საფრანგეთის ეროვნული ავიაკომპანია Air France პარიზით თბილისის მიმართულებით ფრენებს განაახლებს ზაფხულის სეზონზე პარიზის შარლ დე გოლის აეროპორტიდან თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მიმართულებით ფრენები კვირაში 2-ჯერადი სიხშირით იქნება. საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე ახალ აქტივობას იწყებს დავით ნარმანია ბუნებრივი გაზის მოხმარებისა და უსაფრთხოების წესების დაცვის შესახებ საინფორმაციო კამპანიაში ჩაერთო. APM ტერმინალსმა ნავსადგურის მშენებლობისათვის საჭირო ნებართვების მიღების პროცესი დაიწყო. კომპანიაში განმარტავენ, რომ მიმდინარე წლის 11 თებერვალს APM ტერმინალს ფოთმა ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს მიწეთ სარგებლობის ნებართვის მისაღებად უკვე მიმართა. მათი ინფორმაციით კომპანიამ მზად არის გააფართოვოს ფოთის საზღვაო ნავსადგური, რომელიც პანამაქსის ტიპის გემებს მოემსახურება. ამასთან APM ტერმინალსი BMG-სთან ამბობს, რომ ნებართვის მიღება აუცილებელი წინაპირობაა საიმისოდ, რომ ღრმა
ვარსკვლავანი ნავსადგური ექსპლუატაციაში 2022 წლის მეორე კვარტალში შევიდეს. დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი განაცხადი დაკმაყოფილდება და უახლოეს მომავალში შევძლებთ 250 მილიონი დოლარის ოდენობის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების განხორციელების დაწყებას. განმარტავენ APM ტერმინალში. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ფოთში ნავსადგურის გაფართოებისათვის APM-ის განცხადებაზე პირველ კომენტარს გუშინ აკეთებს. აკაკი საღირაშვილის თქმით, APM ტერმინალს ფოთის განცხადება ნავსადგურის გაფართოების პროექტის შესახებ სამინისტრომ გუშინ მიიღო და მისი განხილვაც დაწყებულია. PMG-სთან მინისტრის მოადგილე ინვესტორის კონკრეტულ გეგმებზე ამ ეტაპზე ვერ საუბრობს. კითხვაზე APM-ის მიერ წარდგენილი განაცხადი იდენტურია თუ არა იმ პროცედურისა, რაც ფოთში ღრმაწყლოვანი ინფრასტრუქტურის მშენებლობის დასაწყებად ინვესტორმა ერთხელ უკვე დაიწყო. ამაზე მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ მას განაცხადი პირადად ჯერ არ უნახავს. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის განცხადებით კი უკვე წლებია ფოთის პორტის გაფართოებაზე განცხადებები კეთდება, თუმცა მფლობელს ოფიციალური განაცხადი არ გაუკეთებია. მინისტრის თქმით, თუ კი კომპანია სახელმწიფო სპორტის გაფართოება გაღრმავების ნებართვის თხოვნით მიმართავს, ამ საკითხს ყველა შესაბამისი უწყება განიხილავს და გადაწყვეტილება ისე იქნება მიღებული. არის ნამდვილად საუბარი იმაზე, რომ ფოთის პორტი აცხადებს, რომ გეგმავს დაღრმავებას, იმისთვის, რომ შეძლოს უფრო დიდი ზომის გემების მიღება. მაგრამ როგორც კიდევ ერთხელ გითხარით, ეს არის მხოლოდ ის განცხადებები, რომელსაც ჩვენც მედიის საშუალებით ვისმენთ, რა თქმა უნდა, საჭიროა ბევრად უფრო მეტი დეტალის მიღება უშუალოდ ინვესტორისგან, ბევრად უფრო მეტი ინფორმაციის მიღება გეგმებთან დაკავშირებით, გარანტიების მიღება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს პროექტი ნამდვილად შესრულდება და ასე შემდეგ. ეს არის საკმაოდ გრძელვადიანი, შრომატევადი პროცესი, რომლის თანამონაწილეებიც ყველანი ვიქნებით და ამის თაობაზე ყველანი გავდგეთ. ვიცე-პრემიერ სანაკლიის სპორტი გუშინ კიდევ ერთხელ გაახსენეს, მედია დაინტერესდა, ხომ არ გეგმავს მთავრობა ინტერესები და ყურადღება ანაკლიის სპორტიდან ფოთის სპორტისკენ მიმართოს. მაია ცკიტიშვილი ამბობს, რომ ანაკლიის სპორტი მთავრობისათვის ისევ პრიორიტეტულ მიმართულებად რჩება და განახლებულ სატენდერო პირობებში ისევ შესთავაზებს მთავრობა ინვესტორს სახელმწიფოს მხრიდან 100 მილიონი დოლარის ინვესტიციას 1000 ჰექტარ მიწას თავისუფალი ეკონომიკური ზონის სტატუსს და ასე შემდეგ. რაც შეეხება თემურ ქარჩავას ინტერესებს, რომელსაც თავდაპირველად ასევე სურდა ამ პორტის მშენებლობა საკუთარ თავზე აიღო, ცკიტიშვილი მედიასთან განმარტავდა, რომ ამჯერად რა გეგმები აქვს ქარჯავას და მიიღებს თუ არა ის მონაწილეობას პორტის მშენებლობისათვის ახალ ტერმინალში, მან ეს ჯერჯერობით არ იცის. ჩვენ გამოვაცხადებთ და ვამზადებთ ახალ ინტერესთა გამოხატვას და შესაბამისად უკვე ნებისმიერ დაინტერესებულ პირს ექნება საშუალება ინტერესთა გამოხატვაში მონაწილეობის მიღების საშუალება, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ რასაც ვამზადებთ და რაზეც მუშაობთ ინტერესთა გამოხატვის ნაწილში, ეს არის ის, რომ მათ შორის ჩამოვაყალიბოთ მოთხოვნები ინვესტორების მიმართ, რათა უზრუნველყოთ ის, რომ ინვესტორს ექნება გამოცდილება, ფინანსური რესურსები და მათ შორის სტრატეგიულად მისაღები ინვესტორიც იქნება. ანაკლის ინვესტორს ბევრად უფრო მეტი შეღავათი და ბევრად უფრო მეტი დახმარება ექნება სახელმწიფოს მხრიდან, ვიდრე ეს შეიძლება ქონდეს ნებისმიერი სხვა პორტის ინვესტორს. რაც შეეხება ქარჩავას ინტერესთან დაკავშირებით, ვერ დაგიდასტურებთ ამ ინფორმაციას. იცით, რომ ქარჩავას ჯგუფი იღებდა მონაწილეობას ინტერესთა გამოხატვაში, რომელიც ჯერ კიდევ 2014 წელს იყო გამოცხადებული, თუმცა საბოლოო წინადადება ამ ჯგუფს არ წარუდგენია. რა ეტაპზეა იმ ტერმინალის მშენებლობა, რომელიც არჩილ თალაკვაძის პრესსამსახურის ინფორმაციით მალე უნდა დაიწყოს, ეს კიდევ ერთხელ მოვიკითხეთ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის ინფორმაციით, ამერიკულ კორპორაცია ტრამოს ბათუმში ტერმინალის სამშენებლო სამუშაოები უკვე დაწყებული აქვს. ის ასევე ამბობს, რომ სამუშაოების დასრულების სავარაუდო ვადა არის 18 თვე. ცნობილია, რომ 11 თებერვალს პარლამენტის პრესსამსახურის გავრცელებული ინფორმაციით, პარლამენტის თავმჯდომარე შტატებში ნიუ-იორკში ამერიკულ კორპორაცია ტრამოს აღმასრულებელ დირექტორს და მმართველი საბჭოს წევრებს შეხვდა, რა დროსაც საუბარი, რა თქმა უნდა, იყო ამ ინვესტიციაზე. ინფორმაციის თანახმად, ტრამო საქართველოში 20 მილიონი დოლარის მოცულობის ინვესტიციას განახორციელებს. საქართველოში 2020 წლის 31 იანვრის მდგომარეობით აქტიური სტატუსით 1,38,730 სატრანსპორტო საშუალებაა რეგისტრირებული. ეს ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებს ეყრდნობა, რაც შეეხება წინა წელს 2019-ში 31 დეკემბრის მდგომარეობით აქტიური სტატუსით 1,27,074 ავტომობილი იყო რეგისტრირებული, რაც 11,658 ავტომობილით ნაკლებია 2020 წლის ამ დროის მონაცემებთან შედარებით. რაც შეეხება
ეხება მარჯვენა საჭირო ავტომობილებს 2018 წლის განმავლობაში ქვეყანაში 6843 მარჯვენა საჭირო ავტომანქანა იყო იმპორტირებული, ხოლო 2019 წელს 5124. ეს ნიშნავს, რომ 1719-ით ნაკლები იყო წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით. საერთაშორისო მნიშვნელობის თბილისის ენაკილესელიძის საავტომობილო გზის მე-40 კილომეტრზე მდინარე ქსანზე ახალი სახიდი გადასასვლელის მშენებლობა მიმდინარეობს. ეს ხიდი, რომელიც პატარა ხანდასა და მუხრანთან ახლოს მდებარე ქსანზე არის, ავარიული იყო და სასწრაფოდ ჭირდებოდა დემონტაჟი. ამ პროექტის შესაბამისად, რომელიც ამ ხიდის რეაბილიტაციას უკავშირდება, ახალი რკინა-ბეტონის 6-მალიანი ხიდი უნდა აშენდეს, რომლის მთლიანი სიგრძეც იქნება 195 მეტრამდე. ამ დროისათვის ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს სამუშაოები და პროექტის ვადაზე ადრე მიმდინარე წელს დასრულებას აანონსებენ. ქსანზე აშენებული ახალი ხიდის საერთაშორისო მაგისტრალის ნაწილი უნდა გახდეს და ორივე მიმართულებით ცალმხრივ მოძრაობას უნდა უზრუნველყოფდეს. სამუშაო სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და საერთო ღირებულება ამ პროექტისა 4.145.905 ლარი შეადგინა. 1 აპრილიდან საფრანგეთის ეროვნული ავიაკომპანია Air France პარიზით თბილისის მიმართულებით ფრენებს განაახლებს. ტავ ჯორჯიას ინფორმაციით, ზაფხულის სეზონზე პარიზის შარლ დე გოლის აეროპორტიდან თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მიმართულებით ფრენები კვირაში ორჯერად შესრულდება. Air France საქართველოს საავიაციო ბაზარზე 2019 წლის 31 მარტს შემოვიდა. ფრენებს 170 მიმართულებით ახორციელებს კომპანია. ავტოპარკი კი 212 სხვადასხვა ტიპის საჰაერო ხომალდისაგან შედგება. Air France პარიზის შარლ დე გოლის აეროპორტში ბაზირებული ავიაკომპანია გახლავთ. ოპერატორი ფრანგული სახელმწიფო კომპანია EDIP ჯგუფია, რომელიც აეროპორტის მთავარი აქციონერი გახლავთ. თამარ თანდაშვილი ტურიზმის სამინისტროს შექმნის ინიციატივით გამოდის. ექსპერტი ავიაციის საკითხებში საკუთარ Facebook-ზე წერს ამასთან დაკავშირებით და აღნიშნავს, რომ უნდა არსებობდეს სამინისტრო, რომელიც გააერთიანებს ტურიზმის ადმინისტრაციას, აეროპორტის ოპერატორს და მსგავს უწყობებს. თანდაშვილი მიიჩნევს, რომ ავიაციის პოლიტიკის განსაზღვრა, ტურიზმის განვითარების სტრატეგია, საგარეო კულტურული პოლიტიკის გატარება ერთიანი სქემით ბევრად მეტი ეფექტის მომტანი იქნება. მას შემდეგ, რაც 2019 წელს 20 მილიონიანი საკრედიტო საგარანტიო სქემის ბიუჯეტის ათვისება ვერ მოხდა, ეკონომიკის სამინისტრო 2020-ში ამ სქემის მოდერნიზაციაზე მუშაობს. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ არსებობს გარკვეული ტექნიკური ხარვეზები პროგრამაში და საჭირო გახდა მისი შეცვლა გამომდინარე იქიდან, რომ ბაზრის მოთხოვნებზე გახდეს უფრო მეტად მორგებული. ამ საკითხზე საქართველოს ბანკშიც საუბრობენ. მაგალითად, საფინანსო ინსტიტუტის წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ ბანკების მხრიდან აქამდე ნაკლები დაინტერესება იყო ამ მექანიზმის მიმართ და ახლა მუშაობა კიდევ უფრო გააქტიურებენ. საკრედიტო საგარანტიო მექანიზმი გარანტიის გაცემას ისეთ მცირე და საშუალო საწარმოებისათვის გულისხმობს, რომელთაც არ აქვთ შესაძლებლობა დააკმაყოფილონ ბანკებში სესხის უზრუნველყოფაზე არსებული მოთხოვნები. სხვადასხვაგვარად რომ განმარტოთ, სახელმწიფო თავდებში უდგება იმ ბიზნესებს, ვისაც სესხის ასახებად საკმარისი რესურსი არ გააჩნია. საკრედიტო გარანტია კი გაიცემა ბანკის მიერ გაცემულ თითოეულ სესხს და სესხის ძირი თანხის არაუმეტეს 70%-ისა. ეს არ არის სუბსიდია, რომელიც უბრალოდ შეიძლება დაარიგო, ეს არის პროდუქტი, რომელიც უნდა გაიყიდოს, რომელიც უნდა იყიდოს ბიზნესმა და რომელიც უნდა გაყიდოს საფინანსო ინსტიტუტებმა. სახელმწიფო უბრალოდ ცდილობს უზრუნველყოს ამ პროდუქტის დიზაინი და შინაარსი. ტექნიკურ მხარესაც საკმაოდ რთული სამართავია ესეთი პროდუქტები, ამიტომ ჩვენ ამ ეტაპზეც ვმუშაობთ ბანკებთან, რომ მოვარგოთ იმ საჭიროებას, რაც აქვს ბაზარზე, ვინაიდან რადგან იყოს ეს პროდუქტი მოთხოვნადი. ერთი ცალკეული პრობლემა არ იყო, ანუ რამოდენიმე პრობლემისგან შედგებოდა, თუმცა როგორც ეკონომიკის სამინისტროდან განაცხადებდნენ, მუშაობთ მის რედიზაინზე, იმიტომ რომ კომპლექსურად იყო, ანუ მცირე პრობლემებისგან შედგებოდა, რომელიც პროგნოზირებაც ალბათ საკმაოდ რთული იყო თავიდან. დღეს მდგომარეობით ვფიქრობთ, რომ ეს პრობლემები იდენტიფიცირებული გვაქვს და მალევე შევძლებთ ამ პროგრამის მასიურ გამოყენებას. მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა დასახელდა ძირითად პრობლემად და გამოწვევად ფორუმზე, რომელიც USAID-ის ორგანიზებით გაიმართა საქართველოში. შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მისიის დირექტორმა აღნიშნა, რომ ქვეყანაში მსხვილი ბიზნესისათვის დაფინანსების უფრო მეტი წყაროებია და მათ სესხებსაც უკეთეს პირობებს შეაძლევენ. ფორუმზე ასევე განხილული იყო კაპიტალისა და ფინანსებზე ხელმისაწვდომობის საკითხი USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის პრიორიტეტულ სექტორებში. ასეთი მათი ზეგავლენა სამუშაო ადგილების შექმნასა და ინვესტორების და შემოსავლების ზრდაზეა.
ხოლო დაწარმოეს საქართველოს სესხებისთან და ფინანსების პროგრამას ყავს 450-ზე მეტი ბენეფიციარი. 9000-ზე მეტი ბენეფიციარი ყავს მცირე გრანტების მიმართულებით ასევე აწარმოეს საქართველოში. ტურიზმის ადმინისტრაცია ახორციელებს ძალიან საინტერესო პროგრამებს, მათ შორის გადამზადების და ტრენინგის პროგრამებს, რომელშიც მაგალითად გასულ წელს 2000-ზე მეტმა მცირე და საშუალო ბიზნესის ოპერატორმა მიიღო მონაწილეობა. USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის ძალიან დიდი წარმატება არის სწორედ ესეთი ღონისძიების გამართვა, იმიტომ რომ თავი მოუყარა და გააერთიანა მიწოდების და მოთხოვნის მხარეც და დიალოგიც გაიმართა იმასთან დაკავშირებით თუ რა გამოწვევები აქვს ორივე მხარეს, როგორ უნდა იმუშაონ ერთმანეთთან უფრო მჭიდროდ იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში ფინანსებზე ხელმისაწვდომობა უფრო მეტი ქართული კომპანიისთვის იყოს შესაძლებელი უფრო ხელსაყრელი პირობებით. არც მეტი არც ნაკრები სპორტისკენ ვინაცვლებთ, ოღონდ რა თქმა უნდა საქმიანად. NBA-ის კალათბურთელებს შორის LeBron James-ი ბევრ ამაშია პირველი, მათ შორის Instagram-ზე სარეკლამო სახის პოსტის დადების ფასის მიხედვითაც. ამაზე ბევრი რეიტინგი მოგვიყვანია აქამდე. მაგალითად, ის ორი Instagram პოსტით ორჯერ მეც გამოიმუშავებს, ვიდრე NBA-ის ერთი თამაშით და სხვათა შორის LeBron-ის Instagram-ის გვერდზე ერთი სარეკლამო ხასიათის პოსტის განთავსება, ფასით შემიძლია გითხრათ $3,850 ღირს. ვინ მოხვდა ამ რეიტინგში და უწევენ თუ კონკურენცია ცნობილ ინფლუენსერებს, მარიამ ადამია და ლევან თაღიაშვილი იკვლევდნენ, აპირებენ თუ არა თავადაც გახდნენ ინფლუენსერები ამ მიმართულებით არ ვიცი, მაგრამ საინტერესო მონაცემები უკვე მზად აქვთ. მოგესალმებით, მარიამ, ლევან. როგორი არის მონაცემები? LeBron James-ის ფენომენალური კარიერა და უმაღლესი დონის კალათბურთის თამაში მას საშუალებას აძლევს 35 წლის ასაკშიც იყოს ლიდერი როგორც პარკეტზე, ასევე შემოსავლების კუთხით. როგორც შენაღნიშნე, ანა ის Instagram-ის თითოეულ პოსტში $300,000-ზე მეც იღებს. მის Instagram-ზე თითქმის 60 მილიონი გამომწერი ყავს. სხვა შემოსავლებს რაც შეეხება, მეფე არაერთი ბრენდის სახეა, მხოლოდ Nike-თან დადებული უვადო ხელშეკრულება რადგირს, რომლის ღირებულებაც $1 მილიარდი. ლოს-ანჯელეს ლეიკერსში გადასვლის შემდეგ კი უკვე ფილმშიც გადაიღეს და მისი წლიური ანაზღაურება გუნდში $35,650,000. წელს ლეიკერსი ნამდვილად ფავორიტია, მით უმეტეს კობის გარდაცვალების შემდეგ და ჩემპიონობის შემთხვევაში ბონუსები მცირე რაოდენობის ნამდვილად არ იქნება. მეორე ადგილზე კი Golden State-ის სუპერვარსკვლავის სტეფ კარია, რომელიც ერთ პოსტში $155,100 იღებს. Golden State Warriors-ის გამთამაშებელი სტეფ კარი მსოფლიო კალათბურთისა და NBA-ის ისტორიაში შევიდა როგორც ყველა დროის ყველაზე მაღალი ანაზღაურებადი კალათბურთელი. 2017 წელს სტეფ კარიმ Golden State-თან მაქსიმალური კონტრაქტი გააფორმა და 5 წელში ხელფასის სახით $201 მილიონ მიიღებს. წლევანდელი სეზონიდან კი NBA-ის ისტორიაში ყველაზე მაღალი ანაზღაურებადი მოთამაშე გახდა და ხელფასის სახით $40 მილიონ $200,000 მიიღო. კალათბურთის სფეროში აქამდე ამ ხელაწლიური ხელფასი არავის ჰქონია. ნამდვილად ასეა, დუეინ ვეიდი დიდი კალათბურთიდან უკვე გავაცილეთ, მაგრამ მისი სიდიადე და კარიერა ასად არ გამქრალა. ლეგენდარული ვეტერანის თითოეული პოსტი Instagram-ზე $83,600 ღირს. როგორც Forbes იწერს, მან 2018 წელს $31,8 მილიონი გამოიმუშავა და 50 ყველაზე მაღალ ანაზღაურებად სპორტსმენებშიც მოხვდა. ის სამგზის NBA-ის ჩემპიონია, შეგახსენებთ 2006 წელს, როდესაც Shaquille O'Neal-თან ერთად მოიპოვა ბეჭედი და 2012-13 წლებში უკვე LeBron James-თან ერთად გახდა მსოფლიო ჩემპიონი. სიაში კიდევ ერთი კალათბურთელი მოხვდა, ეს Russell Westbrook-ია, რომელიც 9-ჯერ იყო NBA All-Star-ის მონაწილე, ხოლო რეგულარული სეზონის MVP-ად 2016-17 წლის სეზონზე დასახელდა. რასელი ასევე იყო NBA-ის პირველი გუნდის 5 გზის წევრი, შედეგად კი წარმატებულმა კარიერამ, შრომამ და გავლენამ თავის იქნა და ინფლუენსერებად შეითავს, ამიტომაც დღეს მის მიერ დადებული პოსტი $79,750 არის შეფასებული. ამ მაჩვენებლით კი ათეულში მეოთხე ადგილს იკავებს. კაირი ირვინგის გარეშე ჩვენისია ნამდვილად არ იქნებოდა სულყოფილი Uncle Drew, რომელიც არაერთ სარეკლამო რგოლშია გადაღებული, საკუთარ ანგარიშზე Instagram-ის თითოეული პოსტიდან $74,800 იღებს და რეიტინგში მეხუთე პოზიციას იკავებს. წელს ის Brooklyn Nets-ში Kevin Durant-თან ერთად გადავიდა და მისი ყოველწლიური ხელფასი $31 მილიონი. ხოლო თავად Kevin Durant-ის ანგარიშზე $64,350 ირიცხება Instagram-ის ერთი პოსტის დადების შემდეგ, თუმცა მას არც საკალათბურთო კარიერი დანაკლია შემოსავლები და 2019 წლის მონაცემებით მისი საერთო შემოსავალი $60,400,000, აქედან ხელფასი $30,400,000-ია, ხოლო სარეკლამო შემოსავალი $35 მილიონს უტოლდება. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ ამერიკის შეერთებული შტატების კალათბურთის ფედერაციამ ზაფხულის ოლიმპიადისთვის საკალათბურთო
ნაკრების გაფართოებული შემადგენლობა გამოაქვეყნა სიაში 54 კალათბურთელია და მათ შორის მოხვდა სწორედ კევინი სხვა სუპერვარსკვლავებთან ერთად და რა თქმა უნდა ნაკრების გაფართოებულ შემადგენლობაში სათავეში ლოს-ანჯელეს ლეიკერსის ლიდერი ლებრონ ჯეიმსი უდგას. ნამდვილად სხვანაირად არ შეიძლება რომ ყოფილიყო შარშანდელი MVP-ს ჯეიმს ჰარდენის ერთი პოსტი ინსტაგრამზე $61,600 ღირს, თუმცა ჰიუსტონ როკეტში მას რა და ფული არასდროს არ აკლდა. სწორედ ამ გუნდის წყალობით ჰარდენი ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი კალათბურთელი გახდა 2020 წელს, მხოლოდ ხელფასის სახით ის $38 მილიონზე მეტს აიღებს. მის ფორმას თუ გავითვალისწინებთ, გონი ყველაფერი გასაგები ხდება, თუმცა აქ უნდა აღინიშნოს, რომ მის გაცვლაზე რამდენიმე სიახლე უკვე დაიდო სხვადასხვა ტაბლოიდზე და შეიძლება მან ჰიუსტონის რიგები დატოვოს კიდეც. ვნახოთ ამას, ვნახოთ მომავალში. ნახოთ, მანამდე კი მერვე პოზიციაში შევეხოთ კალათბურთელი ინფლუენსერი მერვე ადგილზე კრის პოლია, რომელიც ერთი პოსტი $52,250 ღირს. ამ შემთხვევაშიც გადავხედოთ ერთი წლის განმავლობაში მის მიერ გამომუშავებულ თანხას, მოკლედ კალათბურთელმა 2019 წელს ჯამში $43,700,000 მიიღო, აქედან ხელფასები და ბონუსები $35,700,000-ია, ხოლო რეკლამებიდან $8 მილიონი მიიღო. ბოლოსკენ გავდივართ უკვე პოლ ჯორჯი და ლონზო ბოლი რეიტინგის ბოლო ადგილებს დასჭირდნენ. მართალია ისინი კარიერის აბსოლუტურად განსხვავებულ ეტაპზე იმყოფებიან. პოლ ჯორჯი მოგეხსენებათ ჩამოყალიბებული სუპერვარსკვლავია, ლონზო ბოლი კი ჯერ ახლა იწყებს კარიერას, თუმცა როგორც ჩანს მათი ინსტაგრამი თითქმის თანაბრად ფასობს. ერთი $47,000 იღებს პოსტში, მეორე კი $40,000, რაც არ უნდა იყოს ფაქტია, რომ დღეს ნაციონალური საკალათბურთო ლიგა ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებად სპორტად რჩება და ამას ნებისმიერი კუთხით განხილული რიცხვებიც ადასტურებს. მადლობა მარიამს და ლევანს საინტერესო სტატისტიკისათვის. მე მგონი საკმაოდ მაღალ მწვერვალებზე არიან და ძალიან გაგვიჭირდება რომ აქედან რაიმე ფორმით კონკურენცია გაუწიოთ კალათბურთელების ასეთი ფასების რეკლამირების შესაძლებლობას. მადლობა საინტერესოებისათვის. ჩვენ კი ვიმზადებით უკვე შემდეგი ბლოკისათვის და სტუმრების მისაღებად. მაგნოლად საქართველოს მსოფლიოში აღიარებულ საერთაშორისო კომპანია Havi Logistics-თან გრძელვადიან თანამშრომლობას იწყებს. საქმიან დილაში ვისაუბრებთ ამ კოლაბორაციის ერთობლივ გეგმებზე. სტუდიაში კრისტიან ნოვაკი, East Europe Havis უფროსი ვიცე-პრეზიდენტი და თენგიზ გაფანაძე მაგნოლად საქართველოს გენერალური დირექტორი შემოგვიერთდებიან რამდენიმე წუთში. დაგველოდეთ, არ გადაართოთ, მალე დაგიბრუნდებით. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გალფში პრიზების სცენაა. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 30 ლარის შენაძენზე მიიღე მომენტალური გათამაშების ერთი ბილეთი. გადაფხიკე და დაიჭირე 20,000 პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 12 აიფონი, 12 ტელევიზორი, მარშალის 12 დინამიკი და 12 ყურსასმენი. ასევე გათამაშებაშია ათასობით სხვა პრიზი, უფასო საწვავი, გალფ კლუბის ქულები, ჰოთ-დოგ მენიუ, ყავა და უამრავი აქსესუარი. აირჩიე გალფი, ჩაიფიქრე და მოიგე. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემოგვიბროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულ შემოგვიბროთ ერთმანეთს. რადგან გჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი. ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. მთელი დღე ღამე ულიმიტო მობილური ინტერნეტი მხოლოდ ერთლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით MyMakti ან კოდით PIPKI 243 დიეზი OK. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის.
გასტროტეკი. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. შარლის დერონი, ნიკოლ კიდმანი, მარგო რობი, დრამაში სკანდალი. ვალენტინობა, მითები და ტრადიციად ქცეული სიყვარულის დღე. რა დღესასწაული ჩაანაცვლა ქრისტეშობის შემდეგ ვალენტინობამ. მანუჩარ პირველი მკვლევარი და ჟურნალისტი ამერიკულ ხუთშაბათებში ამჯერად მაიამიდან პირველამდე. 13 თებერვალი რადიოს მსოფლიო დღეა. იუნესკოს მიერ დაფუძნებული თარიღი, რომელსაც 9 წელია 95 წლიანი ისტორიის მქონე საქართველოს რადიოს აღნიშნავს. მსოფლიო და მათ შორის ქართული რადიო მაუწყებლობების ისტორია. თანამედროვე გამოწვევების წინაშე მდგარი სიხშირეები და კონკურენცია სხვადასხვა ტიპის მედია საშუალებებთან. სტუმრები და პირდაპირი ჩართვები პირველამდე. წინასაარჩევნო და გრძული საქმეები და წინასაარჩევნო სასამართლოები. წინასაარჩევნო მატროსოვზე. წინასაარჩევნო თავდასხმები. მორალი და ზნეობა თუ კი არ გააჩნია ადამიანს, ელემენტარული დისკომფორტის განცდა არ გაქვთ იმასთან მიმართებაში, რაც გააკეთა ხელმა კოლეგამ. როცა პური ძვირდება და ხალხს წინასაარჩევნოდ სანახაობას თავაზობ, იჭერ ოპონენტებს, ატარებ პროკურატურასა და სასამართლოებში, თავს ესხმი მედიას და ყველას, ვისაც კრიტიკული აზრი უჩნდება, ნაციონალად აცხადებ. თქვენი საუბრეთ ნაცმოძრაობის სახელით და თქვენი პოლიტიკური პარტიის სახელით. არის თუ არა ოპონენტების ციხით განეიტრალება, ან მედიაზე თავდასხმები იმის დადასტურება, რომ ხელისუფლება ძალას ნელ-ნელა კარგავს. ხალხი არავის არ აინტერესებს. ჯიბები გაისქელონ, კუბომეტრობით ფული დადონ, ეგ არის მაგათი ინტერესი. თავრობა საერთოდ არ გვისმენს. არ გვისმენს, არც აფხედავს. კამები აქვთ მარტო და ტელეფონსაც არ აპასუხობენ. უნდათ თუ არა პოლიტიკური შოუ ადამიანებს იმ დროს, როცა მათ შეათ, როცა წამალს ვერ ყიდულობენ, როცა სამსახურს ვერ შოულობენ. მედიკამენტებს ვერ ვეძებობ. ქრონიკული დაავადებები მაქვს და ვერ ვეძებობ. პატრონი არავინ არ აქვს დედა. უპატრონოთ არის მთელი ქვეყანა დარჩენილი. როგორ აცხადებენ ყველას მტრად, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს საღამოს 8-ზე რეაქციაში პური და სანახაობა. მითხარით, რითი ვარჩინო ოჯახი? ზეშია დღის ამბები, მე ვარ ჟურნალისტი დიანა დრაბაიძე. ჩვენი დაანონსებული შეხვედრა შედგა. დაგვისახელოთ თქვენი სამი ჯგუფელი. თქვენ ფიქრობთ, რომ დაცვა გჭირდებათ? აზრი არა. დემოკრატიასთვის სააკაშვილი არ არის პრიორიტეტების ჩამონაცვალი. ხო, ვერ გავიგე. შეეწყვეტა. ისინი ერთნი არიან. სისტემას ყავს ავტორები, სისტემას ყავს მსახურები. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. თუ მიიღეთ მისი მილოცვა, ალახს რატო ისურვებ? დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, ვიდაოდ ყველაფერზე დრო გვაქვს. სიმბოლო დღევანდელი აქციის არ ვარ სოფლის კესრი. მოთხოვნებას მუზომავებ. ქართველო ხალხო. სახელმწიფო ეს მე ვარ, ოქტომბრელების ნიშანი. მოერგო ოლიგარქს. ყოველ დღე დღის ამბები 2-ზე და 4-ზე. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 18 საათზე მხოლოდ საუკეთესო ევროპული სერიალები ქართველი მაყურებლისთვის. ჩვენ ვირჩევთ ევროპას. შემოგვიერთდით ტელევიზორზე. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში,
ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლიანი. TV პირველი განსაკუთრებულ განრისხებას იწვევდა მასში. ჩვენ ხედავთ, რომ ისინი ბიზნესზე მიმდინარეობს ზეწოლა, პოლიტიკოსების მიმართ ხედავთ ტელედაპატიმრებებს. ამ შვიდობიანი მომიტინგეების ეს იყო შვიდობიანი აქცია? არავინ არ იფიქროს, რომ გახარია წადის ძახილი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ხელისუფლება. ისინი გრძნობენ გაერთიანებული ოპოზიციის სუნთქვას კეფაში. თუ ქვეყანა სჭირდება გადაული ყველას. ყველას ერთად ეკუთვნოდა ეს სილა. ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხლა ჩადიან კარგ რაღაცებს. არ არის კატეგორია, რომელსაც მჯერა, რომ საარჩევნო დაპირებები იქნება შესრულებული. თქვენ ბიძინა ივანის შესაუბრებით თუ ის აპირებს არჩევნები იგივე მეთოდებით ჩაატაროს, მისი ჭიქიდან ჩაისწავლონ. ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა. ინაშვილები და ყვიციანები ჩვენ ისინი დავამარცხოთ. უნდა დამთავრდეს ხარდაჭერა ბოკერია და სააკაშვილებისადმი. ნატოში უფრო ადრე შევა საქართველო, ვიდრე ირმა ინაშვილი გიგაბოკერია შეიყვარებს. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და ჩვენ ეს რეაქცია აუცილებლად უნდა გქონდეს. დამნაშავის დასაჭერად სირბილი სულაც არაა საჭირო. დეტექტივი შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობებით. ყოველდღე 15 საათსა და 15 წუთზე. ბრუნო დებრანტი. ფრანგულ სერიალში. კაინი. TV პირველის ეთერში. მაგნოლად საქართველოს მსოფლიოში აღიარებულ საერთაშორისო კომპანია Havi Logistic-თან გრძელვადიან თანამშრომლობას იწყებს, რაც იმას ნიშნავს, რომ მაგნოლეთის რესტორნების ქსელის მომარაგების მართვას კომპანია Havi უზრუნველყოფს. შეთანხმება და პარტნიორული ურთიერთობების ხელშეკრულება მხარეებმა უკვე გააფორმეს. ოფიციალური ნაწილის დასრულება და საზეიმო წარდგენა კი იმის ნიშანია, რომ 45 წლიანი გამოცდილების Havi ქართულ მომხმარებლებდა პროდუქტის ლოგისტიკას ისეთივე რეპუტაციით და საიმედოობით უზრუნველყოფს, როგორც დანარჩენი მსოფლიოს 103 ქვეყანაში. Havi-სა და მაგნოლეთის საქართველოს ერთობლივ გეგმებზე მარიამ ადამიანმა მოგვიმზადა სიუჟეტი. გლობალურ ლოჯისტიკურ რუკაზე 2020 წლიდან საქართველოს გამოჩნდება, რაც იმას ნიშნავს, რომ პირველ რიგში ჩვენთვის ხელმისაწვდომი გახდება მსოფლიოს მასშტაბით მაკდონალდსში წარმოებული პროდუქცია და მეორე ქართველი ბიზნესმენებისთვის ეს იქნება ახალი პლატფორმა, რადგან მათ მიერ წარმოებული პროდუქცია შესაძლოა სხვა ქვეყნებშიც გავიდეს. ასე რომ შეთანხმება შედგა. ხელი მოეწერა და დღეიდან მსოფლიოში აღიარებული საერთაშორისო კომპანია Havi McDonald's საქართველოსთან გრძელვადიან თანამშრომლობას იწყებს. შეიძლება ის არის, თუ ჩვენ შევთავაზებთ ქართველ ბიზნესმენებს, შევთავაზებთ თემას, თუ ისინი აწარმოებენ McDonald's დონის ხარისხის პროდუქციას, ნებისმიერ, რასაც McDonald's სჭირდება რესტორნებში, შეუულიათ აქ დაუკავშირდნენ ამ უცხოელ წარმოადგენლებს, მოიტანონ ტრანსპორტი და ნებისმიერ სოფლის ნებისმიერ ქვეყანაში შეიძლება მოხდეს.
45 წლიანი წარმატებული ისტორიის მქონე კორპორაცია 1974 წელს დაფუძნდა და დღევანდელი მონაცემებით 10,000-ზე მეტ დასაქმებულს აერთიანებს, ხოლო 2020 წლიდან მისი წევრი საქართველოც გახდა და ეს ხელს შეუწყობს დასაქმების მაჩვენებლების ზრდას ჩვენს ქვეყანაში, ასევე სტანდარტებისა და ხარისხის გაუმჯობესებასა და საბოლოოდ ეკონომიკურ წინსვლას. ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ კადრების ამაღლების კვალიფიკაციის თვალსაზრისით. ჩვენ როგორც მაგდონალდსი დაახლოებით 5,000-6,000 ადამიანი ყავს გაზრდილი ჩვენ სისტემაში და აქ უკვე ლოჯისტიკური კუთხით ვიწყებთ მუშაობას, რომ ქვეყანაში ამაღლდეს უფრო ეს კადრები, რომლებიც ამ ჰაბებისთვის და მომარაგებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. საუკეთესო პარტნიორი და მაღალი რეპუტაციის მქონე სანდო და საიმედო საერთაშორისო ლოჯისტიკური პროვაიდერი. ასე აფასებს მსოფლიო კომპანია ჰაუს, რომლის უცხოელი წარმომადგენლები პირადად ხელმძღვანელობენ და წარმართავენ მაკდონალდსის რესტორნების მომარაგების პროცესს. ასევე ნერგავენ უახლეს სტანდარტებსა და უმაღლეს ხარისხს. ასეთია წარმატებული ბიზნეს მოდელის სტრატეგია და ხედვები, როგორც მომოკლევადიან, ასევე გრძელვადიან გეგმებზე. საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორია ჰავისთვის. თავისი ადგილმდებარეობის გამო და ვფიქრობ, რომ მაკდონალდს ამ და კიდევ სხვა უამრავი მიზეზის გამო ძალიან დიდი ზრდის პერსპექტივა აქვს. მიხარია, რომ ჩვენ დიდ ოჯახს წელს თქვენი ქვეყანა შემოუერთდა და ერთად დიდი საქმეების კეთება შეგვიძლია. ასია, დიდი საქმეების კეთებისთვის მთავარი ნაბიჯები უკვე გადადგმულია. ამიერიდან მსოფლიოს ეცოდინება, რომ საქართველოშიც კეთდება ბიზნესი და თანაც წარმატებული. ამის ნათელი მაგალითი კი მაკდონალდსისა და ჰავის თანამშრომლობაა. მაშასე ისტორიის წერა უკვე დაიწყო. წინ კი დიდი გეგმებია უფრო მეტი წარმატებისაკენ სავალი. ჰავი ლოგისტიკის საერთაშორისო კომპანია, რომელიც საქართველოს შემოვიდა და ის 1974 წლიდან 100 მეტ ქვეყანაში 10,000-მდე დასაქმებულს აერთიანებს. ამ რიცხვებში მალე საქართველოს თავის წილს მიითვლის და ამაში მათი პარტნიორი ნამდვილად საერთაშორისო სტანდარტის ყველა კრიტერიუმის შესაბამისი და შესაფერი პარტნიორი მაგდონალდს საქართველოს ეყოლებათ. ორი კომპანიის თანამშრომლობაზე, მათ ერთობლივ გეგმებზე და სამომავლო სიახლეებზე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საქმე ინდილის სტუდიაში საუბარს. კრისტიან ნოვაკი, ის Europe House უფროსი ვიცე-პრეზიდენტი და თენგიზ გაპანაძე მაგდონალდს საქართველოს გენერალური დირექტორი შემოგვიერთდნენ. მოგესალმებით. Christian, great to have you with us. Tega, always pleasure hosting you. Thank you. How all went well yesterday, yeah, correct? We just covered through the story. უშინდელი ამბები გავაშუქეთ ჩვენ ეპიზოდში. ჩვენ რეპორტაჟში. მოდით დავიწყოთ ჰავისა და მაკდონალდსის პარტნიორობით. It's been formed იგი last century. გასულ საუკუნეში მე რო დავიბადე, მაშინ ჩამოყალიბდა კვლევები. გავეცანი, როცა ვემზადებოდი ჩვენ საუბრისთვის, რა პარტნიორობა ჩამოყალიბდა ჰავისა და მაკდონალდს შორის. თქვენ მართალი ბრძანდებით 74 წელს ჩამოყალიბდა, მე 73 წელს დავიბადე და ჰავი უზრუნველყოფს დაახლოებით 100 ქვეყანაზე მეტში სერვისებს მაკდონალდსის სხვადასხვა მიმართულებით მომსახურებას. We are providing also the packaging service and we are also providing the marketing support. ასევე მარკეტინგულ ხარდაჭერას. If you potentially know that this activities is all მაგათად მონოპოლია, აი ეს აქტივობები ჩვენი ორგანიზაციის მიერ არის წარმოებული. ეს ნიშნავს, რომ აღნიშნული გახლავს განსაზღვრება საერთაშორისო გლობალური ლოგისტიკური პროვაიდერისა მაკდონალდსისთვის, რომელიც მოიცავს ყველა მიმართულებას. თუ ეს სხვა რამე გახლავთ, რომელიც უნდა აუხსნათ ჩვენ ბიზნეს თემს, რომელიც ამჟამად გვიყურებს. უნიკალურობა მაკდონალდსის სისტემის გახლავთ, რომ ჩვენ პარტნიორულად მუშაობთ. ჩვენ ეგრეთ წოდებული გახსნილი წიგნის გარემოში ვმუშაობთ. ლოგისტიკური მიწოდების შეფოთვის და მარკეტინგული აქტივობები გახლავთ აუთსორსი არის გადაცემული ჰავიზე და ჩვენ ასევე უზრუნველყოფთ გამჭირვალეობას როგორც პროვაიდერი მაკდონალდსის. რატომ 2020 წელი ჩემი პირადი ურთიერთობებიდან გამომდინარე თეგასთან და სხვა პარტნიორებთან I wasn't. I might be aware about the details. ალბათ მე ვიცნობ დეტალებს, როგორ მიდიოდა მომზადების პროცესი, რატომ 2020 წელს მოხდა ეს ყველაფერი, მანამდე რა ხდებოდა, მანამდე როგორ მიდიოდა პროცესი და რატომ გადაწყვიტეთ ამ წელს შემოსულიყავით. ბატონ თენგიზიც გაგიზიარებთ ამაზე თავის აზრს. ჩვენ უკვე 2 წლის წინ დავიწყეთ მოლაპარაკება, რომ მაკდონალდს გააჩნია ძალზე ამბიციური და შტამბეჭდავი ზრდის მაჩვენებელი საქართველოში. მანამდე
თვითონ ახორციელებდა McDonald's-ი ლოგისტიკას, მაგრამ ეხლა შევდივართ იმ ეტაპზე, როდესაც ზრდა გაქვს განსაზღვრული, უნდა მოახდინო აი ესეთი ფოკუსირება. McDonald's-ი აკეთებს აქცენტირებას ზრდაზე, რესტორნების განვითარებაზე და ჰავი მიწოდების ჯაჭვს ახორციელებს, რაც მომავალია ჩვენთვის IT გადაწყვეტილებები და ასევე მარაგების მართვა, ანუ უნიკალურობა სისტემის გახლავთ, რომ ჩვენ ყველა ტექნიკას ვფლობთ, IT ინფრასტრუქტურას, რომელზე ვიღებთ შეკვეთას და McDonald's-ი კი ზრდაზე აკეთებს გათვლას, თენგის კაპანაძეზე გადავალთ მართლ პარტნიორზე. McDonald's Georgia-ზე ხა უკვე ოფიციალური სახე მიიღო, ჰავი საქართველოშია და ჩვენ შეგვიძლია დეტალები განვიხილოთ, რა უპირატესობები არსებობს იმისა, რომ ჰავი შემოვიდა ჩვენ ადგილობრივ ბაზარზე და რა სარგებელი გააჩნია ამას ყველაფერს. რა თქმა უნდა, McDonald's საქართველოსთვის, მაგრამ მოდით უფრო ფართესურად შევხედოთ, როგორც ბატონმა ჭყონიამ ბრძანა, ქართული ბიზნეს საზოგადოებას შეუძლია ბევრი შესაძლებლობები გამოიყენოს აი ამ გლობალურ მოთამაშისგან. შემოსული 2 წელი დაგჭირდა, როგორც ბატონმა ქრისტიანმა აღნიშნა, ქართულ ბაზარზე შემოსვლისთვის მოხარული ვარ, რომ ჩვენ ამაზე შევთანხმდეთ. 50 რესტორანზე ნაკლებ ბაზარზე ხავი როგორც წესი არ შედის. მაგალითად 20%-ია ხავის ჩართულობა ბიზნესში, პოლონეთში, რუმინეთში, ეს არის საერთაშორისო ლოგისტიკური ჯაჭვი, რომელიც იძლევა უნიკალურ საშუალებას ქართველი მწარმოებლებისთვის, ქართული პროდუქტებისთვის, იმ ხარისხის თვალსაზრისით, რომელიც McDonald's-ია მიღებული, რათა მოხდეს მისი გადანაწილება სისტემაზე და მოხდეს არა მხოლოდ საქართველოში, კავკასიაში, მაგრამ უფრო ფართე რეგიონებშიც, ასევე სხვა ქვეყნებში, სადაც McDonald's-ი არის შესული და არა მხოლოდ McDonald's-ი, ასევე Carrefour-საც აწვის ეს კომპანია სხვადასხვა პარტნიორებს. ამასთან ერთად მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ, რომ know-how-სა და ცოდნის შემოტანის თვალსაზრისით გაიზრდება ადგილობრივი წყარო, ადამიანების რესურსი, ხდება ტრენინგები, ხდება ახალგაზრდების აყვანა, რომლებსაც ექნება საერთაშორისო მიწოდების ჯაჭვის მოთხოვნის ცოდნა და ხდება აი ესეთი ცოდნის დონის ამაღლება ქვეყანაში და ჩვენ ვართ საქონლის მოძრაობის ეგრეთ წოდებულ გზაჯვარედინზე და ახალგაზრდობისთვის მნიშვნელოვანი იქნება, უნიკალური საშუალება იქნება საკუთარი ცოდნა მოარგონ იმ მოთხოვნებს, რომლებიც საერთაშორისო მოთხოვნაა მიწოდების ჯაჭვის. შემდეგი კითხვა ეხება იმას, რომ ჩვენ ორივე ვიცით, არა მხოლოდ მე და თქვენ, რომ ყველა აქტივობა, რომელიც ეს არის პირდაპირ ინვესტიციები, გლობალური მოთამაშე, ახალი შემოსული ბაზარზე მასში მოაქვს ახალი გამოცდილება, სარგებლობა, სარგებელი ისეთი, რომელიც ჩვენ უნდა გამოვიყენოთ, შეგიძლიათ მოგვაწოდოთ დიდი მონაცემები ჰავის უკან რაც დგას და ის რაც შეიძლება ჩვენ გაგვაჩნდეს და McDonald's მაგათაც სხვა ქვეყანაში ქონდა ჰავისთან პარტნიორობის თვალსაზრისით. ალბათ ქრისტიანმა უნდა დაამატოს, იმიტომ რომ მას აქვს დეტალებისა და ბრუნვის შესახებ ინფორმაცია, მაგრამ ყველა ქვეყანაში, სადაც McDonald's თანამშრომლობს ჰავისთან, ლოგისტიკის დონე და მართვის დონე, საქონლის პროდუქტების უფრო მაღალია ეფექტურობის თვალსაზრისით იმ ქვეყანებთან შედარებით, სადაც მარტო მუშაობს McDonald's-ი. 2 წლის თანამშრომლობის შემდეგ ჩვენ უკვე შევძელით მიგვეცა მათ საშუალება შემოსულიყვნენ საქართველოში და რაც შეეხება მოცულობებს, ბატონმა ქრისტიანმა შეიძლება დაამატოს სხვა ქვეყნების მაჩვენებლები. როდესაც McDonald's-ის პროდუქტს ვაკვირდებით, ხედავთ, რომ ხელმისაწვდომი ფასებით ხდება, ეს არის ლოგისტიკა, ეს ხდება ინფრასტრუქტურისგან გამომდინარე, ლოგისტიკიდან, ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე. თუმცა ეს დამერწმუნეთ საკმაოდ ძვირი მიმართულება, ლოგისტიკა. საქართველოს საინტერესოა რატომ, იმიტომ რომ არსებობს ბაზა საქართველოში, სადაც ერთიანად McDonald's-თან ერთად შეგვიძლია დავიწყოთ და უნდა მოვახდინოთ ასევე სხვა მომხმარებლების ინტეგრაცია, რომელსაც
სხვა ქვეყნებში ვაკეთებ, სადაც მოფუქსირება არა მხოლოდ McDonald's-ზე ხდება, მაგრამ სინერგია არის მნიშვნელოვანი კომბინირება ტრანსპორტის, კომბინირება ძალისხმევის, მაგალითად სასაწყობო მეურნეობის მართვაში ეს არის უნიკალური შესაძლებლობა და თუ საქართველოს დავაკვირდებით გლობალური მოთამაშეების დიდი რაოდენობა არ აქვს ლოგისტიკაში და ვფიქრობთ რომ ჩვენთვის ძალიან დიდი შესაძლებლობაა. ორივეს დაგისვავთ ამ კითხვებს. შეგვიძლია განვიხილოთ არსებული ინფრასტრუქტურა, რომელიც გუშინ იყო წარმოდგენილი ბიზნეს საზოგადოებისთვის, რომ ეს იქნება ცენტრი, ეგრეთ წოდებული ჰაბი რეგიონისთვის და როგორ მოვიცავთ ყველა საჭიროებას და ვიცით რომ მომთხოვნა ძალიან მაღალია, როგორ ვახორციელებთ ამას. პირველ რიგში დავამატებ რომ ჩვენ საცხობის წარმოებას 60 მილიონ აი ამ ღვეზელს აწარმოებს იგი. ახალი აღჭურვილობით არის იგი მომარაგებული და ავსტრიულ საცხობდასთან მიდის მოლაპარაკება, რომელიც McDonald's-ს უკვე მრავალი წელი თანამშრომლობს და ჩვენ ნახავთ როგორი იმუშავებს აღნიშნული ქარხანა. ჩვენ გვექნება აი ამ ღვეზელის მიწოდება ასევე აზერბაიჯანისადმი, აზერბაიჯანში და ასევე შეიძლება რუსეთზეც ვისაუბროთ და სხვა ქვეყნებზე. ამ ხავი პარტნიორობა სოლიდურობას მატებს იმ მიმართულებას, რომ აი ამ საქონლის გატანა შეიძლებოდეს იმ დონემზე, იმ სტანდარტებზე, რომელიც ხავის გააჩნია და იმ სტანდარტების შესაბამისად, რომელსაც McDonald's-ი ითხოვს. ის რომ ხავი შენს გვერდზეა და ალახდენს პროდუქტების შემოტანა საქართველოში, ეს გვანახებს იმას, რომ მაღალი სტანდარტის საქონელია და რაც უფრო მისაღებს ქმნის სხვა ქვეყნებისთვის, რათა მიიღონ ჩვენი პროდუქტი და დღეს საუბრობთ ღვეზელზე, ხვალ ნებისმიერ სხვა პროდუქტზე, რომელიც McDonald's-ის სტანდარტების მოთხოვნის შესაბამისად იქნება ნაწარმოები. უნიკალურობა McDonald's-ის სისტემის ეს გახავთ ინფრასტრუქტურა, რატომ მაგალითად საკვების ინდუსტრიის კომპანიები არ შემოდიან ქვეყანაში, იმიტომ რომ ლოგისტიკური ინფრასტრუქტურის პრობლემები არსებობს და ჩვენ 3 წლის წინ საქართველოს მოახდინა ინვესტირება სასაწყობო მეურნეობაში შესაბამისი ტემპერატურით და ასევე შესაბამისი ტემპერატურა არის სატვირთო მანქანებში და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ლოგისტიკური პროვაიდერის თვალსაზრისით კომპანიას ექნება საშუალება გაიზარდოს, შევიდეს ახალ ქვეყნებში და ჩვენი პორტფელიდან ჩვენ ვიცით, რომ არსებობს ინტერესი ახალ მოთამაშეებისა ბაზარზე, ამ შემთხვევაში საქართველოს და აი აქ ლოგისტიკა ძალიან მნიშვნელოვანია საკვების წარმოებაში და აი აქ ტემპერატურის შენარჩუნება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ახალ შემოსული მოთამაშეები საქართველოსდან და პერმანენტული მოთამაშეები რეგიონიდან მათ უკვე ეცოდინებათ, რომ ხავი მუშაობს ქვეყანაში და შეუძლიათ შემოვიდნენ ქართულ ბაზარზე და ბევრი ბრენდი მოყვება ხავს. ეს იქნება ჰორეკას, ეს იქნება საცალო ვაჭრობის დონეზე კომპანიები, რომლებიც მანამდე ყოფნამდე შემოსულიყო თუ არა საქართველოს ბაზარზე, ინფრასტრუქტურიდან თვალსაზრისით, ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით და უკვე ინფრასტრუქტურის მიწოდებელი კომპანია საქართველოშია. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო, რომ მოგზანდით. ჰავის უფროსი ვიცე-პრეზიდენტი და თენგიზ კაპანაძე McDonald's საქართველოს გენერალური დირექტორი და მმართველი პარტნიორი სტუმრობდნენ. მადლობა ჩვენს მეგობარს გოგა ასკურავას, არაჩვეულებრივი თარგმანისთვის, რომელიც მუდმივად გრძელდება და სულ რამდენიმე წუთში ამ ინტერვიუს ნახავთ უკვე BMG-ს ვებგვერდზე და ცხადია სოციალურ ქსელში. წარმატებები ამ კომპანიებს საქართველოში, ჩვენ კი სხვა მიმართულებით და სხვა სტუმრებთან ერთად უნდა გავაგრძელოთ რამდენიმე წუთში საქმე ინტელის ეთერში. ფინანსური ხელმისაწვდომობის პრობლემის გადაჭრის, გზების ძიებისას ლიზინგის ბაზრის განვითარება ერთ-ერთ შესაძლებლობად სახელდება. რა პრობლემები აქვს დღეს ამ მიმართულებას და იყო თუ არა რაიმე სახის გამოხმაურება პროფილური ასოციაციის მრავალჯერად მიმართვაზე. აიეთ გულკავასთან ლიზინგის ასოციაციის ხელმძღვანელთან ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში.
მართე სპორტული აქციები BetLive-ზე. 3+1, 200% кэшბექი, Bet+1. აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტჩინების მიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე. ყველაფერი საუკეთესო ბავშვებს, მხოლოდ PSP-ში 2 უდრის 3-ს, Nestle-s რძიანი ფაფების, ჰიპის ხილის პიურეების, Heinz-ის ლუბობიშკოს, Heinz-ის ორცხობილის 2 კოლოფის შეძენისას მესამე მიიღეთ საჩუქრად და 2 უდრის 4-ს, Heinz-ის 2 პაუჩის შეძენისას საჩუქრად მიიღეთ Heinz-ის კიდევ 2 პაუჩი. ასევე ლიბეს ორცხობილის შეძენისას მეორე კოლოფი შეიძინეთ 50%-იანი ფასდაკლებით. პლასმონის პროდუქციის ყოველ 10 ლარიან შენაძენზე საჩუქრად მიიღეთ პლასმონის ორცხობილა და პაუჩი. საუკეთესო შეთავაზებებით შეიძინეთ სემპერის ორცხობილები, ჩაი და ხილის პაუჩები, ჰუმანა პიულატე და ჰუმანას რძიანი დესერტები, ჰიპის და ჰუმანას ჩაი, უნიცას ფაფები, PSP, ყველაზე დაბალი ფასები და საუკეთესო შეთავაზებები მთელი ოჯახისთვის. გასტროტეკი. ჰორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. დედამიწი საიდან ჩნდებიან ღრუბლები? ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯიშე გიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. ინფორმაცია, ისევე როგორც სხვა პროდუქტი, შეიძლება იყოს უხარისხო. და არა მხოლოდ უხარისხო. არამედ საზიანოც. გადაამოწმე, რასაც ყიდულობ. და რასაც კითხულობ. ინფორმაცია პროდუქტია. მოიხმარე გონივრულად. ვალენტინობა, მითები და ტრადიციად ქცეული სიყვარულის დღე. რა დღესასწაული ჩაანაცვლა ქრისტეშობის შემდეგ ვალენტინობამ. მანუჩარ პირველი მკვლევარი და ჟურნალისტი ამერიკულ ხუთშაბათებში ამჯერად მაიამიდან პირველამდე. 13 თებერვალი რადიოს მსოფლიო დღეა. იუნესკოს მიერ დაფუძნებული თარიღი, რომელსაც 9 წელია 95 წლიანი ისტორიის მქონე საქართველოს რადიოს აღნიშნავს. მსოფლიო და მათ შორის ქართული რადიო მაუწყებლობების ისტორია. თანამედროვე გამოწვევების წინაშე მდგარი სიხშირეები და კონკურენცია სხვადასხვა ტიპის მედია საშუალებებთან. სტუმრები და პირდაპირი ჩართვები პირველამდე. წინასაარჩევნო და გრძული საქმეები და წინასაარჩევნო სასამართლოები. წინასაარჩევნო მატროსოვზე. წინასაარჩევნო თავდასხმები. მორალი და ზნეობა თუ კი არ გააჩნია ადამიანს, ელემენტარული დისკომფორტის განცდა არ გაქვთ იმასთან მიმართებაში, რაც გააკეთა ჩვენმა კოლეგამ. როცა პური ძვირდება და ხალხს წინასაარჩევნოდ სანახაობას თავაზობ, იჭერ ოპონენტებს, ატარებ პროკურატურასა და სასამართლოებში, თავს ესხმი მედიას და ყველას, ვისაც კრიტიკული აზრი უჩნდება, ნაციონალად აცხადებ. თქვენ ისაუბრეთ ნაცმოძრაობის სახელით და თქვენი პოლიტიკური პარტიის სახელით. არ გინდათ ახლა ასე საუბარი. არის თუ არა ოპონენტების ციხით განეიტრალება, ან მედიაზე თავდასხმები იმის დადასტურება, რომ ხელისუფლება ძალას ნელ-ნელა კარგავს. ხალხი არავის არ აინტერესებს. ჯიბები გაისქელონ, კუბომეტრობით ფული დადონ, ეგ არის მაგათი ინტერესი. მთავრობა საერთოდ არ გვისმენს. არ გვისმენს, არც აღხედავს. კამები აქვთ მარტო და ტელეფონსაც არ აპასუხობენ.
უნდათ თუ არა პოლიტიკური შოუ ადამიანებს იმ დროს როცა მათ შეათ, როცა წამალს ვერ ყიდულობენ, როცა სამსახურს ვერ შოულობენ. მედიკამენტებს ვერ ვეძებობ. ქრონიკული დაავადებები მაქვს და ვერ ვეძებობ. პატრონი არავინ არ აქვს დედა. უპატრონოთ არის მთელი ქვეყანა დარჩენილი. როგორ აცხადებენ ყველას მტრად, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს საღამოს 8-ზე რეაქციაში პური და სანახაობა. მითხარით, რითი ვაჩინო ოჯახი? ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. ლამაზი. ჭკვიანი. უშიშარი. ეძებს დამნაშავეებს. და საყვარელ ადამიანს სერიოზული ურთიერთობისთვის. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. საღამოს 6 საათზე. მარინ დელტრემი დეტექტიურ სერიალში ალის ნევერი TV პირველის ეთერში. შეთხის ამბები, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. თქვენი დაანონსებული შეხვედრა შედგა. დაგვისახელოთ თქვენი სამი ჯგუფელი. თქვენ ფიქრობთ, რომ დაცვა გჭირდებათ? აზრი არა. იმპერატორიასთვის სააკაშვილი არ არის პრიორიტეტების ჩამონაცვალი. ხო, ვერ გავიგე. შეეწყვეტა. ისინი ერთნი არიან. სისტემას ყავს ავტორები, სისტემას ყავს მსახურები. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. თუ მიიღეთ მისი მილოცვა, ალახს რატო ისვრია? დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, ვიდაუთ ყველაფერზე დრო გვაქვს. სიმბოლო დღევანდელი აქციის არ ვარ სოფლის კესის. მოთმინებას მუზომავე. ქართველო ხალხო. სახელმწიფო ეს მე ვარ, ოქტომბრელების ნიშანი. მოერგო ოლიგარქს. ხოლო დღე დღის ამბები 2-ზე და 4-ზე. დამნაშავის დასაჭერად სირბილი სულაც არაა საჭირო. დეტექტივი შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობებით. ყოველდღე 15 საათსა და 15 წუთზე. ბრუნო დებრანტი. ფრანგულ სერიალში კაინი TV პირველის ეთერში. ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლიანი. TV პირველი განსაკუთრებულ განრისხებას იწვევდა მასში. ჩვენ ხედავთ, რომ ისინი ბიზნესზე მიმდინარეობს ზეწოლა, პოლიტიკოსების მიმართ ხედავთ ტელედაპატიმრებებს. ამ შვიდობიანი მომიტინგეების ეს იყო შვიდობიანი აქცია? არავინ არ იფიქროს, რომ გახარია წადის ძახილი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ხელისუფლება. ისინი გრძნობენ გაერთიანებული ოპოზიციის სუნთქვას კეფაში. თუ ქვეყანა სჭირდება გადაული ყველას. სილაია და ბიძინაივანი ყველას ერთად ეკუთვნოდა ეს სილაი. ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხლა ჩადიან კარგ რაღაცებს. არ არის კატეგორია, რომელსაც მჯერა, რომ საარჩევნო დაპირებები იქნება შესრულებული. თქვენ ბიძინაივანის შესაუბრებით თუ ის აპირებს არჩევნები იგივე მეთოდებით ჩაატაროს, მისი ჭიქიდან ჩაისწავლონ. ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა.
ინაშვილები და ყვითიანები ჩვენ ისე რომ დავამარცხოთ. უნდა დამთავრდეს ხარდაჭერა ბოკერია და სააკაშვილებისადმი. ნატოში უფრო ადრე შევა საქართველო ვიდრე ირმა ინაშვილი გიგაბოკერია შეიყვარებს. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და ჩვენ ეს რეაქცია აუცილებლად უნდა გქონდეს. გალტენ დაგარტმა 2020 წლის ტურიზმის განახლებული პროგნოზი გამოაქვეყნა, რომელშიც საინვესტიციო ბანკი მიმდინარე წელს საქართველოში 5,600,000 ტურისტის შემოსვლას ელოდება, რაც წლიურად 10.9%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. Fitch Ratings-ის განცხადებით, Finca Bank Georgia's დაგეგმილი გამსხვილების გავლენა კრისტალის რეიტინგებზე მნიშვნელოვნად იქნება დამოკიდებული კრისტალის ვალდებულებების პროფილის ცვლილებაზე. მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ ტრანზაქციაზე 7 თებერვალს განაცხადა, რომელიც ჯერ მარეგულირების დასტურის მოლოდინშია. APM ტერმინალსმა ნავსადგურის გაფართოებაზე ნებართვის დათვის მთავრობას მიმართა მიწათსარგებლობის ნებართვის სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს ფოთში ახალი ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მშენებლობისათვის, რაც სამსაფეხურიან პროცედურის საწყის ეტაპად შეგვიძლია მივიჩნიოთ, განაცხადი შეტანილი აქვს. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის თქმით, წყალმომარაგების სექტორს კიდევ ბევრი ინვესტიცია სჭირდება. ვიცე-პრემიერი აღნიშნავს, რომ წელს დასრულდება სამუშაოები ქუთაისში, ზუგდიდში, ჭიათურასა და აბაშაში, ანაკლიასა და ჯვარში. მისი თქმით, სამუშაოების საჭიროება ძალიან დიდ ინვესტიციას მოითხოვს. სამგორის რაიონის გამგეობა სტურუას ქუჩის კაპიტალურ რეაბილიტაციის დასრულებას აპრილის ბოლოსთვის ვარაუდობს, რისთვისაც 750,000 ლარი დაიხარჯება. სამუშაოებს სამგორის გამგეობის დაკვეთით კონტრაქტორი კომპანია სკინჩი ახორციელებს. 2019 წელს საქართველოს ეკონომიკის ზრდის ტემპმა მოლოდინს გადააჭარბა, რაც ეკონომიკის მდგრადობაზე მიუთითებს საჭიროა გონივრული ეკონომიკური პოლიტიკის გაგრძელება, ამ ზრდის შესანარჩუნებლად და ინფლაციის 3%-იან მიზნობრივ მაჩვენებლამდე 2020 წლის ბოლოსთვის შესამცირებლად სტრუქტურული რეფორმების გაგრძელება გაზრდის ქვეყნის ეკონომიკის მედეგობას საგარეო შოკების მიმართ და გაუმჯობესებს ეკონომიკის ზრდის საშუალოვადიან პერსპექტივას. ამონარიდი გახლავთ ამის შესახებ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გავრცელებულ პრეს-რელიზში აღნიშნული, სავალუტო ფონდის მისიის წევრთა გაკეთებულ მიგნებებს მოიცავს აღნიშნული გუშინ საღამოს გავრცელებული ინფორმაცია. ისინი აღნიშნავენ, რომ 2020 წლის ზრდის პერსპექტივა ქართული ეკონომიკისთვის სტაბილურია და ზრდის პროგნოზს 4.3%-ით აღნიშნავენ. რისკები დაბალანსებული 2019 წელს მოსავალოვნელზე მაღალი აქტივობის გამო და ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელს, ანუ წლიურ 3%-ია საუბარი, 2020 წლის ბოლოს მიუახლოვდება თავის საბაზისო ნიშნულს. მკაცრი მონეტარული პოლიტიკის გამო, ასევე ერთჯერადი ფაქტორების გავლენის მილევასთან ერთად, გაურკვეველი საერთაშორისო პერსპექტივა მოითხოვს გასვლითი კურსის მოქნილობის შენარჩუნებას, რეზერვების დაგროვებას და გონივრული მაკროპოლიტიკის გაგრძელებას. სხვა შორის სავალუტო ფონდის გუნდი მიესალმა ხელისუფლების განზრახვა შეინარჩუნოს მკაცრი მონეტარული პოლიტიკა, ვიდრე ამის საჭიროება იქნება და ასევე განახორციელოს პასუხისმგებლიანი ფისკალური პოლიტიკა. ამას ადასტურებს სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელი მერსედეს ვერა მარტინი, როგორც მოგეხსენებათ, სავალუტო ფონდის მისია მისი ხელმძღვანელობით საქართველოში 5-11 თებერვალს იმყოფებოდა და მისიის მიზანი სწორედ ქვეყნის ეკონომიკაში და საფინანსო სექტორში მიმდინარე პროცესების და სტრუქტურული რეფორმების პროგრესის შეფასება გახლდათ. რაიმე საგანგაშო ან მიმანიშნებელი ამ მიმდინარე შეფასებაში მოსალოდნელი არც იყო, მით უმეტეს ბევრი რამ არის მოსაკითხი ჯერ კიდევ გასული მიმოხილვიდან, სადაც მთავრობამ მრავალი სტრუქტურული მიმართულებით გააკეთა განაცხადი ცვლილებების, მათ შორის სახელმწიფო ბიუჯეტში სტრუქტურული ცვლილებების ასახვის მიმართულებითაც.
სრული ანგარიში და წარდგენა ამასთან დაკავშირებით გაზაფხულზე გვეცოდინება სულ 2 დღის წინ დაასრულეს საავტო ფონდის წარმომადგენლებმა შეხვედრები მთავრობის წევრებთან და რა თქმა უნდა განახლებულ ინფორმაციებსაც შემოგთავაზებთ. ჩვენ კი ვუბრუნდებით უკვე განულ პროცესებს, რომელიც გუშინდელი დღეს ცენტრალური მიმართულება იყო. ფინანსებზე ხელმისაწვდომობა ძირითადი პრობლემაა საქართველოში მოქმედი მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის. ამასთან დაკავშირებით USA Georgia's მისის დირექტორმა ისაუბრა. სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი თემა ფორუმზე, რომელიც USAID-ის ორგანიზებით საქართველოში გაიმართა. იმის მიუხედავად, რომ მცირე და საშუალო ბიზნესისათვის ფინანსებთან ხელმისაწვდომობის უზრუნველსაყოფად მთავრობაც დგამს ნაბიჯებს და არაერთი საფინანსო ინსტიტუტი გამოყოფს ფულად სახსრებს ქართული კომერციული ბანკებისათვის, ფაქტია, რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის მცირე და საშუალო ბიზნესისათვის მთავარ პრობლემად და გამოწვევად ამ დრომდე სახელდება. როგორც შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მისიის დირექტორმა თქვა, საქართველოში მსხვილი ბიზნესისათვის დაფინანსების წყაროები უფრო ადვილად ხელმისაწვდომია და სესხებს უკეთეს პირობებში იძლევიან მათთვის, ვიდრე მცირე და საშუალო ბიზნესისათვის. მცირე და საშუალო ბიზნესისთვის საქართველოში მთავარი პრობლემა ფინანსებთან ხელმისაწვდომობაა. ამ კუთხით რამდენიმე საკითხის გამოყოფა შეიძლება. მაგალითად, მსხვილი ბიზნესისთვის კრედიტების უფრო ფართო სპექტრია ხელმისაწვდომი, ვიდრე მცირე და საშუალო კომპანიებისთვის. ასევე ხშირად საკრედიტო პირობები უფრო მკაცრია მათთვის. საპროცენტო განაკვეთები მაღალია. ვადები და სესხის უზრუნველყოფის პირობები უფრო მძიმეა. მნიშვნელოვანია ამაზე მუშაობა გაგრძელდეს და შემუშავდეს ისეთი პირობები, რომლებიც მცირე და საშუალო ბიზნესს განვითარების საშუალებას მისცემს. მაღალ საპროცენტო განაკვეთებზე საუბრობს თავად მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლობაც. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორიის მმართველი პარტნიორი აღნიშნავს, რომ ბანკები უნდა განსხვავდებოდნენ ლომბარდებისაგან და უფრო პარტნიორული დამოკიდებულება უნდა ჰქონდეთ მცირე და საშუალო ბიზნესებთან. პროგრამული უზრუნველყოფის კომპანიის MTD Lords დამფუძნებელი კი აღნიშნავს, რომ ხშირად იპოთეკურ სესხებზე საპროცენტო განაკვეთები ბანკებში უფრო მაღალია, ვიდრე ბიზნეს სესხებზე, რაც მისი შეფასებით არასწორია. არ შეიძლება ადამიანს სესხის აღებისას შიში ქონდეს, რომ ის გაკონტროლდება. ბანკი უნდა იყოს ბიზნეს პარტნიორი და არა მტერი. მაღალი საპროცენტო განაკვეთი დღეს ბიზნესს უწყობს ყველაზე ძლიერად. ბიზნესთან მიღებული თანხა არ შეიძლება მიდიოდეს მისი 90% საბანკო გადაცხადებში. ეს არის როგორც ბიზნეს, ასევე საბანკო სექტორის არასწორი ადმინისტრირების შედეგი. ევროპული ბიზნეს სესხები 2-3%-ში, მიუხედავად გამოწვევებისა, მაინც მერყევს. საქართველოში დღეს საპროცენტო განაკვეთი ბიზნესში 10%-დან ზევით იწყება. გვაქვს დაახლოებით 4% თქვათ საქართველოს ბანკს ხანდახან იპოთეკურ სესხებზე აქციების ფარგლებში, მაგრამ ბიზნესისთვის არის 8%. და იპოთეკით გვაქვს ქვეყანაში გაგება, რომ აი რაღაც უძრავ ქონებაში ჩადებული თანხა, მაგრამ ეს ჩადებული თანხა რას ნიშნავს, რომ დაახლოებით წელიწადში 10-20%-ით იზრდება ქონების ფასი. როცა ბიზნეს შეიძლება წელიწადში ქონდეს ბევრად უფრო მეტი მოგება. ბიზნესისა და USAID-ის განცხადებებს თავად საფინანსო სექტორის წარმომადგენლებმა გუშინვე უპასუხეს. საქართველოს ბანკში ამბობენ, რომ დღეს მთავარი პრობლემა ის არის, რომ კომერციული ბანკების გარდა მცირე და საშუალო ბიზნესს პრაქტიკულად არავინ აფინანსებს. მათივე განმარტებით, თავად საქართველოს ბანკის პორტფელში მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსება დაახლოებით 2.5 მილიარდს აჭარბებს და ეს რიცხვი სწრაფად მზარდია. გამომდინარე, რომ ქვეყნის ეკონომიკური განვითარება არ არის ისეთი, როგორც ევროპული, თუმცა ვითარდებით, ქვეყნის ფინანსური რესურსების ფასიც უფრო მაღალია, ვიდრე ევროპული ქვეყნების. თუმცა ამავდროულად არის კომპანიები, რომლებიც ხასიათდებიან ნაკლები რისკიანობით და ბანკებით შედარებით დაბალ პროცენტში აძლევენ მას პროცენტს, ვიდრე სხვა კომპანიებს, რომლებიც უფრო მაღალი რისკიანობით ხასიათდებიან. ჩვენს ქვეყანაში ბოლო პერიოდში ლიზინგის დარგი გაიზარდა ორჯერ, უკვე ბიზნესისთვის და ახალი ბიზნესებისთვის, როგორც მცირე და საშუალო ბიზნესებისთვის, ახალი ბიზნეს სტარტაპებისათვის ეს არის უკვე ყველაზე ხელმისაწვდომი და კარგი ფინანსური საშუალება. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე კი ამბობს, რომ სახელმწიფო არაერთ ნაბიჯს დგამს საიმისოდ, რათა ხელი შეეწყოს მცირე და საშუალო ბიზნეს ფინანსებზე საწვდომისათვის. მათ შორის ისეთი სახელმწიფო პროგრამებით, როგორიც არის საწარმოო საქართველოში ტურიზმის ადმინისტრაციის გადამზადების პროგრამები მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის და ასე შემდეგ. ხოლო დაწარმოე საქართველოს სესხების დაფინანსების პროგრამას ყავს 450-ზე მეტი ბენეფიციარი, 9000-ზე მეტი ბენეფიციარი ყავს მცირე გრანტების მიმართულებით, ასევე აწარმოე საქართველოში. ტურიზმის ადმინისტრაცია ახორციელებს ძალიან საინტერესო პროგრამებს, მათ შორის გადამზადების და ტრენინგის პროგრამებს, რომელშიც მაგალითად გასულ წელს 2000-ზე მეტმა მცირე და საშუალო ბიზნესის ოპერატორმა მიიღო მონაწილეობა.
მაია ძგეტიშვილმა მედიას გუშინ 2020 წლის გეგმები და გასული წლის სამუშაოები გააცნო. ვიცე-პრემიერმა თქვა, რომ მიმდინარე წელს რეგიონებში 340 მილიონი ლარის 6350-მდე პროექტი დაფინანსდება. მათ შორის გრძელდება სოფლის მხარდამჭერი პროგრამა, გზების, ხიდების მშენებლობა და სხვა სამუშაოები. შეგვიძლია მოვისმინოთ, რას გამოარჩევს მინისტრი მაგალითად გასული წლის შედეგებიდან. გარდა იმ 2 მილიარდი 121 მილიონისა, რომელიც უშუალოდ ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ იქნა დაფინანსებული ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ამის გარდა კიდევ 402 მილიონის რეგიონული პროექტები გახორციელდა რეგიონებში განსახორციელებელი პროექტის ფონდიდან და ეს თანხა მოხმარდა 6774 პროექტის შესრულებას. ეს არის ის პროექტები, რომელიც სრულდება უკლებრივ ყველა დასახლებაში, დაწყებული სოფლის პროგრამიდან, რომელიც იცით, რომ განახლდა 2019 წელს რეგიონებს პირველად ჰქონდა შესაძლებლობა, რომ 600-ზე მეტი სკოლის მცირე სარეაბილიტაციო სამუშაოები თავად განახორციელებინა, რისთვისაც 40 მილიონი ლარის დაფინანსება იყო გამოყოფილი. ამის გარდა ჩვენ ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა, რომელიც ასევე სიახლე იყო მუნიციპალიტეტებისთვის, ეს იყო ამბულატორიების და სასწრაფო დახმარების ცენტრების მშენებლობა. კონკურენციის შესახებ კანონში ცვლილებებით სააგენტოს მანდატი იზრდება, მათ შორის საგამოძიებო ფუნქციის შესრულებაზე. სააგენტო უფლებამოსილი იქნება კომპანიები ადგილზე წინასწარი გაფრთხილების გარეშე შეამოწმოს. კიდევ ერთი ცვლილება კომპანიების კონცენტრაციაზე, კერძოდ ბიზნესის ვალდებულება უჩნდება, რომ კონცენტრაციის სურვილის შემთხვევაში სააგენტოს ინფორმაცია წინასწარ მიაწოდოს და საკითხის შესასწავლად კონკრეტული საფასურიც გადაიხადოს. ახალი კანონმდებლობით ასევე იზრდება კონკურენციის სააგენტოს მანდატი ინფორმაციის მოთხოვნაზეც, რაც ჯერ ნებაყოფლობით ხასიათს და შემდეგ უკვე ბიზნესისთვის იქნება როგორც ვალდებულება, რომ გაწერილ ვადებში მიაწოდონ სააგენტოს მის მიერ მოთხოვნილი ინფორმაცია. ქართული მინერალური და მტკნარი წყლების მწარმოებელი კომპანია აქვაგეო სახელმწიფოსაგან მხარდაჭერას ელოდება. ეს BMG-სთან მისმა გენერალურმა დირექტორმა გიორგი ჯირკვალიძემ განაცხადა. მისი ინფორმაციით ქართული მინერალური წყალი სნო ევროკავშირის ბაზარზე, კონკრეტულად კი გერმანიაში, სხვა დასახელებით იყიდება, რასაც საექსპორტო ბაზრებზე ანალოგიური დასახელების პროდუქტის არსებობა განაპირობებს. აქვაგეოს გენერალური დირექტორი სახელმწიფოსაგან მხარდაჭერას ითხოვს და აღნიშნავს, რომ სწორედ სახელმწიფომ უნდა მოახდინოს ამ პროდუქტის ლობირება ევროპულ ქვეყნებში. შინაგან საქმეთა სამინისტრო მიგრაციის 2019 წლის სტატისტიკური მონაცემები გაასაჯაროა და უწყება აღნიშნავს, რომ გასული წლის განმავლობაში უცხოელის საქართველოდან გაძევების ჯამში 104 ფაქტია დაფიქსირებული. ამ პერიოდში ყველაზე მეტი 32 პირი, ვინც საქართველოდან გააძევეს, იყო აზერბაიჯანის მოქალაქე. 11 ადამიანია თურქეთისა და ირანის მოქალაქეები ქვეყნიდან გაძევებული, 8 ინდოეთის, 7 ნიგერიის, 6 ერაყის, 5 ეგვიპტის და ასე შემდეგ. ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ნაწილში კიდევ ერთ მნიშვნელოვან თემაზე უნდა გავამახვილოთ ახლა ყურადღება. საქართველოს პარლამენტის 2020 წლის საგაზაფხულო სესიისათვის საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ საქართველოს ორგანულ კანონში იგეგმება ცვლილებების შეტანა, რომელიც ცესხის გამცემის სუბიექტის ცნების გაფართოების საჭიროებას ითვალისწინებს. ასევე დაგეგმილი არის სალიზინგო კომპანიების საქართველოს ეროვნული ბანკის ზედამხედველობის ქვეშ შემოყვანაც. ამ ცვლილებებზე დაიწყოს უკვე სალიზინგო კომპანიებმა აქტიურად საუბარი და რა ხდება დღეს სალიზინგო ბაზარზე, როგორ აფასებს კერძო სექტორი სალიზინგო მომსახურებას და რა ეფექტი ექნება ბაზრის რეგულირებას მათთვის. ანუკა ჯოხაძემ კონკრეტული კომპანიების მოსაზრებები და შეფასებები მოისმინა ამ თემაზე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა დილამშვიდობისა, რას ამბობენ სალიზინგო კომპანიების წარმომადგენლები? დილამშვიდობისა, ანა. სანამ უშუალოდ საქართველოს სალიზინგო კომპანიების ასოციაციის თავმჯდომარის მოსაზრებას მოვისმენთ, რომლის საშუალებაც უკვე ჩემი ჩართვის შემდგომ გვექნება, მანამდე სალიზინგო ბაზარზე არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით შევეცდები ბაზრის სხვადასხვა მოთამაშეების პოზიციები გაგაცნოთ. სანამ სექტორის რეგულირების ნაწილზე გადავალთ, მანამდე გუშინ საშუალება გქონდა ბაზრის ორი მსხვილი მოთამაშის შეფასებები მოგვესმინა საქართველოს სალიზინგო სექტორთან დაკავშირებით, რომელიც ფეხს ქართულ ბაზარზე ჯერ კიდევ იდგამს. როგორც საქართველოს სალიზინგო კომპანიის ფინანსური დირექტორი ამბობს, საქართველოში ამ სექტორს რეგიონთან შედარებით ჩამორჩენა აქვს, თუმცა მისი თქმით პოტენციალი მაინც არსებობს. TBC ლიზინგის განმარტებით კი მთავარი გამოწვევა დღეს ისევ დაბალი ცნობადობაა, რომელზეც სექტორის ყველა მონაწილე უნდა იმუშაოს.
ჩვენი სექტორი, სალიზინგო სექტორი საქართველოში არის საკმაოდ ესე ვთქვათ განვითარების დაბალ ეტაპზე. იქიდან გამომდინარე, ჩვენ თუ გადავხედავთ ზოგადად რეგიონში სალიზინგო სექტორის შეფარდებას მთლიან შიდა პროდუქტთან, ქვეყნის შიდა პროდუქტთან მიმართებაში, ანუ ჩვენი მაჩვენებელი 2019 წლის სექტორის გამართ არის 0.5%, მაშინ როცა ბალტიისპირეთში ეს არის დაახლოებით 5%. 9 მილიარდ შეადგენს საქართველოს სალიზინგო ბაზარი. ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა არის სწორად მივიტანოთ პროდუქტი მომხმარებელთან და ცნობადობა გავზარდოთ ამ პროდუქტის. ასევე ხაზგასმით აღნიშნავ, რა თქმა უნდა, მხარდაჭერა როგორც ეს იქნება ქვეყნის მხარდაჭერა და ასევე მხარდაჭერა მთავრობის ეროვნული ბანკის და კუთხით იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი დარგისთვის. ახლა კი რაც შეეხება ჩართვის დასაწყისში დაანონსებულ თემას. საქართველოს სალიზინგო კომპანია და TBC ლიზინგი დადებითად აფასებენ სალიზინგო კომპანიების რეგულირების საკითხს. მაშინ როცა რეგულირებული კომპანია ხარ, ფინანსური სახსრების მოზიდვა გაცილებით მარტივი ხდება. ასე აფასებს საქართველოს სალიზინგო კომპანიის ფინანსური დირექტორი ნესტან მიქელაძე საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ კანონში შესატანცვლილებებს, რომლის მიხედვითაც სალიზინგო კომპანიები შესაძლოა საქართველოს ეროვნული ბანკის ზედამხედველობის ქვეშ აღმოჩნდნენ. ხოლო TBC ლიზინგის განმარტებით ისინი მიესალმებიან შესაძლო ცვლილებებს, თუმცა ამ პროცესებში აუცილებელია სექტორის მოთამაშეებთან ხშირი კომუნიკაცია და მათი შეფასებების გათვალისწინება. გაგა გაგუას განმარტებით ამ ეტაპზე სწორედ ეს პროცესი მიმდინარეობს. უსხური ფინანსური ინსტიტუტისთვის თუ ფონდისთვის, აი მაგალითად EBRD რო ვთქვათ, ან ADB რო ვთქვათ, ან ასე შემდეგ მრავალი სხვა. ანუ როგორც კი შენ რეგულირებული ტიპი ხარ, ეს იმას ნიშნავს, რომ შენი ბიზნესი, ანუ სიჯანსაღის კუთხით, ფინანსური სიჯანსაღის კუთხით, აკმაყოფილებს იმ რაღაც პროგრამ მინიმუმს, რაც შენ დაგიწესა შენმა რეგულატორმა და ეს მისთვის, ესე ვთქვათ, ძალიან პოზიტიური ნიშანია. შესაძლებელია ჩვენ საუბრობთ როგორც კერძო სექტორთან, ასევე ეროვნულ ბანკთანაც, სახელმწიფოსთან, რომ ეს რეგულაციები თუ მოხდება ჩვენთან შეთანხმებით, ერთად რომ დარგი პირიქით არ შემცირდეს, პირიქით გაიზარდოს, იმიტომ რომ პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია და ბოლო პერიოდში ჩაერთო უკვე ინვესტორთა საბჭო და ამ კუთხით მთავრობასთან გვაქვს ურთიერთმოლაპარაკებები, რომ თუ მოხდება დარეგულირება და ასევე ბანკთან თუ მოხდება დარეგულირება, მესალმებით. გუშინ ასევე შესაძლებლობა გქონდა მცირე და საშუალო ბიზნესების აზრიც მოგვესმინა. ისინი ამბობენ, რომ ლიზინგი ხელმისაწვდომია, მაგრამ ის კომპანიებს ძალიან ძვირი უჯდებათ. როგორც შესაფუთი მასალების მწარმოებელი მეგაპლასტის დამფუძნებელი ზაზა მჭედლიშვილი ამბობს, ეს გარემოება მათი კომპანიის განვითარებას გარკვეულწილად აფერხებს კიდეც. ხელმისაწვდომი არის, მაგრამ ძალიან ძვირის გადახდა გვიწევს. მე პირადად ვარ ჩვენი კომპანია არის მომხმარებელი ერთ-ერთი კომპანიის, ანუ სალიზინგო პროდუქტის, მაგრამ ფინანსურად ძალიან ძვირი გვიჯდება ეს. რაც საწარმოს აწვება და განვითარებაში გარკვეულად ხელს უშლის. თუ იქნება ხელმისაწვდომობა და თანხა და სალიზინგო პროდუქტი, ვთქვათ, ახალი ტექნოლოგიები უფრო მეტად ხელმისაწვდომი იქნება და ადვილად იქნება, ვთქვათ, მოსაზიდი კომპანიებისთვის, განვითარება გარდაუვალია. უშუალოდ ჩვენი საწარმოს მაგალითი რა ვიღოთ, ძალიან ბევრი პროექტი გვიდევს, მაგრამ გვიდევს თაროზე, იმიტომ რომ ტექნოლოგია, დანადგარი და შესაბამისი ფინანსები არ გვაქვს. კერძო სექტორის საპასუხოდ კი საქართველოს სალიზინგო კომპანიები განმარტავენ, რომ დღეს მცირე და საშუალო ბიზნესისთვის სალიზინგო მომსახურება საბანკო სესხთან შედარებით ბევრად უფრო ხელმისაწვდომია. როგორც სალიზინგო კომპანიები ამბობენ, მთავარი პრობლემა მცირე და საშუალო ბიზნესისთვის უზრუნველყოფის ნაწილია, ამ მიმართულებით კი სალიზინგო პროდუქტები ბევრად უფრო მარტივად ხელმისაწვდომია. ლიზინგი არის უკვე ყველაზე ხელმისაწვდომი და უკვე ფასთან დათმობაშებაში იაფი პროდუქტი, რომ მიიღოს მოხმარებელმა და ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გამოწვევა ჩვენთვის სწორედ მივიტანოთ და ინფორმირებული გავხადოთ მოხმარებელი ამ პროდუქტთან მიმართებაში. ერთ-ერთი გამოწვევა, რასაც MSME კომპანიები, ესე ვთქვათ, ეჩეხებიან აი ამ გზაზე ფინანსების ხელმისაწვდომისკენ რომ მიდიან, არის უზრუნველყოფის ნაწილი. ზუსტად ეს არის ის კომპონენტი, რაც ჩვენ გამოგვარჩევს ფინანსური ინსტიტუტებისგან და რაც MSME-ის მხარეს არის. შესაბამისად, ჩვენ ვაძლევთ მაგ კომფორტს, რომ არ მოვითხოვოთ დამატებითი უზრუნველყოფა და რასაც ვაფინანსებთ, მხოლოდ ის იყოს უზრუნველყოფა. შესაბამისად, ეს ავტომატურად ყველაფერი სადღაც ფასში ითარგმნება და ეს ითარგმნება იმაში, რომ ჩვენი ფასი საბანკო სესხის ფასზე ცოტათი ძვირი შეიძლება იყოს.
ასეთია როგორც უშუალოდ ბაზრის მოთამაშეების, ისე სალიზინგო პროდუქტების მომხმარებლების შეფასებები. ფაქტია, დღეს ქართულ ბაზარზე მხოლოდ 5 სალიზინგო კომპანია, მათ შორის საქართველოს ბანკის, TBC ბანკისა და ბაზის ბანკის, ასევე მიკროსაფინანსო კრისტალისა და ალიანს ჯგუფის სალიზინგო კომპანიები. მადლობა ანუკამ, სწორედ ამ თემაზე სალიზინგო კომპანიებზე სისტემის მუშაობას და მის გამოწვევებზე ვაპირებთ საუბრის გაგრძელებას სტუმართან ერთად. აიეთ კუკავა სალიზინგო კომპანიების ასოციაციის თავმჯდომარე გვერდება საქმე ენდილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო აიეთ, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. გუშინ ძალიან ბევრი ისაუბრეს და ბევრმა ისაუბრა ფინანსურ ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით არსებულ პრობლემებზე, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესს უჩნდება და ამავე დროს ჩვენს ბევრჯერ გვისაუბრია იმ საკითხზე, რომელიც გულისხმობს სალიზინგო კომპანიების მხრიდან უფრო მეტ გააქტიურებას და ამ ფორმით ფინანსებზე ხელმისაწვდომობას. დღეს რა უშლის ზოგადად ამ სექტორს განვითარებისათვის, რა უშლის სალიზინგო კომპანიებს ხელს იმისათვის, რომ განვითარდნენ და ეს პრობლემა ერთგვარი გზა გაჩნდეს, რომ იყოს გადაჭრილი. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ იმით, რომ ფინანსურ სექტორში არსებული რეგულაციები არის გამკაცრებული, რომელიც ლიზინგის დარგსაც შეეხო რატომღაც. და ეს რა თქმა უნდა ქმნის პრობლემებს თვითონ დარგის განვითარებისთვის, რომელიც ჯერ კიდევ განვითარებელია. ვინაიდან მხოლოდ რამოდენიმე მოთამაშე არის წარმოდგენილი და დარგში უნდა იყოს მინიმუმ 50 მოთამაშე მაინც, რომ კონკურენტულობა იყოს მაღალი და რას ეფუძნება ეს 50 მოთამაშის დასახელება მაშინ, როდესაც მიკროსაფინანსოების რაოდენობა 50-ს ჩამოსდა, ბანკების რაოდენობა რაღაც 210-საც ვერ აღწევს. ანუ სალიზინგო კომპანიებს რატომ შეიძლება რომ ასეთი რაოდენობით იყვნენ ბაზარზე წარმოდგენები? თქვენ რას რატო უყურებთ ამას ასეთ რიცხვს, როგორ რის საფუძველზე ასახელებთ? ეს კარგი შეკითხვაა. ჩვენ თავის დროზე მიკროსაფინანსო კომპანია ჰქონდა და 2008 წელს წარმოიდგინეთ მიკროსაფინანსო კომპანიები 5 მილიონი პორტფელი რო ჰქონდათ, უკვე 100 მილიონს გადასცენ შემიძლია დავასახელოთ. და 2008 წელს ჩვენ ლიზინგის კომპანიაში ჰქონდა 5 მილიონ დოლარზე მეტი პორტფელი და დღეს არის შემცირებული 12 წლის მერე. ვინაიდან პირველი შეხება ჰქონდა მაშინ საგაცხადოსთან 3 წლიანი დავა ჰქონდა, რომელიც ჩვენი კომპანიის გამარჯვებით დამთავრდა. მაგრამ დარგის ყველა მოთამაშემ, იგივე USAID-მა და ყველამ დაინახეს რამხელა პრობლემები იყო დარგში და ამიტომაც იმის მერე რაც ვიყავით, ის მოთამაშეები დავრჩით. თქვენ ადრეც მიმართეთ საქართველოს პარლამენტს, ეკონომიკის სამინისტროს, ეროვნულ ბანკს, რომ რეგულაციებთან დაკავშირებით სალიზინგო კომპანიებისათვის თავისებურებები ამ სფეროში გათვალისწინებული ყოფილიყო. ვისაუბრეთ ამ სტუდიაში ამ თემაზე არც ისე დიდი ხნის წინ. რა შეიცვალა? არის თუ არა გამოხმაურება და დღეს რა სიტყვით? რა სჭირდება დღეს სალიზინგო კომპანიებს იმისათვის, რომ გაჩნდნენ ბაზარზე, ხელოვნურად ხო ვერ გაჩნდებიან ისინი? ნამდვილად. ჩვენ ზუსტად უთხარით მთავრობას, რომ ლიზინგის დარგის განვითარება გაცილებით მეტ ეფექტს იწვევს, ვიდრე ნებისმიერი სხვა საფინანსო დარგის განვითარება. ვინაიდან მათ აქვს ტენდენციები, რომ სამხმარებლო კუთხით გაიზარდოს ბაზარი, რაც ეკონომიკისთვის საბოლოო ჯამში ეკონომიკის სტაბილური ზრდისთვის არ არის სასურველი. და ლიზინგის დარგის ზრდა პირდაპირ პროპორციულად იწვევს ეკონომიკის ზრდას. შესაბამისად, მოვითხოვეთ, რომ შეემცირებინათ ეს რეგულაციები და ხელსაყრელი პირობები შეექმნათ. თუმცა პირიქით ხდება უფრო ართულებენ რეგულაციებს. მარტივ მაგალითს მოვიყვანთ. წარმოიდგინეთ, რომ არის Airbnb, სადაც ფიზიკურ პირას თბილისში ბინები აქვს გაქირავებული. და მთავრობამ ან ეროვნულმა ბანკმა რო ბრძანოს, რომ ვინაიდან ეს ხალხი გადასახადებს არ იხდის, სასტუმროებსაც ძალიან დიდი წნახის ქვეშ უნდა მოვაქციოთ. გამოვა, რომ რაღაც პატარა შემოსავლების დევნაში დიდ შემოსავლებს კარგავს ქვეყანა. იგივეა ლიზინგის დარგშიც. ეროვნული ბანკის პოზიციაა, რომ მიკროსაფინანსო კომპანიები გადმოდიან ლიზინგის დარგშიც და ის დარგი, რომელიც ჯერ კიდევ განვითარებელია, უფრო დიდი წნახის ქვეშ მოაქციეს. რომელი ინვესტორი შემოვა და დარგის განვითარებაზე საერთოდ ლაპარაკი არა. ბატონო, მეორეს მხრივ ჩვენ თქვენთან ინტერვიუამდე მოусმინეთ ბაზრის მოთამაშეებს. მათ აქვთ გარკვეული დათქმები, რომ აუცილებლად უნდა იყოს ჩართული კერძო სექტორი ამ კონსულტაციებში. მეორეს მხრივ ისინი მზადყოფნას გამოთქმავენ რეგულაციებთან დაკავშირებით. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. ჩვენ ასევე გვაქვს მაგალითი კონკრეტული სალიზინგო კომპანიის, ამ შემთხვევაში TBC ლიზინგს გულისხმობ, როცა მათ შეძლეს
დამატებითი კაპიტალის მოზიდვა, მათ შორის FM-ოსგანაც. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. მთავარი კონკურენციის, ასე ვთქვათ, გასაზრდელად სალიზინგო ბაზარზე ხომ არ არის უფრო მნიშვნელოვანი, რომ ის 9 მილიარდიანი სალიზინგო ბაზარი გაიზარდოს, ის გახდეს უფრო ასე ამ შემთხვევაში უფრო მოცულობითი და ხელმისაწვდომი, რაც თავისთავად გააჩენს როგორც სალიზინგო კომპანიებსაც, ასევე მის მომხმარებლებსაც. თქვენ რას ფიქრობთ? კარგ საკითხს შეეხოთ სხვათა შორის. ლიზინგის ბაზარი თელსოფლიოში იცვლება განვითარებულად, თუ მანდ არის დამოუკიდებელი ლიზინგის კომპანიები, რომლებიც ყოველთვის უფრო ეფექტიანი არიან, უფრო კონკურენტული არიან ვიდრე ბანკის ფლობის ქვეშ ყოფილი ლიზინგის კომპანიები და ჩვენ შემთხვევაში პირიქით არის. საბანკო სექტორს აქვს ბევრი კომპანია და ლიზინგის კომპანიებიც არის და ყველანაირი გასულებით დღეს ლიზინგის ბაზარი საქართველოში 10-12 მილიარდი უნდა იყოს და 90% და პირიქით 500 მილიონი ლარია, რომელიც 90% საბანკო ლიზინგის კომპანიებიც არის წარმოადგენელი, რაც იმას ნიშნავს, რომ ლიზინგის ბაზარი საქართველოში არ არის განვითარებული. თქვენ მოთამაშეებს თვლით შემოფერხებლად ამ განვითარებისა, ბატონო, სწორად გაგიგეთ? პირიქით უნდა იყოს, ესე იგი, დამოუკიდებელი ლიზინგის კომპანიები მეტი უნდა იყოს ქვეყანაში. რა უშლის ხელს რომ მეტი იყვნენ? ეს მათი ამ კომპანიების, ასე ვთქვათ, დომინაცია, ეს კომპანიები მეტნაკლებად დამოუკიდებლად ოპერირებენ და აი მაგალითად პირობითად რომ ვთქვათ, აიეთ კუკავას და იმ კომპანიებს შორის რა განსხვავება და რა უპირატესობა აქვს იმ კომპანიებს, რომლებიც კომერციული ბანკებთან ასოცირდებიან? ძალიან მარტივი. ფინანსებზე ხელმისაწვდომობა ლიზინგის კომპანიას საქართველოში დეპოზიტს ვერ მოიზიდავს თავისთავად, ბანკიდან უნდა აიღოს სესხი. ბანკი კიდე უძრავ ქონებებს ითხოვს გირაოში და ეს არის წარმოუდგენელი სიტუაცია. მთელ სოფლიოში ლიზინგის პორტფელი საკმარისია იმისათვის, რომ ბანკმა სესხი გასცეს. აქ პირიქით არის და გამოდის, რომ ეროვნულმა ბანკმა ყველაფერი შეუქმნა ბანკებს, რომ არა მარტო ლიზინგის, არამედ სხვა სფეროშიც დომინანტი მოთამაშეები იყვნენ. იგივე კაპიტალური ბაზარი რომ არსებობდეს, ლიზინგის კომპანიებს შეეძლოთ ფონდების გამოშვება, აქციების გამოშვება და ფულის მოზიდვა და ბანკს თავისუფლად შეუძლია, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართოს და სესხები მოიზიდოს. ეს ყველანაირად მოკლედ ამას დამოუკიდებლად დღეს სალიზინგო კომპანიები რო აკეთებენ, ბატონია, და აქ მინდა ეს ბოლო კითხვა არის ჩემი, გავერკვე. თუ გიორგი ისაკაძეს და აიეთ კუკავას აქვს სალიზინგო კომპანია, მე და თქვენ შესაბამისი კაპიტალიზაციის პირობებში, შესაბამისი, ასე ვთქვათ, კომუნიკაციის პირობებში, იგივეს განხორციელებაში რა გვიშლის ხელსო, ვთქვათ, მოვიზიდოთ თანხები იგივე FM-ოდან თუ სხვა AFA-ებიდან, საიმისოთ, რომ მე უკვე მე და თქვენ გავამდიდროთ ჩვენი ჯერ გავზარდოთ და შემდეგ უკვე გავამრავალფეროვნოთ ჩვენი პორტფელი. აი, ვცდილობ დავინახო აქ რა არის ბარიერი. აი, წარმოიდგინეთ, ჩვენს კომპანიას აქვს 6 მილიონზე მეტი საკუთარი კაპიტალი. ძალიან მარტივია. ყველა წესით ლიზინგის კომპანიას, როდესაც ბანკებს შეუძლიათ კაპიტალზე 5-ჯერ მეტი სესხის მოზიდვა, ლიზინგის კომპანიები ითვლებიან უფრო დაბალ რისკიანად სასოფლიოში და 8-ჯერ მეტის მოზიდვა უნდა შეეძლოთ. ანუ ჩვენი 6 მილიონის კაპიტალის პირობებში 48 მილიონი მოზიდვა უნდა შეგვეძლოს და პირიქით არის 6 მილიონის კაპიტალის პარაგლებში 1 მილიონზე ნაკლები გვაქვს მოზიდული სესხები. ეს ძალიან მარტივად ახლა ბანკებს უფრო შეუძლიათ თავის სალიზინგო კომპანიას დაუდგენ გარანტად და FM-ოდან და ნებისმიერი ანუ ფასის ამბავია ამ შემთხვევაში გირაოსი თუ სხვადასხვა თემები საერთოდ გირაოსი. პირველ რიგში რა თქმა უნდა გირაოსი, მეორე რიგში ეროვნული ბანკის მიერ წნეხი ისე არის, რომ არც ერთი ბანკი ეს არ მისცემს ლიზინგის კომპანიას. გასაგებია. და შესაბამისად ლიზინგის ბაზარი თუ გესმით, თუ გეგმავთ თქვენ ძირითადად აპელირებთ ახლა იმ რეგულაციებზე, რომელიც სალიზინგო კომპანიებს ეხება და ზოგადად საფინანსო ბაზარზე არის. თუ არის რაიმე ფორმით გამოხმაურება, იმიტომ რომ იგეგმება საკანონმდებლო ცვლილებები და ამაზე მსჯელობა. თქვენ თუ ხართ ჩართულები და თუ იყო რაიმე ფორმის კომუნიკაცია მათ შორის ეროვნულ ბანკთან ამ საკითხზე? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ყველა ნორმალურ, ასე ვთქვათ, ქვეყანაში პირველ რიგში დარგის მოთამაშეები საერთაშორისო ინსტიტუტებთან და კომპანიებთან ერთად ქმნიან რეგულაციებს ან კანონმდებლობის ძირითად სტრუქტურას. თუმცა ჩვენთან პირიქით არის თვითონ ჩვენს გარეშე
არის სტრუქტურები, რომლებიც რაღაც კანონმდებლობას მიიღებენ, რომელიც არ არის დარგის მოთამაშეებით დაკომპლექტებული და წარმოდგენა არ აქვს დარგში რა ხდება და მე ჩვენ თუ რაღაც 10% ამ უკვე შექმნილი რეგულაციიდან რაღაცა მივახციეთ, რაღაც წარმატებად ითვლება. არა და 90% ისევ იმეორება, არის შექმნილი იმ ინდივიდების მიერ, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს დარგზე და მათი ერთადერთი мотивация არის ის, რომ როგორმე ისეთი რეგულაცია შექმნან, რაღაცა არ გაფუჭდეს და რა თქმა უნდა დარგს არ უწყობს. გასაგებია, მადლობა დიდი. აიეთ კუკავა, სალიზინგო კომპანიების ასოციაციის თავმჯდომარე გვერდთებოდა საქმე ინტელის ეთერში. ამ თემას არაერთხელ მიუბრუნდებით და რა თქმა უნდა საინტერესო იქნება შეფასება იმ კომპანიების წარმომადგენლების მხრიდანაც, რომლებიც აქტიურად არიან დღეს ბაზარზე ჩართულები და მოქმედები. სულ რამდენიმე წამში კი ახლა უკვე საქმიანობის დრო დგება საქმე ინტელის ეთერში და მანა მანჯგალაძე გვერდება. დღეს ნამდვილად არ შევცდები წარდგენაში არაჩვეულებრივ ნინო ფროიძეს ბოდიშსუხტი გასუხუჩალაც ჩემი გადაცდომისთვის, შეცდომისთვის, რომელიც მისი არასწორ წარდგენას უკავშირდება, მას და ყველა საქმიანს ძალიან დიდ წარმატებებს უსურვებ. დარწმუნებული ვარ ნინო ფროიძის ამბებს კიდევ ბევრჯერ დაუბრუნდებით. დღევანდელი საქმიანობის გმირი რუბრიკის ავტორმა კი უკვე დაანონსა. მის ერთ-ერთ გამორჩეულ, რა ვიცი, მეგობარს, აღზრდილს თუ შვილობას რა გითხრათ, როგორც გინდათ, ისე დაარქვით, ან მიმართეთ, ან წარმოიდგინეთ, ჰიპოპოტამ ბეგიზეა საუბარი, რომელსაც მალე ძეგლსაც დაუდგამენ, ნიშნად სიმბოლო 13 ივნისისა, რომელიც ერთდროულად ტრაგედია და სოლიდარობის გამორჩეული დღეები იყო. პირადად ზურაბ გურიელიძეს, მანა მანჯგალაძეს საქმიანობის დღევანდელ გმირს სირთულეები და გამოწვევები ცხოვრების არც ერთ ეტაპზე აკლდა, არც მას და არც თბილისის ზოოპარკს. ცხოვრების მოვლა, ნამდვილი პატრონობა, მათთან ურთიერთობა, გაგება, ნამდვილი საქმე არ არის და მგონი მართლაც შეულთახვედრია. თბილისის ზოოპარკს და დედაქალაქის მოსახლეობას ისეთი წლებიც ახსოვს, როცა მარადეორების სამიზნე არაერთხელ გამختარა ზოოპარკის რამდენიმე ბინადარიც, დიახ, ასეთებიც გავიარეთ. უარესიც თბილისის ზოოპარკის ისტორიაში, რომელიც დღეს ერთდროულად ორ ადგილას არის და თან არც არის. ზურაბ გურიელიძე კი ნამდვილად ერთია. ზუსტად ისეთი, როგორც გახსოვთ რამდენიმე წლის წინ, თუნდაც იმავბედით 2015 წელს, როცა თბილისის ზოოპარკი ფაქტიურად განადგურდა. მასთან საუბრისას ცხადია თბილისის ზოოპარკის თემას გვერდს ვერ აუვლიდით, მაგრამ ჩვენ მაინც ვეცდებით კიდევ უფრო საქმიანი ზურაბ გურიელიძე გაგაცნოთ, ვიდრე მხოლოდ თბილისის ზოოპარკის დირექტორია. ქალბატონებო და ბატონებო, მანანა მანჯგალაძე საქმე ინტელის სტუდიაში დღეს ხუთშაბათია. დილამ შვიდობისა. დილამ შვიდობისა. რა გამოგვივიდა ზურაბ გურიელიძესთან დაკავშირებით, გარდა იმისა, რომ მეორე თბილისის ზოოპარკში სტუმრობა შეეწირა შენი Forbes გალაზე ყოფნა, იმიტომ რომ ეთყობა ყველა კუთხე-კუნჭული მოიარე, ხო? კი, მოვიარეთ ფეხითაც, მანქანითაც. ქაურუშბაზეც ვიყავით და მყინვარწერზეც ავედით. რატო გვეწია მანანა ქართველების წყევლა ზოოპარკთან დაკავშირებით და რატო გვაქვს ორი წევრობ ვიცია, მაგრამ გაგვიმართლა, რომ ზოოპარკს ასეთი დირექტორი ყავს. მე ხშირად მესმის მითები აი ზოოპარკის შესახებ დააფინანსეს, არ დააფინანსეს, ასექნას, ისექნეს, ხო მეცენატები გამოჩნდნენ, არ გამოჩნდნენ, არანაირი მეცენატი არ ყავს ამ ზოოპარკს, თბილისის ზღვის ზოოპარკს. ზოოპარკს გადატანის, ხო. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციის ამ მიმართულებით, რომელიც მუშაობს, დახმარებით მოხდა იქ რამდენიმე ვოლიერის გაკეთება და დანარჩენი მიდის უკვე მათი მწირი ხარჯებით. თვითონ საბიუჯეტო ხარჯებით, რაც შეეხება თითოეული ვოლიერის გაკეთება დიდ ცოდნას და გამოცდილებას მოითხოვს, რომლის ცოდნა და გამოცდილება საქართველოში არ არსებობდა და არც არის. ესე შეიძლება ჩვენ ვერ ვხედავდეთ, მაგრამ იქ რაღაცა დენისადენები უნდა გადიოდეს თავისივე, ხო, რომელსაც ჩვენ კი, ძალიან, კი. ცხოველთან რა უნდა იყოს, რა არ უნდა იყოს, რა გაუძლებს, რა ვერ გაუძლებს. ძალიან ბევრი ისეთი მარტივი, ერთი შეხედვით მარტივი თემა, რომელიც წვრილმანია და
რუტინულ შრომასაც მოითხოვს და რასთავარია ცოდნას მოითხოვს, როგორც გითხარით, ამის მცოდნე ჩვენ არ ყავს და ხშირად უწევთ ექსპერტების ჩამოყვანა. არც მშენებლები არ ყავს ამის. დანარჩენი ყველაფერი დამოკიდებული არის ფინანსებზე, რომელიც როგორც ვთქვით, ძალიან მწირია. თუმცა ეს არის ადამიანი, რომელიც არ წუწუნებს, არ ტირის და თავისი ძალებით ყოველთვის ცდილობს, რაც შეუძლია გააკეთოს. ის რაც გაკეთებულია, ისიც უკვე ძალიან საინტერესოა იქ, ის რაც უკვე იქ გადატანილია, მართლა კარგად არის მოთავსებული და კარგად მდგომარეობაშიც არიან ეს ცხოველები იქ და აქვთ ბუნებრივი პირობები, რომ შედარებით ბუნებრივ პირობებში იცხოვრონ და თავიანთი ქცევა გამოავლინონ, რაც ყოფილა თურმე ზოოპარკის მთავარი დანიშნულება. განსაზღვრელი. დიახ. მათი წარმატება. თვითონ ზურა როგორ ფორმაშია მითხარი? აი როგორც ნახე 1 წლის წინ, 2 წლის წინ, 5 წლის წინ და ალბათ 100 წლის წინაც. მე იშვიათად პატიობ ადამიანებს ფანატიზმს. ეს ის შემთხვევა, როდესაც აი ესეთი პროფესიული ფანატიზმი ძალიან მომწონს. იშვიათად ხვდები ადამიანს, რომელიც პროფესიონალია, მაგრამ პიროვნებად ძალიან კარგია. ეს ის იშვიათი გამონაკლისია, როცა პროფესიონალი და პიროვნებად ძალიან კარგია. ჩვენ კიდევ ერთ ეს ადამიანთან მქონდა შეხვედრა. და თავის სამყარო აქვს, თავის სამოთხე აქვს. მაგალითად, მისი სამოთხეა აფრიკა. მაგალითად, თვლის რომ ადამიანებზე მეტად უყვარს ცხოველები, ყველა ცხოველი უყვარს, მაგრამ ყველა ადამიანი არ უყვარს. ნუ ის თავის პრინციპები აქვს ამ ადამიანს, ხო? რომ ხდებოდეს, რომ აი თქვა ადამიანი არის, ადამიანის სიცოცხლე არის საფრთხის წინაშე თუ ცხოველის, რა თქმა უნდა, ცხოველისკენ უწევს გული, მაგრამ გადაარჩეს ადამიანს. აი ესეთი შეხედულებების არის ეს ადამიანი, რომელმაც ძალიან საინტერესო ცხოვრება გაიარა და თulis რომ ეს არ არის ადამიანების დამსახურება და ეს არის ცხოველების დამსახურება. კარგი, ზურაბ გურიელიძეს უბრუნდებით საქმიანობით. მადლობა მანანას და ვნახოთ მისი მორგი ისტორია. როცა პატარა ვიყავი, სკოლიდან ხშირად ვიბარებოდი ხოლმე ზოოპარკში. ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი გასართობი იყო, რომ სპილოსთან მიძვრებოდი ხოლმე. საკოთ მივიჩვიე, იმიტომ რომ რაღაცა ნამცხრები მომქონდა მისთვის. საკოთ ახლოს მიშვებდა ისე, რომ თქვა ხელს მაკიდებინებდა ხორთუმზე და შიგნით მოგეხსენება სპილოსის საკოთ ფართო დავძვრებოდი ხოლმე. მაშინ მილიცია იცავდა და ეს მილიცია მაგდებდა და სწორედ აი მაშინ გამებადა ესეთი იდეა, როცა გამაგდეს ერთხელაც იქიდან, რომ აი იყო რომ აი დირექტორი უნდა გავხდე, რომ ვერე სპილოს ვეთამაშო, რამდენიც მინდა იმდენი. ასე გადაწყვიტა ზოოპარკის დირექტორობა. და სკოლაში გაიგო, რომ არსებობს მეცნიერება ზოოლოგია, რომელიც ცხოველებს სწავლობს და გადაწყვეტილებას გამხდარიყო ზოოპარკის დირექტორი ცოდნაც დაუმატა. ზოოლოგიც გახდა და არასდროს უფიქრია, რომ რამე შეეცვალა. იქიდან მოყოლებული მართალი გითხრათ, არასოდეს არ შემიცვლია დამოკიდებულება პროფესიის მიმართ და არც მქონია, თქვათ, რაღაცა ყოყმანის პერიოდის. პროფესიის შესვლაზე არც მაშინ უფიქრია, როცა ცხოველები კი არა ადამიანები ფიქრობდნენ გადარჩენაზე. ასეთ დროს თავშესაფარი ჰქონდა, ტყე და ექსპედიციები. ერთხელაც სახლში დაბრუნებულს თბილისის ომი დაწყებული და დამთავრებული დახვდა. სხვა ქალაქი, სხვა მთავრობა. მის სამყაროში ადამიანებზე დიდი ადგილი მგლებს, სპილოებს, დათვებს უკავიათ. პირველი და მთავარი გატაცება მაინც მგელია. იასონ ბადრიძის ჯგუფში ჯერ სტუდენტი მოხვდა ზოოპარკში მტაცებლების მოვლელად. მერე პირველ ექსპედიციაში. ეს იყო პირველი დიდი შთაბეჭდილებაც. ჯერ შველი ვნახე, მერე ირემი ვნახე, მერე ჯიხვი ვნახე, მერე დათვი ვნახე, მერე მგელი ვნახე. ნუ მოკლედ ბედნიერებისაგან ჭუაზე არ ვიყავი. 6-9 თვე მიდიოდა ტყეში. ცხოველებზე დასაკვირებლად საათობით იჯდა და ელოდა. ის კი შეიძლება არც იმ დღეს და არც მეორე დღეს არ გამოჩენილიყო. ეს გარედანჩას მისი პროფესია რომანტიკული, თუმცა უამრავი რუტინა ახლავს და თან დიდ მოთმინებას ითხოვს. ეს ერთი შეხედვით თითქოს და ეს ყველაფერი ძალიან რომანტიზმთან არის. სინამდვილეში ეს ყველაფერი ძალიან დიდი რუტინა არის. მათ შორის ველზე ცხოველების დაკვირება, ზოოპარკშიც მუშაობა, უშუალო ცხოველებზე დაკვირება. იმიტომ აი მაგალითად რომ დააკვირდე ცხოველებს, ხო, რაღაცა საათობით უნდა იჯდე ერთ-ერთი ადგილას და ელოდო და შეიძლება ელოდებით ყუილად. თავისთავად. ანუ ეს ყველაფერი ვერ იკრიბება. თემაზე მუშაობის დროს აღმოჩნდა, რომ გველი მსხვერპლად სულაც არ რჩევს სუსტს, ავატყობს დავრდომილს. მისი რჩეულია და დროც ზუსტად აქვს შერჩეული. სწორედ დომინანტი ირმები, ანუ რომელიც ყველაზე ძლიერი და ყველაზე ბჭყალებში რო ვთქვათ, ლამაზები არიან, ყველაზე უფრო მოწყვლადები არიან მტაცებლის მიმართ, რადგანაც ვთქვათ, ისინი დიდ ენერგიას ხარჯავენ გამრავლების პერიოდში, ამიტომ გამრავლების შემდეგ სუსტდებიან, რჩებიან მარტო და ამიტომ ადვილი მოსაპოვებელი ხდება მტაცებლისათვის. რა პარადოქსულიც არ უნდა იყოს. ცხოველთან პირისპირ შეხვედრა ყველაზე დიდი ემოციაა. ამ დროს მკაცრი წესები უნდა დაიცვა. არ გარბიხარ, ჩვეულებრივად აგრძელებ გზას, არანაირი მკვეთრი მოძრაობა. თუმცა სანამ გაიწაფებოდა, თავდასხმის ობიექტი მაინც გახდა. მგლები ჩხუბში ჩაერია. ჩემი ბრალიაო ამბობს. ირკვევა ისიც, რომ პროფესიონალ ფოტოგრაფებზე მეტად აზარტულები ზოოლოგები ყოფილან.
იმდენად დადებითი ემოციებია, როდესაც ესე ცხოველს ხვდები, რომ შეშინებისთვის დრო არ რჩება. პირველი რაც ხდება ხოლმე და ეს ალბათ ყველა ზოოლოგისტვის ესეთი პროფესიული დაავადება არის, ასე თქვა, პირველი რეაქცია რაც არის, არა გაქცევა ან რამე, არამედ იწყებ ფოტოაპარატის ძებნას. ყველაფერი მაშინ შეიცვალა, როცა ბავშვების ოცნება ახდა და 2006 წელს ზოოპარკის დირექტორად დაინიშნა. ლექციები, არასამთავრობო ორგანიზაცია და სხვა ყველაფერი ზოოპარკმა გადასცალა. მთავარი გააკეთა, საბჭოური მიდგომა შეცვალა. აქ ცხოველებმა უნდა შეძლონ ბუნებრივი ქცევის გამოლენა. აქცია სამეცნიერო დაწესებულება, სადაც გადაშენების პირას მისული ცხოველის კონსერვაცია ხდება, სადაც ცხოველს აქვს ფუნქცია. დღეს უკვე ზოოპარკს 1,5 მილიონზე მეტი მნახველი ყავს. სკოლის კარგმა დირექტორმა ყოველთვის იცის ყველა მოსწავლის სახელი და გვარი, მშობლები, სად მუშაობენ, რა აწუხებთ, რა უხარიათ. ასე იცის და იცნობს ყველას, პირადად ზოოპარკის 300 სახეობის 600-მდე ბინადარს. საუბრისას გეგონება ადამიანებზე ლაპარაკობს. კარგი ურთიერთობა მაქვს სპილოსთან, მეგობრობ მაიმუნთან, საუკეთესო მეგობარია ბეჰემოტი. ბეგი ცნობადი სახე და ვარსკვლავია, სოფლიო იცნობს. მის დასაძინებლად ლამის სპეცოპერაცია ჩატარდა, მაგრამ დაძინებასაც ცოდნა უნდა. მათ ძალიან სქელი კანი აქვს, ნემსი ბოლომდე არ შედის ხოლმე ყველგან და ზოგ შემთხვევაში აბსოლუტურად დაკარგული არის იქ გაკეთებული პრეპარატი, რომელიც არც ისე ადვილი საშოვნელია. ყველაფერს თავი რო დავანებოთ. ამიტომაც ყურის უკან ეს არის მნიშვნელოვანი ადგილი. დარწმუნებულია, რომ ბეგი შავი იუმორი აქვს და საერთოდ ცხოველებს იუმორის გრძნობა გააჩნიათ. როცა ვოლიერში დაბრუნების შემდეგ ბეგი მოინახულეს, ბეჰემოტი არ რეაგირებდა. შეშიდნენ. ძალიან ახლოს მისულებს კი წყალი შეასხა და გაწუწა. არიან ინტელექტუალი ცხოველები, მაიმუნები, სპილოები, დელფინები. მათზე დაკვირვება ყველაზე საინტერესო პროცესია. როცა მაიმუნებს წინ წყლის ბარიერი გაუკეთეს, აღმოაჩინეს, რომ მორებს ნაფოტები მოაცალეს, ჩასხდნენ და წასასვლელად მოემზადნენ. ხის ქერქი მოათრიეს, წყლის გვერდზე დადგენ და შირი ჩაჯდნენ. ხო და ნუ ნიჩაბი ვერ გააკეთეს. კაბინეტში იშვიათადაა, მარტო არც აქ რჩება, მაგიდა დიდი და პროექტებით სავსეა. ყველაზე საპატიო ადგილას სამახსოვროდ დანატოვარი ნახატია, ტალახი, ქაღალდი და ავტორი. ეს არის ჩვენი რა, რომელიც აქ დაიბადა, ბუნკა, რომელიც ახლა ერევნის ზოოპარკში იმყოფება. და წასვლის წინ ეს დამიხატა და სამახსოვროდ დაგიტოვა. ხო, ეს ტალახთან დახატული, მაგრამ ძალიან უფრთხილდები. 13 ივნისი. ის დღე რამდენიმე მძაფრი მომენტით ახსოვს. მოვარდნილი წყალი, მკვდარი ცხოველები, სიჩუმე და შემდეგ სროლის ხმა. სტიქიასთან უძლურები აღმოჩნდნენ. მას შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა, რაღაც მაინც დარჩა უცვლელი. მაგალითად, კარაკულასთან ერთად დილი შემოვლა. ბოლო წლებია მისი სამუშაო გადანაწილდა, ძველი და ახალი ზოოპარკები. დათვები, მგლები, ჯიხვები უკვე იქით არიან. დენდროლოგიური პარკი ნელ-ნელა ზოოპარკი ხდება. სხვა კონცეფციით, რეგიონებად დაყოფილი 500 ჰექტარამდე მიწა, მანქანით შესვლა ვოლიერებში, მაგრამ პროცესი იწელება. გარდა იმისა, რომ ზოოპარკის მშენებლობას თავისი სპეციფიკა და ცოდნა უნდა, აქ მაინც მთავარი ფულია. თითეული ვოლიერის მშენებლობა ძალიან სპეციფიურია და ესე უცბად არ ხერხდება, თან არ არსებობს გამოცდილება აბსოლუტურად. ამიტომ ყველანაირად გვჭირდება კონსულტანტების დახმარება, შემდეგ უკვე მშენებლებისათვისაც ასევე ბევრი რაღაცეები გაურკვეველი არის ხოლმე, ასე რომ ეს ყველაფერს რა თქმა უნდა თავისი დრო მიაქვს, ასე რომ საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია და რა თქმა უნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის სწორედ ფინანსები, საკმაოდ დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული ზოოპარკის აშენება. თბილისის თავზე ჭიხვებისთვის უშბაც აღმართეს და მყინვარიც. დათვებსაც ბუნებაში დასაზბუნებლად ამზადებენ. ადამიანი შიში უნდა ასწავლონ. ირემა ბემბიმ პასპორტით კეთილშობილმა ირემა იცის საკუთარი თავის ფასი და კამერის წინ პაუზირობს. მერკი სადამდე შეუძლია, ბოლომდე მისდევს. მის სამყაროში ყველაფერი სხვანაირად არის მოწყობილი. მისი სამოთხე აფრიკაა. ყველა ცხოველი უყვარს, მაგრამ ყველა ადამიანი არა. ცხოველისგან ბევრი რამის სწავლა შეიძლება. თulis რომ საინტერესო ცხოვრება აქვს და ეს ცხოველების დამსახურება. და საერთოდ დოჩანაშვილს თუ დავესესხებით, ის არის კაცი, რომელსაც ცხოველები ძლიერ უყვარდა.
აპრილის მიწურულს თბილისი უმსხვილესი უძრავი ქონების გამოფენის მასპინძელია, რომლის პარალელურადაც კავკას ბილდის ყოველწლიური საერთაშორისო სამშენებლო გამოფენა მოეწყობა და მას 15 ქვეყნიდან 200-მდე კომპანია ეყოლება მასპინძელი. გეგმები და მიზნები ამ ღონისძიებისა, რომელსაც Property Georgia, FIAPSI Georgia, Expo Georgia, საქართველოს უძრავი ქონების და ბიზნეს ასოციაციები ერთობლივი თანამშრომლობით გეგმავენ. დეტალებზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. ლევან ვეფხვაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ლიკა ქარდავა, Property Georgia-ის დამფუძნებელი გვერდებიან სტუდიაში. Silknet-ი წარმოგიდგენთ განახლებულ Silk Goes. უყურე ექსკლუზიურ სპორტულ და კინო არხებს, ამედიათეკას და ვიდეოთეკის მრავალფეროვან კონტენტს, სადაც არ უნდა იყო. ისარგებლე Silk Goes სრული კონტენტით 15 იანვრიდან 3 თვის განმავლობაში უფასოდ. სულ მალე კი Silk Goes განახლებული მობილური აპლიკაცია. Silknet-ი ყველაფერი კავშირშია. ტელეკვირა ულიმიტო მობილური ინტერნეტი მაგთისგან 5 ლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით My Magti ან კოდით PIPKI 157 დიეზი OK. წინასააღწლო გრანდიოზული შეთავაზება NBG Beach პანორამაში. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე. ბინები ზღვის და მთის ხედებით. კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე-რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG Beach პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 23. ქართველებს გვიყვარს ყველი, სანბომ პრეზიდენტისგან კი იცის, როგორ შექმნას იდეალური გემო ტრადიციების დაცვითა და მხოლოდ ქართული რძის გამოყენებით. და ახლა ქართული ყველის დამზადების ტრადიცია ხდება გლობალური, მსოფლიოს ნომერ პირველი ბრენდის გამოცდილებითა და ნამდვილი ქართული ტრადიციებით შექმნილი ყველი სანებო პრეზიდენტისგან, უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. Renoxi. აირჩიე უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავები და წებოცემენტი, რომელიც დამზადებულია უახლესი ტექნოლოგიებით. იყავი გამორჩეული და კრეატიული. Renoxi. შეცვალე შენი სამყარო Renoxi-ის ფერებით. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. აპრილიდან 3 მაისის ჩათვლით უძრავი ქონების საერთაშორისო გამოფენა გაიმართება, რომელზეც სამშენებლო და დეველოპერული კომპანიები, საკონსულტაციო და საფინანსო ორგანიზაციები მომხმარებელს მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე საგანგებოდ მომზადებულ შეთავაზებებს წარუდგენენ. უძრავი ქონების გამოფენის პარალელურად იგეგმება კავკას ბილდის ყოველწლიური საერთაშორისო სამშენებლო გამოფენაც, რომელიც 15 ქვეყნიდან 200-მდე კომპანიას უმასპინძლებს. კურიულს ემთხოვა და 1 მაისს ასევე დაგეგმილია დაჯილდოებაც, რომელიც შეერთებული შტატების риэлторთა ეროვნული ასოციაციის პატრონაჟით გაიმართება და მასში მონაწილეობას უძრავი ქონების დარგის ადგილობრივი და საერთაშორისო წარმომადგენლები მიიღებენ. მოკლედ, აპრილის მიწურულს დიდი სტუმარ მასპინძლობა იწყება და ამ ყველაფერში საქმიანი მაყურებლებისათვის კარგად ნაცნობი კომპანიები და რესპონდენტები აქტიურობენ. Property Georgia, FIAPSI Georgia, Expo Georgia, უძრავი ქონების და ბიზნეს ასოციაციები კურაულის ერთობლივი ორგანიზატორები არიან და ამ პარტნიორობის თაობაზე ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გაფორმდა. რა იგეგმება, როგორი არის თანამონაწილეობა, რას უნდა ველოდოთ
აპრილის მიწურულს. ამაზე ლევან მეფხვაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ლიკა ქარდავა, Property Georgia's დამფუძნებელი ისაუბრებენ საქმე ინდირის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი დავიწყოთ იმ თანამშრომლობით, რომელიც შედგა გასული კვირის მიწურულს, თუ ზუსტად მახსოვს დღე პარასკევი იყო. მე მგონი, როცა გაფორმდა ეს მემორანდუმი, სხვადასხვა მიმართულებაზე მომუშავე ასოციაციები და კომპანიები, მაგრამ ერთიანი ხედვით წარდგნენ. რას გეკმავთ აპრილის ბოლოს და რა თანამშრომლობა დაგჭირდათ, რა ფორმით იქნებიან ჩართულები ეს კომპანიები? აინა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ერთგულ პარტნიორს BMG-ს, რომელიც ესე კვალდაკვალ მოყვება და აშუქებს მნიშვნელოვან ღონისძიებებს უძრავქონებასთან დაკავშირებულს. ასევე განსაკუთრებული მადლობა ჩვენს პარტნიორ კომპანიებს, რომლებთანაც შედგა, ასე ვთქვათ, ხელმოწერა მემორანდუმი საქართველოს ბიზნეს ასოციაციას, Expo Georgia's, ასევე უძრავი ქონების ეროვნულ ასოციაციას, რეალტორთა ასოციაციას. ეს გაერთიანება და სინერგია ძალების ემსახურება უძრავი ქონების სექტორის გაერთიანებას, ძალების, ასე ვთქვათ, გაძლიერებას. როგორც აღნიშნეთ, პირველად საქართველოს 29 აპრილიდან 3 მაისამდე უმასპინძლებს საერთაშორისო უძრავი ქონების საერთაშორისო კვირეულს, რომელიც უპრეცედენტოა თავისი ფორმატით და შინაარსით. ეს იქნება მრავალი მიმართულებით ღონისძიებების კრებული, კერძოდ ჩატარდება, როგორც აღინიშნა, პირველი ეროვნული დაჯილდოება უძრავი ქონების პროექტების, დეველოპერული პროექტების, რომელიც FIABC-ის პატრონაჟით ტარდება, ასევე რეალტორთა ეროვნული დაჯილდოება, რომელიც ამერიკის რეალტორთა ასოციაციის პატრონაჟით ტარდება, Expo Georgia-ზე გაიმართება დეველოპერების და სამშენებლო კომპანიების გამოფენა, რომელიც იქნება საერთაშორისო, მოიცავს როგორც ადგილობრივი კომპანიების სტენდებს, ასევე 15-მდე ქვეყნის წარმომადგენლის სტენდებს. ეს იქნება საუკეთესო ადგილი ქართველი და უცხოელი კომპანიების შეხვედრის, ცოდნის გაზიარების, გამოცდილების გაზიარების, ასევე უახლეს ტექნოლოგიის გაცნების, ბიზნესის წარმომადგენლებისათვის თუ პოტენციურად ის ადამიანები, ვინც შეიძლება მომხმარებლები გახდნენ ამ კომპანიებისათვის, ადგილზე ნახავენ მათთვის სასურველ პროდუქტს და შეთავაზებებს ასევე. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მისი ამ ღონისძიების ძალიან ფართოა. ეს იქნება როგორც B2B შეხვედრების ადგილი, ასევე გათვლილი იქნება საბოლოო მომხმარებელზეც, რომლისთვისაც საინტერესო შეიძლება იყოს საცხოვრებელი ბინის შერჩევა, ან თუნდაც კომპანიისთვის ვთქვათ პროდუქციის შერჩევა უცხოელი თუ ადგილობრივი მწარმოებლისგან. ასევე მასტერკლასებია დაგეგმილი კვირეულის ფარგლებში, რომელსაც როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივი კომპანიები ჩაატარებენ, როგორც მოგეხსენებათ, განათლების ნაწილში უძრავი ქონების სექტორში გვაქვს ძალიან დიდი გამოწვევა და ამ კუთხით ეს მიმართულება ძალიან აქტუალურია. შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ ეს არის პლატფორმა, რომელიც შესაძლებლობას უქმნის სფეროს თითოეულ მოთამაშე კომპანიას და ასევე დაინტერესებულ მხარეს, როგორც ფიზიკურ, ასევე იურიდიულ პირს, რომ მიიღოს სასარგებლო ინფორმაცია, სასარგებლო ბიზნეს კონტაქტი, მოიზიდოს ინვესტიცია, გაიზიაროს ცოდნა და ეს სინერგია და ეს გაერთიანება სწორედ იმას ემსახურება, რომ ბიზნეს ასოციაცია თავისი ძლიერი, ასე ვთქვათ, ბაზით, თავისი წევრების მრავალწლიანი გამოცდილებით გაგვაძლიერებს, დაგვეხმარება. რა როლი ექნება საქართველოს ბიზნეს ასოციაციას ამ ღონისძიებაში? ამაზე ბატონმა ლევანმა მინდა რომ ისაუბროს. თქვენი ჩართულობა რა მიზნით არის დაგეგმილი თითქმის ერთკვირიანი ღონისძიებისას? მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელეაუდიტორიას. ცხადია, მიზეზი და მიზანი იმისა, ჩვენ რატო ჩავერთეთ, მე მგონი, ასე ვთქვათ, მარტივად ასახსნელია. პირველი ის, რომ ყველა მსხვილი მოთამაშე, რომელიც ამ ბაზარზე, აი ამ ინდუსტრიაში არის ასოციაციის წევრი, ვსაუბრობთ ჩვენ როგორც მშენებლებზე, ასევე დეველოპერებზე, ასევე იმ კომპანიებზე, რომლებიც უძრავ ქონებში არიან, ასე ვთქვათ, ჩართული და ამ ინდუსტრიის ამ სეგმენტში არიან წარმოდგენილი, როგორც არის გაქირავება, უძრავი ქონების და ასე შემდეგ. ეს არის უმთავრესი მიზეზი, იმიტომ რომ ჩვენი წევრებისთვის გვინდა რომ ეს იყოს დამატებითი პლატფორმა მათი როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო აქტივობის და მათ ახალი კონტაქტები, კომუნიკაცია გაუჩნდეს და ახალი შესაძლებლობები არსებობდეს მათი ბიზნესის განვითარების. მეორე არის ის, რომ ჩვენ კარგად ვხედავთ იმ კონტექსტს, ახლა რა კონტექსტშიც ეს პირველი საერთაშორისო კვირეული იმართება. ეს კონტექსტი არ არის მარტივი საქართველოში, აი ამ ინდუსტრიისთვის, ამ ბიზნესისთვის და პირველ რიგში ეს ეხება იმ პრობლემებს, რომელიც მოდის რეგულაციებიდან, მათ შორის საბანკო რეგულაციებიდან და თქვენ იცით, რომ ბევრი ჩვენი კომპანია
როგორც საჯაროდ ასევე ამ დისკუსიების დროს გამოთქვამს მოსაზრებებს, რომ ამ რეგულაციებმა მნიშვნელოვანი ნეგატიური გავლენა მოახდინა მათ ბიზნესზე, ამიტომ ჩვენ ახლა ყველანი ერთად ვცდილობთ ვიმუშაოთ მათ შორის მთავრობასთან, მათ შორის ეროვნულ ბანკთან, რომ იმისათვის რომ ესეთ ტიპის საბანკო რეგულაციები, რომლებმაც ნეგატიური გავლენა მოახდინა ამ ინდუსტრიაზე, შემსუბუქდეს. აქ პირველ რიგში საუბარია ამ ეგრეთ წოდებული 200.000-იანი ზღვის დაწევაზე. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შეიძლება 200.000-იანი ზღვარი რაღაცნაირად პირდაპირ ამ სულ კომპანიებთან არ იყოს, შეიძლება ვიღაცას გონია რომ არ არის კავშირში, მაგრამ პირდაპირ კავშირშია, იმიტომ რომ საბოლოო მომხმარებელი, ვინც არის მათი პროდუქტის მყიდველი ბაზარზე, არიან ის ადამიანები, რომლებსაც სჭირდება სწორედ აი ამ ტიპის ფინანსური უზრუნველყოფა და ფინანსური უზრუნველყოფა დღეს რო თუ კი ლარებში ადის 15%-მდე, ბუნებრივია შეუძლებელია მომხმარებლისთვის უძრავი ქონების შეძენა. შესაბამისად არის სწორედ ის შეფერხება, რაც არის ამ ბიზნესში. თქვენ 200.000 ლარიან ზღვართან დაკავშირებითაც ისაუბრეთ, ისიც თქვით, რომ ამთვის ბოლოს ეროვნულ ბანკთან გეგმავთ შეხვედრა და ეროვნული ბანკის შემთხვევაში ეს 200.000 ლარიან ზღვართან დაკავშირებული განცხადება შეიძლება პირდაპირ არ იყოს ინსტიტუციონალურ კავშირში, მაგრამ ეს არის ერთობლივი შეთანხმება, რომელიც თავის დროზე შედგა ეროვნულ ბანკსა და მთავრობას შორის იმ ეგრეთ წოდებული დედოლარიზაციის კონტექსტში, იმისთვის რომ მომხდარიყო გარკვეული გაცვლითი კურსი, ასე ვთქვათ, რისკების შემსუბუქება საბოლოო მომხმარებლებისთვის. თუმცა ამან სხვა ნეგატიური ეფექტი გამოიწვია, იმიტომ რომ იმ ადამიანები, რომლებიც შევიდნენ აი ამ თამაშის წესებში, აიღეს ლარში საფინანსო რესურსი მოიპოვეს, რეფინანსირების განაკვეთის დასთან ერთად მათ ძალიან გაეზარდათ დღევანდელი ტვირთი. ანუ ეს ტვირთი იქნებოდა გამოწვეული გაცვლითი კურსის, ასე ვთქვათ, სხვაობით თუ იქნებოდა 7-8%-დან 15%-მდე იპოთეკის ამ საფინანსო ხარჯების ზრდით, მე მგონი დიდი მნიშვნელობა ამ მოსახლეობის ამ ნაწილისთვის არ არის, ხო? ფინანსთა მისმა ჩვენთან ინტერვიუში, BMG-თან ინტერვიუში თქვა, რომ პრემიერის დავალება შესრულებულია, მათ უდევთ ანალიზი ამ 200.000 ლარიან ზღვართან დაკავშირებით და ვერ დაინახეს ამ ანალიზის შედეგად რა შეიძლებოდა ამას თქვათ შეღავათი მიეცა კომპანიებისათვის თუ მომხმარებლებისათვის. თქვენ გაქვთ რამე თქვათ sapirtsone დოკუმენტი, რომელიც აჩვენებს ამ სხვაობას, როცა თქვათ იგივე ამ თემაზე საუბარი შედგება. მსგავ, არ ვიცი ეს განცხადება მე არ მომისმენია, ვერ გეტყვით. ჩვენთან საუბრის დროს სხვა არგუმენტი არის მოყვანილი, არგუმენტია მოყვანილი, რომ დღეს რო ჩვენ ეს გავაკეთოთ, გამოდის რომ ეს ადამიანები დოლარში გადაერთვებიან და მოხდება რეფინანსირება დოლარში იმ უკვე ასხებული სესხების, რომელიც არსებობს ლარში და შესაბამისად ჩვენ გრძელვადიან რისკში შევიყვანთ მოსახლეობას, რაც გამომდინარეობს გაცვლითი კურსის გრძელვადიანი რისკებიდან. თუმცა ეს მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს რისკი დოლარიდან მოდის თუ მოდის მაღალი საპროცენტო განაკვეთიდან, მე მგონი დიდი განსხვავება არა. დღეს თუ არის შესაძლებლობა, რომ მოსახლეობას მივცეთ აი ეს შესაძლებლობა, რომ მათ ხელმისაწვდომობა ქონდათ დოლარში დაბალი საპროცენტო განაკვეთით და მათ შეიძინონ კონკრეტული უძრავი ქონება, ეს ბიზნესისთვის იქნება მნიშვნელოვანი. ჩვენ გამოდივართ სწორედ ბიზნესის კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ საფრთხეებს, რომ ამან შეიძლება გარკვეული ინდუსტრიას, მაგალითად აი ეს რასაც ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ, სამშენებლო დეველოპერებს შეუქმნათ სერიოზული, უქმნის უკვე პრობლემას და შეუქმნას სერიოზული პრობლემა. მესამე რაც მინდოდა დამემატებინა, რაც აუცილებელია მე ვფიქრობ ამ ინდუსტრიისთვის, ჩვენ გვქონდა სხვადასხვა კომიტეტების თავმჯდომარეებთან შეხვედრა, იქ იყო ჩვენ გვაქვს ცალკე კომიტეტი, მშენებლობის და ინფრასტრუქტურის კომიტეტი, ანაგის ფინანსური დირექტორია, მისი ხელმძღვანელი, იქ ერთ-ერთი მწვავე პრობლემა ითქვა ის რომ სახელმწიფოს თქვათ სამშენებლო თუ ინფრასტრუქტურულ პროექტებში ქართული კომპანიების მონაწილეობა არ არის არანაირად ახალისებული და ჩვენ იმისაც რომ ესეთი საერთაშორისო კვირეულები ჩავატაროთ, ჩვენ გვჭირდება ძლიერი პარტნიორები საქართველოს მხრიდან და ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ იყოს რაღაცა ტიპის სამშენებლო და ინფრასტრუქტურული კომპანიებისთვის იყოს რაღაცა ტიპის ასე ვთქვათ პროტექციონიზმი სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამახალისებელი ეგრეთ წოდებული LCR Local Content Requirement-ი შეიძლება არსებობდეს იმისათვის, რომ რაღაცა დამატებითი საზღაური მიიღონ ქართულმა კომპანიებმა. ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება, რომელიც უპირატეს მდგომარეობაში რაღაც ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ ეს იყოს პროტექციონიზმი.
ჩვენ არ ვამობთ იმას, რომ ეს იყოს შეზღუდვა. ეს შეიძლება იყოს სხვა წამახასებელი ორგანიზებები, იმისათვის რომ ჩვენ გქონდეს შესაძლებლობა ქართულ კომპანიებს, იმიტომ რომ ქართული სამშენებლო კომპანიები ოპერირებენ ორი მიმართულებით. ერთი არის კერძო ინდუსტრია და კერძო ასე ვთქვათ გაყიდვები, კერძო სამშენებლო, მეორე არის სახელმწიფო დაკვეთებში შესული კომპანიებისთვის არის ძალიან მაღალი რისკი, რომ მათ ეს დეფოლტი დამთავრონ იმ რეგულაციებით და იმ სტანდარტებით და იმ წესებით, რომელიც დღეს არის. ამიტომ ჩვენი მიზანი არის, რომ სახელმწიფო კი არ უნდა ნაჯახით ურტყავდეს ქართულ ასე ვთქვათ მშენებელს, არამედ პირიქით ახალისებდეს, თორე მივიღებთ შედეგს, რომ ესეთ ტიპის კვირეულებს ჩავატარებთ, გვეყოლება დეველოპერები, მაგრამ გვეყოლება არაქართველი ძირითადად მშენებლები, იმიტომ რომ თქვენ რო შეხედოთ საერთაშორისო ჩვენ არა ვართ ბუნებრივად წინამდეგი, რომ ეს იყოს ღია ბაზარი, უნდა იყოს ღია ბაზარი, მაგრამ შედეგად ჩვენ ვიღებთ იმას, რომ მაგალითად საინჟინრო პერსონალი საქართველოში ადგილობრივ ვერ ვითარდება და ძირითადად ვართ იმპორტირებულ ეგრეთ წოდებულ მუშახელზე, აი ამ საშუალო რანგის ასე ვთქვათ მენეჯმენტზე, რომელიც შემოდის, აკეთებს და მიდის. ანუ ჩვენ გვინდა ეს გარკვეულწილად ცოდნა, გამოცდილება, ტექნოლოგიები ადგილზე შექმნა და ადგილზე განმოვითაროთ. ლიკა, რას ველოდებით შედეგად ამ ფორუმის ამ დაჯილდოებისა და ამ ფორუმის წამოწევის, იმიტომ რომ ბევრ პრობლემასთან გვაქვს საქმე, რომელიც არ ეხება ვთქვათ ისეთ საკითხებს, რომელიც გადაჭრათ შეუძლია მხოლოდ კერძო სექტორს. აქ გლობალურად სისტემური მიდგომა არის საჭირო, მაგრამ ასეთი ფორუმები თანამონაწილე არის ამ პრობლემების გაჭრისა. რა შედეგისთვის კეთდება ეს ერთკვირიანი ფორუმი გამოფენა? პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ლევანმა საკმაოდ კარგად ჩამოაყალიბა ეს სამი მიმართულება, რაც აქტუალურია მთლიანად სექტორისთვის, მშენებლობის და უძრავი ქონების სექტორისთვის ერთად თუ კი შევხედავთ მას. რეგულაციების თემა, ვთქვათ, ფინანსებზე წვდომის თემა, რაც არის ერთ-ერთი კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რადგანაც ვიცით, რომ იპოთეკური დაკრედიტება უძრავი ქონების სექტორის მამოძრავებელია და ჩვენი სტატისტიკი ძალიან დიდი რესურსი გვაქვს იმის, რომ ვთქვათ, იგივე წილი იპოთეკური დაკრედიტების მთლიან პორტფელში გავაუმჯობესოთ და ავწიოთ მისი წილობრივი მონაწილეობა და უფრო მეტად შევძლოთ ახალისება უძრავი ქონების სექტორში ტრანზაქციების და თვითონ საქართველოს მოქალაქეებმა ისარგებლონ აი ამ სიკეთით და ვთქვათ შეიქმნან დოვლათი იპოთეკური დაკრედიტების ხარჯზე. ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანია უშუალოდ განათლების კვალიფიკაციის როლი, როგორც ინფრასტრუქტურულ პროექტებში, ასევე ვთქვათ კერძო პროექტებში. სწორედ აი ერთ-ერთი მთავარი მიზანი შეიძლება იყოს ის, რომ ეს იქნება საუკეთესო პლატფორმა, სადაც თავს მოიყრის ყველა თემა, ყველა შესაძლებლობა და ყველა გამოწვევა, რაც კი უძრავ ქონებას აერთიანებს. ეს არის განათლება, ეს არის კავშირები, საერთაშორისო კავშირები, რომელიც იმ გამოწვევებისგან გვაზღვევს და გვეხმარება გამოწვევების დაძლევაში, რომ ვთქვათ, უფრო მეტი ახალი ბაზრები დავაინტერესოთ, მეტად პოზიციონირებდეს საქართველოს უძრავი ქონების და მშენებლობის სექტორი, რომელიც ამავდროულად ტურიზმის ჩვენთვის სტრატეგიული დარგის მამოძრავებელია მსოფლიო რუკაზე. მეტმა ქვეყანამ შეიტყვეს, რადგანაც იგივე FIAPC-დან თუ NAR-დან ჩამოსული ნებისმიერი უცხოელი სტუმარი წარმოადგენს ქვეყანას, რომელსაც თავის მხრივ ყავს ძალიან დიდი ქსელი კონტაქტების. მოტივაცია რომ იყვნენ უკეთესი რესურსის მქონეები, როგორც განათლების ასევე სხვა. დავამატებ აქვეანა იმას, რომ მთავარი თემა, წლევანდელი თემა არის მდგრადი და მედეგი მშენებლობა, რაც სწორედ ხარისხზე, სტანდარტების ამაღლებაზე, ახალ ტექნოლოგიებზე, ჭკვიან მშენებლობაზეა მიმართული და თუ კი ამ კონტექსტში ჩვენ ვიფიქრებთ, რომ რაღაცნაირად ამით ხელს შეუწყობთ ქართული წარმოების, ქართული კომპანიების, სამშენებლო კომპანიების და კომპეტენციის ამაღლებას, ეს არის ჩვენი მიზანი და შემდეგ რა თქმა უნდა ამ მიზანს გავზომავთ, ვთქვათ, რა შედეგს მოიტანს ეს ფორუმი. ჩვენ კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ ამ თემაზე. მადლობა იმის, რომ დღეს გავხსენით ამ საკითხით ერთგვარი საუბარი საქმიან ეთერში. ლევან ვეფხოძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ლიკა ქარდავას, Property Georgia's დამფუძნებელს მასპინძლობთ. ამასობაში უკვე შემდეგი სტუმრებით შემოგვერთნენ სტუდიაში და რამდენიმე წუთში გადავინაცვლებთ მათთან ერთად თქვენთვის ინფორმაციის შემოსათავაზებელ ნაწილზე. სტარტაპ ეკოსისტემის განვითარება, მეწარმეთა ფინანსებთან წვდომის გამარტივება, უცხოური ინვესტიციების მოზიდვა და ქართული სტარტაპების ხელშეწყობა, მეწარმეობის მიმართულებით მასშტაბური კვლევების წარდგენა და ასე შემდეგ. რას უმზადებს სტუდენტებსა და განათლების სფეროს წარმომადგენლებს ბიზნესი და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი. რამდენიმე წუთში ლევან თაღიაშვილი და ბექა ბაციკაძე უმასპინძლებენ ამ თემაზე სასაუბროთ ნინო ანუქიძის BTU-ს რექტორს.
რა რეაქცია გექნებოდა ერთდროულად ბინაც, მანქანაც და 100,000 ლარიც რომ მოიგო? აჭარაბეთის დიდ გათამაშებაში შეგიძლია მოიგო ყველაფერი ერთად. ითამაშე სლოტებიან ავიატორი და მოიგე ერთმანეთზე უკეთესი პრიზები. ბინა, მანქანა, 200,000 ლარი, 1000 ლარიანი ხელფასი ყოველდღე და მთავარი პრიზი. ყველაფერი ერთად. acarabet.com ამ კვირაში მელაიქები ჩემკენ არიან და თუ ამ ფრაზაუდა საქმე ფარა იქნება გოდრი. გუსიგავ, ჰაიდან მეიტანე გამბავი. ფარას რომ მევგდებ ტორებში მემრე გეტყვი, ჯო. დაუჩქარე, ჯო, თორე ვაგვიანებთ. ჯეკპოტი 1 მილიონ ლარზე მეტია. ლოტო 642. გახდი მილიონერი. საქართველოს ეროვნული ლოტარია. მოგება შეუძლია ყველას. შაბათობით მარი და მისი დედიკო გემრიელ საუზმეს ამზადებენ. ხოლო მარტივი რეცეპტით ამზადებული არაჟანი პრეზიდენტი ყველაზე მნიშვნელოვანი ინგრედიენტია. ნოღიერი, ნაზი, მათის აღმძვრელი, უმაღლესი ხარისხის ნაღებისგან დამზადებული საოცრად გემრიელია. არაჟანი პრეზიდენტი, ახლა უკვე ახალი შეფუთვით. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი 1 კილოში. ოტომოტორსი, ყველა სახის ავტოსერვისი ერთ სივრცეში. ელექტროდიაგნოსტიკის ჩატარება. თვლების ნახარისგან გამოწვეული დისბალანსის 100%-ით გასწორება 3D აპარატის მეშვეობით. ნებისმიერი ტიპის ავტომობილის სავალი ნაწილის და ძრავის გაუმართავობის დადგენა და აღმოფხვრა. ოტომოტორსი, ისარგებლე ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილი დიზელის ცენტრით და სამღებრო სათუნუქე სამუშაოებით ქარხნული სტანდარტების დაცვით. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატიე ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. მე ვარ მაცაცო ხაჭაპურიძე. 22 წლის ასაკიდან მხედველობამ დაიწყო სწრაფი გაუარესება. 2014 წლიდან ვიყენებ სმენის აპარატებს. მე ვარ ვაჟა გოგიტაშვილი, 40 წელია რაც ტაქსის მძღოლად მუშაობ. 10 წელია რაც მხედველობა და სმენა დამექვეით და მაგრამ მე მაინც განვაგრძობ ჩემს საქმიანობას. გამოდი გარეთ. გახდი სოციალურად აქტიური. შენ ჩვენ გვჭირდები. ნორმანდიული ბრიოში, რუსული ჭვავისპური, იტალიური ჩაბატა, ფრანგული კრუასანი, პროვანსული ბაგეტი, თონისპური. პურს უამრავი სახეობა აქვს. პრეზიდენტი კი ყველასთვის ერთია. კარაქი პრეზიდენტი. შეხედე ცხოვრებას მადიანად. APM ტერმინალს ფოთის განცხადებით კომპანიამ ოფიციალურად განაახლა ნავსადგურის გაფართოების პროექტის ფარგლებში საჭირო ნებართვების მიღების პროცესი, როგორც კომპანიის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი, APM ტერმინალს ფოთმა ხელახლა დაიწყო საჭირო ნებართვების მიღების პროცესი ფოთში ღრმაწლოვანი მრავალფუნქციური ნავსადგურის აშენების მტკიცე განზრახვით. საერთაშორისო მნიშვნელობის თბილისის სენაკილესელიძის საავტომობილო გზის მე-40 კილომეტრზე მდინარე ქსანზე ახალი სახიდე გადასასვლელის მშენებლობა მიმდინარეობს. სამუშაო სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და მისი ღირებულება 4,45,905 ლარია. თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ინფორმაციით 1 აპრილიდან საფრანგეთის ეროვნული ავიაკომპანია Air France პარიზი თბილისის მიმართულებით ფრენებს განაახდებს. საკრედიტო საგარანტიო პროგრამის ამოქმედების შეფერხება მცირე ხარვეზმა გამოიწვია, რაზეც ეკონომიკის სამინისტრო მუშაობს. ასეთია საქართველოს ბანკის მცირე და საშუალო ბიზნესის გაყიდვების დეპარტამენტის დირექტორის პოზიცია, რომლის თქმითაც პროგრამის სარგებლობა 1-2 თვეში გახდება შესაძლებელი. ფინანსური მაჩვენებლების მიხედვით ტერაბანკმა გასულ წელს ყველა მთავარი პარამეტრის მიხედვით მზარდი და პოზიტიური შედეგები აჩვენა. 2019 წელს ტერაბანკის აქტივების მოცულობამ 1 მილიარდ ლარს გადააჭარბა, მოგებამ კი 20 მილიონ ლარს. საცალო სეგმენტზე ბანკის დეპოზიტები 33%-ით 92 მილიონი ლარით გაიზარდა და აღსანიშნავია, რომ დეპოზიტების ზრდით ტერაბანკმა მთლიანად სექტორში მესამე პოზიცია დაიკავა.
ემკვადრატი საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს სასაწყობო მეურნეობას აუშენებს და მიაქირავებს. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფმა ემკვადრატთან მიღწეულ შეთანხმებაზე განაცხადა, რაც JG-ს შვილობილი ფარმაცევტული და სადისტრიბუციო აქტივების მფლობელ კეფას-თვის ახალი სასაწყობო მეურნეობის აშენებას გულისხმობს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით, RMG გარემოს დაცვითი მიმართულებით სამინისტროს მიერ გაცემული ვალდებულებების ძირითადი ნაწილის შესრულებას 2020 წელს დაასრულებს. სადაზღვევო კომპანია ალდაგის მხარდაჭერით და ბენ ექსკლუზივის ხელმძღვანელობით ჩამოყალიბდა ყოველწლიური მასშტაბური ღონისძიებას დისტრიბუციის და ლოჯისტიკის ფორუმი, რომელიც 2020 წლის 8 თებერვალს ბიოლ ველნესში გაიმართა. ფილმშვიდობის კარგავს თუ არა საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობას. ევროკავშირის პალატის მიერ გამოქვეყნებულ ბოლო კვლევაში საქართველოს რეიტინგი გაუარესებულია, უკუსლა ეხება როგორც ჩვენს ადგილს, ასევე სარეიტინგო ქულას. მიზეზების გარკვევას ელენე გოგბერაშვილი შეეცადა, ვნახოთ მისი მომზადებული სიუჟეტი. ევროკავშირის პალატის ევროპის საინვესტიციო მიმზიდველი ქვეყნების რეიტინგში საქართველოს პოზიცია 2 საფეხურით გაუარესდა და ის 46 ქვეყანას შორის მე-18 ადგილზეა. საქართველოს რეიტინგი მსოფლიო ბანკის ბიზნესის კეთების ინდექსში და ასევე საერთაშორისო გამჭვირვალობის კორუფციის აღქმის ინდექსში საქართველოს პოზიციონირებამ განსაზღვრა. Doing Business-ში საქართველო მე-7 ადგილზეა, თუმცა კორუფციის აღქმის ინდექსში გასულ წელს 2 საფეხურით ჩამოქვეითდით და 180 ქვეყანას შორის 44 ადგილზე ვართ. რეიტინგში პოზიციების გაუარესებას ქართული ბიზნესის საგანგაშოდ არ მიიჩნევს, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ინვესტორები დიდ ყურადღებას აქცევენ რეიტინგებს, მათი თქმით, სავარაუდოდ ეს გავლენას მათ განწყობებზე მოახდენს. მე ხდება ხოლმე ეგ. სულ ერთ ადგილზე არც ერთი ქვეყანა არ არის. ხან ზევით მიდის, ხან ქვევით. არ არის ტრაგედიული, მე რა. პრობლემაა, რომ ჩვენ გადაყავს ყველაფერი პოლიტიკურ ჭრილში. რა სჭირდება ბიზნესში პოლიტიკურად არაფერი არ სჭირდება, სასამართლო უნდა იყოს წესერი და დამთავრება ყველაფერი. სხვა არაფერი არ სჭირდება აბსოლუტურად. მაგ პრობლემა შეიძლება იყოს ახალი ინვესტორების შემოყვანა, განსაკუთრებით ევროპიდან, რადგანაც ჩვენი ერთ-ერთი სამიზნე არის ევროპელი ინვესტორების შემოყვანა. რა უკეთო გვჭირდებოდა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ევროკავშირთან, რომ საბოლოო ჯამში ინტერესი იყოს და ის კაპიტალი აქეთ წამოვიდეს, ხო? შესაბამისად, თუ აქ პოლიტიკური პროცესი იქნება დაძაბული, მათი მხრიდან აქტივობა იქნება შენელებული და ინტერესი საქართველოს მიმართ. მეორე, რაც მე ყველაზე მეტად მაშინებს, რომ ამ პოლიტიკური პროცესის ფონზე მაშინებს ის მოლოდინი ახალი რეგულაციების, რომელიც იდეაში შეიძლება შემოვიდეს უახლოეს პერიოდში, იმიტომ რომ პოლიტიკური ფონი და კიდევ უფრო დამძიმებული რეგულაციები ეს თვითონ უკვე მოახდენს გავლენას ამ ორი კომპონენტიდან პირველზე, ეს არის ბიზნეს კეთების ინდექსზე. ეს ინდექსები საბოლოო ჯამში ხო თავისთავად არ განიხილება. ეს ინდექსები საბოლოო ჯამში მე გადამწყვეტია ინვესტორების ინტერესის მიმართ. ICT-ის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტის შეფასებით ევროკავშირის პალატის რეიტინგი საქართველოსთვის საამაყო ტრენდს არ აჩვენებს. ამასთან გაუარესებულია ბიზნესის სამომავლო განწყობებიც, რაც ICT-ის ბიზნესის განწყობის ინდექსში აისახა. პოზიტიური ქვეყნისთვის ის არის, რომ კორუფციის ინდექსის მიხედვით აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის ქვეყნებში კვლავ რჩებით ლიდერად, თუმცა არ გვაქვს ისეთი დადებითი ტრენდი, რომელიც შეიძლებოდა ქვეყნისთვის საამაყო ყოფილიყო. ICT-ის კვლევითი ცენტრი აქვეყნებს ბიზნესის განწყობის ინდექსს, რომელიც ბოლო დაახლოებით წელიწად ნახევარი საკმაოდ კლებულობს. ზოგადად ტრენდი არ არის სახარბიელო, საომავლო განწყობა ბიზნესის მომავალთან დაკავშირებით სამწუხაროდ არის გაუარესებული, რაც ძალიან საყურადღებო ფაქტია და ამ განწყობების გაუმჯობესება მნიშვნელოვანი იქნება ეკონომიკური ზრდის, თუნდაც იმ ნიშნულზე შესანარჩუნებლად, რაც დღეს გვაქვს. აღსანიშნავია, რომ პოზიციების გაუარესების მიუხედავად საქართველოს რეგიონში საუკეთესო მაჩვენებელი აქვს, რაც შეეხება საინვესტიციოდ ყველაზე მიმზიდველ ქვეყანას. ევროკავშირის პალატის რეიტინგის სათავეში ამ მხრივ დანიაა.
ქართველი სტარტაპერები უკვე შეიძლება ითქვას, რომ განებიურებულები არიან სხვადასხვა სამიტებით, რომელიც ხშირად ტარდება საქართველოში, არც უცხოელ ინვესტორებთან შეხვედრას უჩივიან და ამას ჩვენი რუბრიკის დღევანდელი თემაც ადასტურებს. ყოველწლიური საერთაშორისო და მასშტაბური ღონისძიება თბილისის მეწარმეობის სამიტი 2020 წელს საქართველოში აიღებს სტარტს, რომლის მთავარი ორგანიზატორიც ბიზნესი და ტექნოლოგიების უნივერსიტეტია. ლევან თაღიაშვილი შემოგვერთდება სტუმართან ერთად, რომელიც მეტ დეტალს გვეტყვის. დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. 11 მარტს დიდ ამბებს უნდა ველოდოთ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტისგან. მთავარი თემები, რომლის გარშემოც სამიტი აეწყობა, იქნება სტარტაპ ეკოსისტემის განვითარება, მეწარმეთა ფინანსებთან წვდომის გამარტივება, უცხოური ინვესტიციების მოზიდვა და ქართული სტარტაპერების ხელშეწყობა, მეწარმეობის მიმართულებით მასშტაბური კვლევების წარდგენა და ასე შემდეგ. როგორ შეძლებთ მასში მონაწილეობის მიღებას და ვინ იქნება უცხოური დელეგაციის შემადგენლობაში? ამას ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი ნინო ენქუძე გვეტყვის, რომელიც საქმიანი დილის სტუმარია. დილამშვიდობის, მადლობა რომ კიდევ ერთხელ გვეწვიეთ. პირველ რიგში ვისაუბროთ ფორმატზე, როგორი იქნება და მთავარი აქცენტები რაზე გაკეთდება? ფორმატი იქნება ძალიან საინტერესო. ჩვენ დავიწყეთ სამიტის ორგანიზება რამდენიმე თვის წინ და გადავწყვიტეთ, რომ არა მხოლოდ კერძო და სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლები საქართველოსდან ჩავრთოთ, არამედ მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები, საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსი და ინვესტორები მოვიზიდოთ, რომლებიც შეხვდებიან სტარტაპებს და სხვადასხვა ერთმანეთის პარალელურ რეჟიმში მიმდინარე ღონისძიებაზე წარმოადგენენ თავის მოსაზრებებს და თავის მიგნებებს, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება ეკოსისტემის მხარდაჭერა. აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ასეთი მასშტაბის სამეწარმეო ფორუმი საქართველოში ჯერ არ არის ჩატარებული. ეს არის ერთგვარი გაერთიანება არა მხოლოდ ინვესტორების და სტარტაპების, რომელიც სხვადასხვა ფორმით ცხადია ტარდება და მივესალმებით იმას, რომ ეს სულ უფრო ხშირად ხდება საქართველოში. არამედ ეს არის სამეცნიერო საზოგადოების და საერთაშორისო დიპლომატიური კორპუსის ჩართულობით გაკეთებული სამიტი, სადაც წარმოვადგენთ ასევე კვლევებს. ეს არის სამეცნიერო კვლევები, სადაც ჩვენ გვაინტერესებს გავცეთ მეწარმესთვის მთავარ კითხვას პასუხი, როგორ უნდა გამარტივდეს მეწარმეთა წვდომა ფინანსებთან საქართველოში. პარალელურ რეჟიმში გაიმართება პანელური დისკუსიები, სტარტაპ თოქები და ღონისძიების მთავარი სტარტაპებისთვის ყველაზე საინტერესო კომპონენტი ეს არის ისრაელის სილიკონ ვადიდან მოწვეული ინვესტორების ვიზიტი საქართველოში, რომელიც უკვე მეორედ ხორციელდება ჩვენი უნივერსიტეტის. აი ამაზე უნდა მეკითხას, როდესაც სტარტაპერებზე ვსაუბრობთ, ინვესტორის გარეშე წარმოუდგენელია ხო მათი განხილვა, ვინ იქნებიან უცხოური დელეგაციის წარმოადგენლები, როგორც ვიცი, ეს არ არის მხოლოდ ერთი კონკრეტული ქვეყნის დელეგაცია, რამდენად წარმოუდგენლობითი იქნება მოკლედ ინვესტორების სია. თავარი ეს არის ჩემი აზრით ამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და სწორედ ამან გაზარდა, ასე ვთქვათ, მასშტაბი ამ სამიტის და ინტერესი. აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ თქვენი ეთერით ვაანონსებთ ამ სამიტს და აი ხო ველოდებით ყველა სტარტაპს მოუწოდებ, რომ დარეგისტრირდნენ ინვესტორებთან შესახვედრად, ვინაიდან ეს უკვე მეორე ტარდება საქართველოს, თუმცა ასეთი მასშტაბი ჯერ არ ჩაგვიტარებია. სილიკონ ველი თბილისის და ისრაელის სილიკონ ვადის პარტნიორობით ჩვენ ჩამოყავს 6-7 ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ალბათ 7-მდე angel ინვესტორი, რომელიც შეარჩევს ქართულ სტარტაპებს და შეხვდება იმისთვის, რომ მრავალმილიონიანი დაფინანსების პორტფელზე ისაუბროს. დაახლოებით თუ გვაქვს რიცხვებთან წდომა, რა მასშტაბებზე მე არის შემიძლია გითხრათ, მაისში როგორი кейსი გქონდა, ვინაიდან ეს პრინციპში ამ ეკოსისტემისთვის ძალიან ცნობილი кейსი არის, როდესაც 1.3 ლარის ოდენობის დაფინანსება მოიპოვა ჩვენი და ჯიტას პარტნიორობის ფარგლებში ერთ-ერთმა სტარტაპმა. ეხლა გაცილებით მაღალი არის საინვესტიციო ან 1.3 მეტი შანსი ექნება სტარტაპერებს. შეიძლება მეტი დაფინანსებაც მიიღოს სტარტაპმა. მთავარი არის რომ ამისთვის კარგად იყოს მომზადებული და სამიტი მიუხედავად იმისა, რომ 11 მარტს იმართება სასტუმრო რუმში, მანამდე სარეგისტრაციო ფორმა უკვე გახსნილი არის და ჩვენს ვებგვერდზე, ჩვენ სოციალური ქსელებში თუ ნებისმიერ საკომუნიკაციო საშუალებაში სტარტაპებს შეუძლიათ ნახონ. არ მხოლოდ სტარტაპს, არამედ ნებისმიერ პირს, ვისაც სურს რომ დაესწროს სამიტს, უნდა გაიაროს რეგისტრაცია, ეს სარეგისტრაციო ფორმა უკვე გახსნილია. აი თუ ვიცით რა არის მათი მთავარი მოთხოვნები, რაზე გააკეთებენ ყველაზე დიდ აქცენტს, იქნება ეს ტექნოლოგიური სხვადასხვა ტიპის კომპანიები, რა სურთ ინვესტორებს, დაახლოებით თუ შეგვიძლია მონახაზი რომ სტარტაპერებმა ვინც ახლა გვიყურებენ, რომ მეტი აქცენტი გადაიტანონ. საკმაოდ ვრცელი არის სარეგისტრაციო ფორმა და იქ ძალიან დეტალურად არის აღწერილი ინტერესის სფერო რა არის, თუმცა ერთი რაც შემიძლია ვთქვა, ქართულ სტარტაპებს მინდა მოვუწოდო, რომ მაქსიმალურად სიღრმისეულად აჩვენონ ფინანსური კომპონენტი სტარტაპის და საიდან ხდება
ინვესტირებიდან ამონაგები. ბიზნეს მოდელი რომ იყოს ბიზნეს მოდელი სწორად უნდა იყოს ნაჩვენები და არ გამოვყოფდი არც ერთ ინდუსტრიას, რომელში მომუშავე სტარტაპთან შეხვედრაც აინტერესებს სამიტის ფარგლებში ინვესტორებს, ვინაიდან ეს არის ნებისმიერი ტექნოლოგიური ტრენდი, რომელიც დღეს აქტუალურია მსოფლიოში და საქართველოს ძალიან ბევრი სტარტაპი ამ ტრენდებზე იქნება თუ არა ეს მხოლოდ BTU სტუდენტებისთვის საინტერესო, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ხშირად ახორციელებთ სხვადასხვა ღონისძიებებს, იგივე MIT-თან პროგრამა და ეს არ მოიცავს ხოლმე მხოლოდ თქვენი უნივერსიტეტის ბაზაზე არსებულ სტარტაპებს, ამჯერად თუ იქნება სხვებისთვის შესაძლებელი რომ მიიღონ მონაწილეობა. 2016 წლიდან რაც დაფუძნდა ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი, დაახლოებით 100-ზე მეტი პროექტი გვაქვს განხორციელებული სტარტაპ ეკოსისტემის მხარდაჭერისთვის საქართველოს და არც ერთი არ ყოფილა მხოლოდ BTU სტუდენტებისთვის. ჩვენ გვინდა რომ ეკოსისტემის მხარდამჭერები ვიყოთ, რაც შეგვიძლია მასშტაბურ ფორმატში და იქნება ეს MIT-ის გლობალური სტარტაპ ლაბი საქართველოში გახსნა, იქნება ეს საქართველოს სამეწარმეო კალენდარის ამოქმედება თუ რაიმე სხვა. ეს არის გახსნილი ყველა მეწარმესთვის, ვინც მუშაობს საქართველოს და ვისთანაც ჩვენ თანამშრომლობთ, ვისთანაც არ თანამშრომლობთ, აი ახლა მოვუწოდებ, რომ დარეგისტრირდნენ, მოვიდნენ ჩვენთან და ჩვენ დავეხმარებით, რომ ამას მეც ვადასტურებ, BTU არის ერთ-ერთი, რომელიც აქტიურად უჭერს მხარს სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებას და მადლობა პირველ რიგში ჩვენგან, იმიტომ რომ ამის გარეშე წარმოუდგენელია მათი განვითარება. აი, რა კითხვა მინდა იცი დაგისვა, შენ ძალიან ხშირად გაქვს შეხება ფაქტობრივად ყველა სტარტაპთან, სტუდენტთან. ბოლო პერიოდში რა ტენდენციები იკვეთება? ვართ თუ არა მზად იმისათვის, რომ აი მსგავსი ტიპის 1.300.000 იქნება თუ 10-ჯერ მეტი, ავწიოთ ერთგვარად ეს დაფინანსება. სადა ვართ ყველაზე ძლიერები, რა არის ჩვენი სუსტი მხარე? მე მაგალითად, როდესაც დავესწარი ერთ-ერთი BTU სტარტაპის პრეზენტაციას, ის იყო უკვე სტარტაპერებისთვის. ანუ უკვე ამ ტენდენციაშიც გადავედი. აი ყველაზე ხშირად რა ტენდენციები იკვეთება ამაზე ვისაუბროთ? ყველაზე რთული გამოწვევა, რაც იყო სტარტაპ ეკოსისტემაში საქართველოში, ერთ-ერთი ყველაზე რთული გამოწვევა გარდა ფინანსებთან წვდომისა, რაც ჯერ კიდევ მწვავე თემა არის და სწორედ ეს არის აქცენტირებულად მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩვენ სამიტში, ეს არის სტარტაპების განწყობა, რომ არ დანებდნენ და რამოდენიმე მცდელობის მერე იქნება ეს ფიჩინგი, ინვესტორებთან შეხვედრა თუ რამე სხვა, ფარხმალი არ დაყარონ და გააგრძელონ მუშაობა იმაზე, რომ მოიპოვონ დაფინანსება და თავის ბიზნესის საერთაშორისო ბაზრებზე გაიტანონ. ამის ბრწყალებში წამალი ალბათ წარმატებული მაგალითებია, ხო, როდესაც ხედავ რომ სხვა ადამიანები რა თქმა უნდა და შედეგსაც აღწევენ, მე შენც უკვე ერთი რაც აუცილებელი არის, რაც მინდა რომ აღვნიშნო, ის პარტნიორები, რომლებიც თბილისის მეწარმეობის სამიტზე იქნება წარმოდგენილი, ეს არის პარტნიორები ბრიტანეთიდან, ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან, ამერიკიდან, ისრაელიდან, მართლა საერთოდ ძალიან მსხვილი საერთაშორისო ღონისძიება გამოდის და აი ეს შეხვედრები, რომელიც სამიტის ფორმატში გაიმართება სტარტაპებსა და საერთაშორისო ორგანიზაციებს შორის, სტარტაპებს კიდევ ერთხელ დაეხმარება, რომ უკეთ გაიცნონ საერთაშორისო ეკოსისტემა, როგორ მუშაობს და თავად როგორ უნდა გაუმკლავდნენ იმ გამოწვევებს, რომელიც საქართველოში არის, მაგრამ არა მხოლოდ საქართველოში და ზუსტად ამისთვის ჩვენ მზად ვართ, რომ ყოველს ძალიან კარგი. ჩვენს მაქსიმალურად მხარს გიჭერთ ყოველ ხუთშაბათს, რა თქმა უნდა, გავაგზავნებთ კიდევ ერთხელ სტარტაპ ეკოსისტემაზე საუბარს. ნინო ენუქიძე, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი იყო საქმიანი დილის სტუმარი. საქმიანი დილის ბოლო ბლოკი უძრავი ქონების სექტორს მიეძღვნება. Sheraton Grand Tbilisi მეტეხი პალაში უძრავი ქონების გამოფენა გაყიდვა Aria Expo 2020 ჩატარდება. ვინ იქნებიან წარმომადგენლები ორდღიან გამოფენა გაყიდვაზე და რა ტიპის შეთავაზებებით ისარგებლებენ მომხმარებლები? რეკლამის შემდეგ ჩვენი რეპორტიორი თათია ჩაფიჩაძე თამარ მაშავას Aria ჯგუფის დირექტორს და დამფუძნებელს და ნინო ჯინჯოლოვას Aria ჯგუფის მართულ პარტნიორს უმასპინძლებს. გალფში პრიზების სცენა. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 30 ლარის შენაძენზე მიიღე მომენტალური გათამაშების 1 ბილეთი. გადაფხიკე და დაიჭირე 20,000 პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 12 iPhone, 12 ტელევიზორი, მარშალის 12 დინამიკი და 12 ყურსასმენი. ასევე გათამაშებაშია ათასობით სხვა პრიზი, უფასო საწვავი, გალფ კლუბის ქულები, ჰოთ-დოგ მენიუ, ყავა და უამრავი აქსესუარი. აირჩიე გალფი, ჩაიფიქრე და მოიგე. მიიღე
მიიღე და გააგზავნე ამანათი საქართველოს პოსტით საუკეთესო ფასად. საბერძნეთი 1 კილოგრამი 1.5 ევრო, იტალია 1 კილოგრამი 2 ევროდან, ესპანეთი 1 კილოგრამი 3 ევროდან. ყოველთვის შეგიძლია გაუგზავნო განსაკუთრებული ამანათი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს პოსტა ემიგრანტებისთვის. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. გადაწყვიტე დაუბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხიჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. ლაუნჯ რესტორანი დორსი წარმოგიდგენთ. 14 თებერვალი სტეფანეს გრანდიოზული კონცერტი ცოცხალ ბენდთან ერთად. გაატარეთ სიყვარულის დღე დორსში. დარეკეთ 595 48 26 26. ვალენტინობა, მითები და ტრადიციად ქცეული სიყვარულის დღე. რა დღესასწაული ჩაანაცვლა ქრისტეშობის შემდეგ ვალენტინობამ. მანუჩარ პირველი მკვლევარი და ჟურნალისტი ამერიკულ ხუთშაბათებში ამჯერად მაიამიდან პირველამდე. 13 თებერვალი რადიოს მსოფლიო დღეა. იუნესკოს მიერ დაფუძნებული თარიღი, რომელსაც 9 წელია 95 წლიანი ისტორიის მქონე საქართველოს რადიოს აღნიშნავს. მსოფლიო და მათ შორის ქართული რადიო მაუწყებლობების ისტორია. თანამედროვე გამოწვევების წინაშე მდგარი სიხშირეები და კონკურენცია სხვადასხვა ტიპის მედია საშუალებებთან. სტუმრები და პირდაპირი ჩართვები პირველამდე. წინასაარჩევნო და გრძული საქმეები და წინასაარჩევნო სასამართლოები. წინასაარჩევნო მატროსოვზე. წინასაარჩევნო თავდასხმები. მორალი და ზნეობა თუ კი არ გააჩნია ადამიანს, ელემენტარული დისკომფორტის განცდა არ გაქვთ იმასთან მიმართებაში, რაც გააკეთა ჩვენმა კოლეგამ. როცა პური ძვირდება და ხალხს წინასაარჩევნოდ სანახაობას თავაზობ, იჭერ ოპონენტებს, ატარებ პროკურატურასა და სასამართლოებში, თავს ესხმი მედიას და ყველას, ვისაც კრიტიკული აზრი უჩნდება, ნაციონალად აცხადებ. თქვენი საუბრეთ ნაცმოძრაობის სახელით და თქვენი პოლიტიკური პარტიის სახელით, მაგრამ საზოგადოების არ გინდათ ახლა ასე საუბარი. არის თუ არა ოპონენტების ციხით განეიტრალება, ან მედიაზე თავდასხმები იმის დადასტურება, რომ ხელისუფლება ძალას ნელ-ნელა კარგავს. ხალხი არავის არ აინტერესებს. ჯიბები გაისქელონ, კუბომეტრობით ფული დადონ, ეგ არის მაგათი ინტერესი. მთავრობა საერთოდ არ გვისმენს. არ გვისმენს, არც აღხედავს. კამები აქვთ მარტო და ტელეფონთან არაპასუხობენ. უნდათ თუ არა პოლიტიკური შოუ ადამიანებს იმ დროს, როცა მათ შეათ, როცა წამალს ვერ ყიდულობენ, როცა სამსახურს ვერ შოულობენ. მედიკამენტებს ვერ ვეძებობ. ქრონიკული დაავადებები მაქვს და ვერ ვეძებობ. პატრონი არავინ არ აქვს დედა. უპატრონოთ არის მთელი ქვეყანა დარჩენილი. როგორ აცხადებენ ყველას მტრად, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს საღამოს 8-ზე რეაქციაში პური და სანახაობა. მითხარით, რითი ვარჩინო ოჯახი? დამნაშავის დასაჭერად სირბილის სულაც არაა საჭირო. დეტექტივი შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობებით. ყოველდღე 15 საათსა და 15 წუთზე. ბრუნო დებრანტი. ფრანგულ სერიალში. კაინი
TV პირველის ეთერში. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ის მოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. ლევანიკო, ყველას ძალიან დაგინდა და რა არა გაქვს. ელოპულ შევწავ სუნთესალა ჩემს უნდა დაუტოვო მინდა რომ არ დაუტოვოს თლიანი იყოს ზუსტად ვიცი რომ ძალიან ბევრი ხართ ადამიანები რომლებიც სიკეთეს გულიდან ასხივებთ და სამყაროს ათბობთ სიკეთის ქალაქი არის უამრავი ადამიანის სიკეთის ერთობლიობა ჩამოვედით კასპში პატარა ალეკო ბუთხოზის სახლში პატარა ბავშვები არიან და იმიტომ აბათვის აბზრუნავთ რომ მე არაფერი არ მინდა ამ ოჯახებისთვის საკვები პროდუქტი არ არის გადარჩენა მარტუკელა მევსდი მარტუკელა დაიდებს ესე სურათებსა ზედა და დედასთან მიდაოდა ტირის და ტირის ხალხი დავეხმაროთ ხალხს ეს ბიჭი ვნახე 8 თვის წინ აგროვებდა ჯარდს სკოლაში ის არ დადიოდა ნახევარში ვისწავლე საბუღალტრო სიკეთის ეროვნება არ გააჩნია. ეს არის შენი სამსახური? ხატწერი ვარ. ფორმა სადაც მე ვცდილობ რომ მოვიღო საქართველოს ჩემპიონატი. ახალგაზრდებო, ამ ბიჭს მიბაძეთ. გამარჯობა. სიკეთის უანგაროდ გაკეთების სიმბოლო. ხუთ აპრილს თბილისში კიდევ ერთი მასშტაბური ღონისძიება ჩატარდება. შერატონ გრანდ თბილისი მეტეხი პალასი უძრავი ქონების გამოფენა გაყიდვას არია ექსპო 2020 სუმას მისდევს. ვინ იქნებიან წარმომადგენლები ორდღიან გამოფენა გაყიდვას და რა ტიპის შეთანხმებებით ისარგებლებენ მომხმარებლები? დეტალები ნახოთ თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტში და შემდეგ სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით სტუდიაში. 4-5 აპრილს შერატონ გრანდ თბილისი მეტეხი პალასში უძრავი ქონების მასშტაბური გამოფენა გაყიდვა არია ექსპო 2020 ჩატარდება. არია ჯგუფის ორგანიზებით ღონისძიება წელს უკვე მესამე ტარდება და ის დეველოპერებისთვის ერთიან პლატფორმას წარმოადგენს, სადაც მათ კონკურენტულ გარემოში უძრავი ქონების სექტორითა და შეძენით დაინტერესებულ მომხმარებლებთან შეხვედრის შესაძლებლობა მიეცემათ. აღსანიშნავია, რომ გამოფენის ფარგლებში დეველოპერები ტრადიციულად პროდუქტს სპეციალური ფასებითა და პირობებით წარმოადგენენ. ტრადიციულად საქართველოში გაზაფხულზე ვემზადებით უძრავი ქონების მასშტაბური გამოფენა გაყიდვისთვის არია ექსპო 2020-ისთვის. ეს არის ღონისძიება, რომელიც ჩატარდება 4 და 5 აპრილს შერატონ გრანდ თბილისი მეტეხი პალასში და ამ ორი დღის განმავლობაში სექტორის ძირითადი მოთამაშეები, ყველა რგოლი, დეველოპერი, სერვისის მიმწოდებელი კომპანიები უძრავ ქონების სფეროში და რაც მთავარია, მომხმარებელი, რომელიც ეძებს დღეს და პროცესშია
უძრავი ქონების ძიების ყველა ერთად იქნება წარმოდგენილი ამ 2 დღის განმავლობაში. ამ 2 დღის განმავლობაში მომხმარებელი შეძლებს, რომ ერთად დაათვალიეროს ერთ სივრცეში საქართველოში მიმდინარე ფაქტობრივად ყველა პროექტი და ისარგებლოს ყველა იმ ბენეფიტებით, რომელსაც თავაზობენ კონკურენტულ გარემოში ჩვენი დეველოპერები. წლევანდელი ღონისძიება ფორუმის ნაწილსაც მოიცავს, სადაც დარგის ექსპერტები უძრავი ქონების ბაზრის ტენდენციებს, საინტერესო სიახლეებს, მიდგომებსა და განვითარების პოტენციალს განიხილავენ. შეხვედრის მეორე დღე კი მომხმარებლებისთვის სასარგებლო რჩევების მიწოდებას დაეთმობა. აღსანიშნავია, რომ ღონისძიებაზე დასწრება ყველა დაინტერესებული მოქალაქისთვის თავისუფალია. ღონისძიებაზე დასწრება არის თავისუფალი და ყველა დაინტერესებული პირმა საკმარისია გაიაროს რეგისტრაცია ARIA expo.gz ვებგვერდზე და გვესტუმროს აუცილებლად 4 და 5 აპრილს. ARIA Expo 2020-ის გენერალური სპონსორია My Home-ი, რომელიც მონაწილე დეველოპერებს საშუალებას აძლევს საიტის 9 მილიონიან მომხმარებლებს საკუთარი შეთავაზებები წინასწარ წარუდგინონ. ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო ARIA Expo-ს შემოთავაზება, რომ ჩავთვალიყავით და გავგეწა მათთვის მხარდაჭერა, იქიდან გამომდინარე, რომ 2 დღის განმავლობაში ჩვენს 9 მილიონ მომხმარებელს მიეცემოდა შესაძლებლობა ფიზიკურად ყველაზე მეტი დეველოპერი ენახა ერთ სივრცეში, მიიღო ყველაზე მეტი რაოდენობით შემოთავაზება და შესაბამისად გაეკეთებინა საუკეთესო არჩევანი. My Home-ს ყოველთვიურად 500,000 უნიკალური მომხმარებელი სტუმრობს, ვინც დაინტერესებულია კონკრეტული ტიპის უძრავი ქონებით. ჩვენ შეგვიძლია ერთი ადამიანის სუსტით განსაზღვროთ თუ რა ტიპის უძრავი ქონება აინტერესებს და რა შეთავაზება იქნებოდა მისთვის ყველაზე მეტად საინტერესო. მეორეს მხრივ My Home, როგორც ARIA Expo-ს ერთ-ერთი გენერალური პარტნიორი, უზრუნველყოფს იმას, რომ გამოფენის მონაწილე დეველოპერებს ექნებათ შესაძლებლობა წინასწარ, სანამ მომხმარებელი იმ 2 დღის განმავლობაში დაესწრება გამოფენას, მიაწოდონ მისთვის საზღვაო აუდიტორიას კონკრეტული მესიჯები თუ რა შეთავაზებები ექნებათ ადგილზე მოსვლის შემთხვევაში. პროექტის ოფიციალური პარტნიორია ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო. სახელმწიფო ქონების მართვის სააგენტოს სახით ის საინვესტიციოდ გამზადებულ სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ ქონებას წარმოადგენს. ARIA Expo 2020-ში მონაწილეობას უცხოელი ინვესტორებიც მიიღებენ. სიუჟეტის ავტორი და მისი სტუმრები შემოგვიერთდნენ სტუდიაში თათია ჭაფიშაძე დღეს თამარ მაშავას ARIA ჯგუფის დირექტორს და ნინო ჯინჯოლოვას ARIA ჯგუფის მართულ პარტნიორს მასპინძლობს დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობისა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. სიუჟეტში მეტნაკლებად იყო მოცემული ის ინფორმაცია, რასაც თავაზობთ უკვე წელს დეველოპერებს და მის სტუმრებს, მაგრამ უფრო დეტალებში რო ჩავშალოთ, რითი იქნება გამორჩეული წლევანდელი წელი, რა ტიპის შეთავაზებები იქნება და რას დაეთმობა ეს 2 დღე თამარ თქვენგან დავიწყოთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ჩვენ როდესაც ღონისძიება პირველად 2018 წელს დავაანონსეთ, იქვე გავაჟღერეთ, რომ ყოველი მომდევნო წელი იქნება უკეთესი და ყოველი მომდევნო წელს მომხმარებელი ისევე როგორც დეველოპერი მიიღებს, ასე ვთქვათ, გაუმჯობესებულ პირობებს და გაუმჯობესებულ, ასე ვთქვათ, სერვისს ARIA ჯგუფისგან. ამ ტრადიციას, უკვე ვიტყვი ტრადიციას, თორე რა თქმა უნდა პირველ წელს ესე არ იყო. ჩვენ არ ვღალატობთ და წელს განსაკუთრებული გვექნება ის, რომ უფრო მრავალფეროვანი იქნება მრავალფეროვნად იქნებიან წარმოდგენილი დეველოპერები, მათი რაოდენობა და ასე ვთქვათ, თვითონ დეველოპერები იქნებიან მრავალფეროვანი მომხმარებლებისთვის. განსაკუთრებული იქნება ასევე ფორუმის ნაწილი, რომელსაც უკვე მეორე წელია, 2 დღის განმავლობაში ვთავაზობთ ჩვენს დამთვალიერებელს. გვეყოლებიან ძალიან საინტერესო სპიკერები, თუმცა ამ ეტაპისთვის თავ შევიკავებდი, ასე ვთქვათ, ზუსტ ჩამონათვალზე, იმიტომ რომ რაღაც დეტალები ჯერ კიდევ დაზუსტების პერიოდში გვაქვს, მაგრამ გვაქვს ძალიან კარგი სიურპრიზი და ამას ღონისძიების წინა პერიოდში აუცილებლად იგივე თქვენი ეთერიდან დავაანონსებთ. და წელს გაჟღერდა კიდევაც სიუჟეტში ჩვენი გენერალური პარტნიორი არის My Home-ი, რომელიც თავისი უზარმაზარი ბაზით და თავისი ამ უზარმაზარი პლატფორმით არის ჩვენი პარტნიორი, რაც შესაძლებლობას აძლევს როგორც საცალო მომხმარებელს გაიგოს წინასწარ რა შეთავაზებებს წარუდგენენ, რა განსაკუთრებული პირობებით იქნებიან დეველოპერები წარმოდგენილი ამას შეთავაზებს და წინასწარ გაიგებს საცალო მომხმარებელი, რომელიც აპირებს რომ დაესწროს ღონისძიებას და მეორეს მხრივ დეველოპერებისთვის იქნება ძალიან კარგი შესაძლებლობა რომ მომხმარებლების, ასე ვთქვათ, მოთხოვნილებები წინასწარ გაიგონ My Home-ის პარტნიორმა ორგანიზაციებმა და დეველოპერებმა და მათზე მორგებული წინადადებები წარდგნენ ზუსტად აი ამ ღონისძიებაზე. შესაბამისად, ვცდილობთ რომ ორივე მხარისთვის, ასე ვთქვათ, შევქმნათ კარგი პირობები. წინა წლებისგან განსხვავებით ეს იქნება წინასწარ ეს პერიოდი, სანამ ფორუმი ჩატარდება
განცხადება მიეძღვნება იმას, რომ მომხმარებელმა მაქსიმალურად იცოდნენ რა იქნება წარმოდგენილი და ეს რაღაცა ერთიან კონცეფციით იქნება განხილული, ვიდრე მოვლენ. აუცილებლად, ანუ ჩვენ გვინდა რომ ეს პროცესი და მთლიანად ასე ვთქვათ ღონისძიების შინაარსიც იყო ის, რომ ერთ სივრცეში მაქსიმალურად გამარტივდეს უძრავი ქონების შეძენის პროცესი, როგორც დეველოპერებისთვის ვთქვათ კომუნიკაციის პროცესი, ასევე გადაწყვეტილების მიღების პროცესი მომხმარებლებისთვის და ჩვენ ასე ვთქვათ წელს დავამატეთ სწორედ ეგ მიმართულება, რომ ამისთვის უკვე მომზადებულები მოვიდნენ, არა უბრალოდ 2 დღის განმავლობაში დაათვალიერონ, არამედ მოვიდნენ უკვე მომზადებულები და იქ რამდენ პროექტს წარმოადგენენ დეველოპერები თუ გაქვთ ამ დროისთვის ზუსტი ინფორმაცია ჯერჯერობით არ არის, იმიტომ რომ რეგისტრაციები ისევ მიმდინარეობს, თუმცა გასული წლების სტატისტიკას ასე ვთქვათ და ციფრებს თუ გამოვიყენებთ, ეს იქნება დაახლოებით უკაცრავად 100-მდე დეველოპერული პროექტი, აქედან რიგი პროექტები იქნება უშუალოდ უძრავი ქონების ასე ვთქვათ მიმდინარე დეველოპერული პროექტები, მაგრამ ასევე წარმოდგენილი იქნებიან საინვესტიციოდ გამზადებული პროექტები იმ დაინტერესებული პირებისთვის, ვინც მოდიან უკვე ბიზნეს კავშირების დასამყარებლად და ვთქვათ მომავალი პარტნიორების მოსაძიებლად ინვესტიციებს. უცხოელ ინვესტორებთანაც და თანამშრომლობთ კომპანიებთან, სავაჭრო ასე ვთქვათ ორგანიზაციებთან, რომლებიც თავის ინვესტორების ბაზებში ამ ინფორმაციებს ავრცელებენ და შესაბამისად ველოდებით ინვესტორების ასე ვთქვათ ნაკადსაც, იმიტომ რომ შანდელმა ღონისძიებამ ეს აჩვენა და წელს გავაფართოვეთ კიდე ასე ვთქვათ საპარტნიორო ქსელი შესაბამისად რა თქმა უნდა. საკმაოდ ბევრი მსგავსი ტიპის გამოფენები ეწყობა ბოლო პერიოდში გააქტიურებულია ბიზნესი. თქვენმა მესამე წლამდე გამოცდილებამ რა აჩვენა? რა არის თქვენი მთავარი კონკურენტული უპირატესობა და რატომ უნდა მოვიდნენ თქვენთან განსაკუთრებით დეველოპერები და მომხმარებლების ფართო ასორტიმენტი რატომ უნდა ჩაერთოს? პირველ რიგში მივესალმები თქვენს მაყურებელს, მოხარული ვარ რომ ვარ ამ სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვის დასმისთვის. და ძალიან მნიშვნელოვანია, ARIA ჯგუფი პირველი ორგანიზაცია იყო საქართველოში, როდესაც 2018 წელს უძრავი ქონების გამოფენა გაყიდვა და ორგანიზა და ჩაატარა კიდევაც. ამ დროისთვის საქართველოს ბაზარი რეალურად მსგავსი ტიპის ღონისძიებებს არ ცნობდა. და ამის შემდეგ უკვე როგორც ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ პროექტმა თავისი წარმატება აჩვენა იმითაც, რომ ძალიან ბევრი ფოლოუერი, ანუ მიმდევარი გამოუჩნდა ამ ჩვენს იდეას და შესაბამისად ისევე როგორც 2018 წელს ჩვენი ღონისძიების შემდეგ, ასევე 2019 წელს და წელს განსაკუთრებით 2020 წელს ვხედავთ მრავლად დაანონსებულ აქტივობებს, ბიზნეს შეხვედრებს, ღონისძიებებს, გამოფენების სახით თუ საერთაშორისო ფორუმების სახით. რაც ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ იმუშავა ესე იგი ამ პროექტმა და აუცილებლად მოთხოვნა ამაზე. ჩვენი მთავარი ამოცანა იყო, რომ და კომპანიის მისიაც არის ის, რომ საერთაშორისო პრაქტიკა, წარმატებული პრაქტიკა გადმოვიტანოთ. ჩვენთვის ძალიან მძლავრ და ეკონომიკის სექტორისთვის მნიშვნელოვან ბიზნეს მიმართულებაში, როგორც არის დეველოპერული საქმიანობა და ცალსახად უძრავი ქონება. ამიტომ მომხარულები ვართ, რომ იდეამ გაამართლა, იმიტომ რომ განვითარებასაც შეუწყო ხელი. რაც შეეხება კონკურენტულ უპირატესობას, ცალსახად ეს არის დაგროვილი გამოსილება, იმიტომ რომ პირველები ვიყავით ამ ბაზარზე, რომელსაც გავსი ტიპის პროექტი და ღონისძიება შემოიტანა, თუმცა იმასაც ვიტყვი, რომ ჩვენი პროექტი თვისობრივად განსხვავდება. რატო განსხვავდება თვისობრივად? ვინაიდან ჩვენი ჩანაფიქრი არის, რომ ეს იყოს ერთიანი პლატფორმა დეველოპერებისა და მომხმარებლებისთვის. ანუ თუ ჩვენ გვაქვს My Home-ის მსგავსი პლატფორმები და პირველი აქაც My Home იყო, სადაც მომხმარებელი შედის და ძალიან ბევრ უძრავი ქონების არჩევანს ნახულობს, ათვალიერებს, ჩვენ გვინდა და ეს ოფლაინში გადმოგვეტანა. და 2 დღის განმავლობაში ისინი სარგებლობენ სპეციალური შეთავაზებებით, სპეციალური პირობებით. ადგილზე ერთ სივრცეში ნახულობენ აბსოლუტურად თითქმის ყველა წამყვან და საინტერესო პროექტს დეველოპერულ სექტორში საუკეთესო გადაწყვეტილების მისაღებად. ზოგადად უძრავი ქონების შერჩევის და შეძენის პროცესი არის ძალიან რთული და ამაში დამეთანხმება ყველა ის პირი, ვისაც ამ პროცესთან შეხება ქონია. როგორც მიმწოდებლის სახით, ასევე განსაკუთრებით მომხმარებლის კუთხით. მეტად დღეს როცა ბუმია ფაქტობრივად დღეს ბუმია და მოხარული ვარ, რომ უძრავი ქონების სექტორი იხვეწება და პროდუქტების მრავალფეროვნებას და კონკურენციაც ცალსახად საკმაოდ საინტერესოდ მიმდინარეობს ბაზარზე. რა იყო შედეგი წინა წლების? თქვენმა გამოფენა გაყიდვებმა რა აჩვენა და წლევანდელი წლის შედეგი რა არის? რას ელოდებით რომ ამ ღონისძიების შემდეგ მიიღებთ თქვენც და ქვეყანაც სარგებლობს? შედეგი ზოგადად გამოფენის თვალსაზრისით რომ ვისაუბროთ, ანუ ორი ასე ვთქვათ მიზნობრივი აუდიტორია ყავს. ერთი არის დეველოპერი, დეველოპერული სექტორის წარმომადგენელი და მეორე მომხმარებელი უძრავი ქონების
შეძენით დაინტერესებული პირები, ან უძრავი ქონების სექტორში მიმდინარე სიახლეები და ტენდენციები დაინტერესებული პირები. დეველოპერი სარგებლობს იმით, რომ ეს არის გაყიდვების პირდაპირი არხი პირველ რიგში და მეორე ცნობადობის ამაღლების საუკეთესო შესაძლებლობა. ღონისძიებაზე მონაწილეობა მიმდინარეობს მასობრივი მედია გაშუქების ფარგლებში და თითოეულ დეველოპერს ბრენდის ცნობადობას როგორც ესეთი პირდაპირ აუდიტორიაში, მიზნობრივ აუდიტორიაში მატებს. გაყიდვებთან ერთად ეს ბენეფიტიც მნიშვნელოვნად აქვს. მომხმარებლისთვის ეს არის სპეციალური პირობებით და ერთ სივრცეში გადაწყვეტილების მიღებისთვის გამარტივებული, ასე ვთქვათ, შესაძლებლობით მიიღო საუკეთესო პროდუქტი მისი საჭიროებებიდან გამომდინარე. შედეგი წელსაც იგივე იქნება, მაგ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ცალსახად გამოფენა გაყიდვებამ ბოლო 2 წელს განმავლობაში აჩვენა, რომ ვერ ვიტყვით, რომ ყველა მონაწილე დეველოპერმა ისარგებლა ამ ბენეფიტით, მაგრამ ასეთ გაყიდვების პროცესი გამოფენაზე ნამდვილად დადასტურდა და შესაბამისად მათი ცნობადობაც გაიზარდა ბაზარზე. გარიგებები რამდენად იდება უცხოელი? აი მაგას გულისხმობთ და რამდენად თქვა უცხოელი ინვესტორების ჩაგეჭრებით ამ შემთხვევაში უცხოელი ინვესტორის მხრიდან გარიგების დადება ზოგადად საინვესტიციო მიმართულება არ არის მარტივი პროცესი, ანუ უფრო ხანგრძლივადიანი პროცესია, ვიდრე მომხმარებლის მიერ ბინის შეძენა. წინა ორი გამოფენა ამ მხრივ აქტიური ნამდვილად არ ყოფილა და მთელი ფოკუსირება გადატანილი იყო დეველოპერსა და მომხმარებელს შორის ურთიერთობაზე. წელს იქიდან გამომდინარე, რომ არია ჯგუფი გახლავთ საქართველოს ევროპის ბიზნეს საბჭოს წევრი, რომლის საპარტნიორო ქსელი უცხოელები არიან, საელჩოები არიან და შესაბამისად აქტიური მხარდაჭერა გვაქვს ჩვენი ღონისძიების შესახებ ინფორმაციის გავრცელებასა მიმართებაში. ბოლოდინი გვაქვს, რომ ინვესტორები და ინვესტიციის განხორციელებით დაინტერესებული პირები მრავლად სტუმრებიან გამოფენას. ამიტომ ამ შედეგებს წელს ნახავთ პირველად. კი ბატონო, და ძალიან ცოტა დრო გვჭირდება და მინდა რომ კიდევ ერთხელ მიმართოთ მაყურებელს, რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ მოხვდნენ გამოფენაზე და მიიღონ მონაწილეობა, რა პროცესები უნდა გაიარონ. გამოფენაზე დასწრება არის სრულიად თავისუფალი იმ პირებისთვის, ვისაც უნდა, ასე ვთქვათ, მოინახულოს ეს ღონისძიება და შეიძინოს ბინა ან დაათვალიეროს ან გაეცნოს უბრალოდ უძრავი ქონების ბაზარს. ამისთვის საჭიროა მხოლოდ რეგისტრაცია, ანუ ვებგვერდზე arria expo.lg, აქ არის ღილაკი, ასე ვთქვათ, გაიარე რეგისტრაცია. და ამ რეგისტრაციის საფუძველზე სრულიად თავისუფლად შეძლებენ რომ ესტუმრონ ღონისძიებას. და ადგილზეც ხდება მე რამდენადაც ვიცით ადგილზე იმ შემთხვევაში თუ მაინდა-მაინც ვერ მოახერხეს რეგისტრაცია რაღაც გარკვეული მიზეზების გამო, რა თქმა უნდა ადგილზევე ასე ვთქვათ შესასვლელთან ამ რეგისტრაციის გავლენა იქნება შესაძლებელი, მაგრამ ყველას მაინც ვურჩევ იმისთვის რომ წესით აპრილამდე უნდა მოასწრონ რეგისტრაცია. უნდა მოასწრონ და ისარგებლებენ განსაკუთრებული ბენეფიტებით სწორედ იმ ნაწილში, რომ მათთვის ჩვენ ეტაპობრივად ინფორმაციის მიწოდებას ვაპირებთ და შესაბამისად თუ იქნება გავლილი რეგისტრაცია, ამ სიახლეებს მიიღებენ. იქნება რეალური შეთავაზებები, მოკლედ მომხმარებლებისთვის ბიზნესის მხრიდან. დარწმუნებული ვარ, რომ წინა წლებთან ერთად წლევადელი წარმატებული იქნება და ახალ შესაძლებლობას მიცემთ. მადლობა სტუმრობისთვის და ამ თემას კიდევ არაერთხელ დაეთმობა აპრილამდე ჩვენი სტუდია. მადლობა. არია ჯგუფის დირექტორი და დამფუძნებელი და მინდა ჯინჯოლავა მართველი პარტნიორი გსტუმრობდნენ საქმიან დილას დღევანდელ მადლობა თათია ჩაფუჩაძეს და მის სტუმრებს. საქმიან დილას მათთან ერთად ვასრულებთ საქმის კურს ეთერებში შეხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. დროებით.